დილამშვიდობისა 20 ივლისის საქმე დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ევროკავშირმა შინაგან საქმეთა სამინისტროს დოკუმენტის შემოწმების მოწყობილობები გადასცა 6340 ევროს ღირებულების ტექნიკა უფრო გააძლიერებს მთავრობის შესაძლებლობებს უკანონო მიგრაციასთან და ტრანსსასაზღვრო დანაშაულთან ბრძოლაში. მიუხედავად თბილისის რეგულარული საჰაერო მიმოსვლა 2 აგვისტოდან განახლდება, ეს ინფორმაცია სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ გაავრცელა. იბერიის კავკასიის რეგიონის ხელმძღვანელი საქართველოს კრიზის მენეჯმენტში ამბობს, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მიღწევები აქვს ქვეყანას და არსებულ კარგ საინვესტიციო კლიმატთან ერთად ეს დამატებითი შესაძლებლობა ახალი ინვესტიციების მოსაზიდად. მემზადებით სტუმრების მასპინძლობისთვის დღევანდელი საქმიანი დილას ფარგლებში რამდენიმე წუთში მოგიყვებით კომპანია Nutrimax-ის კონკურსზე, რომელსაც კომპანია პარტნიორების შესარჩევად აცხადებს. PKPK-ია Nutrimax-ის მმართველი პარტნიორი მოგიყვება უფრო მეც. როგორ მიდის დეველოპერული სექტორის სუბსიდირების პროგრამა, პროგრედიტ ბანკის ფიზიკური პირების ბიზნესის განვითარების კოორდინატორი ნათია ქებურია გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. ნათია ჩაფიჩაძესთან ერთად საყოფაცხოვრებო ელექტრონიკის ბაზარზე არსებულ ვითარებას მიმოვიხილავთ და სტუდიაში უმასპინძლებთ გიორგი ჟურულს, ალტას მარკეტინგისა და გაყიდვების დირექტორს. რამდენიმე წუთში კი ბექა ბაციკაზდესთან ერთად ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ კიდევ ერთ პროექტზე ქართული ბიზნესის ახლოს ევროპასთან, რომელიც შვედეთის მთავრობის მიერ დაფინანსებულია და უმასპინძლებთ ირინა გურულს პროექტის G Close to Use ხელმძღვანელს. დილამშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს 20 ივლისია, ორშაბათი, შემდეგი საქმიანი კვირა იგეგმება ჩვენთან, რა თქმა უნდა, BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად და საინტერესო ამბები გვაქვს გამზადებული ორშაბათისთვისაც ამ უქმეებზე თქვენთვის შეგროვებული BMG-ს მკითხველებისთვის ზოგი ნაცნობი, ბევრი სიახლე და ძალიან საინტერესო სტუმრები და თემები, რომელიც მოგიბზადეთ. ყველას დილამშვიდობისა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ანალოპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ 20 ივლისის საქმიან დილას. BMG-ს გუნდი მომართულია რომ მთელი კვირა ამ ზაფხულის ხვათში ბიზნესზე და ეკონომიკაზე სრულად განმოგცეთ მიმდინარე ინფორმაციები, ვქოქავთ ამ დილას და ყველას ბედნიერებას, მშვიდობას, ჯანმრთელობას და ბარაქას გისურვებთ. მსოფლიოს სრულიად განსხვავებულ მონაცემებზე მიუთითებს კორონავირუსის გავრცელების იმ ფონზე, რომ სულ უფრო მეტად და მეტად მიდის საუბარი ვაქცინის ან სულაც მედიკამენტის შექმნაზე, რომელსაც რამდენიმე თვე გვაშორებსო. იდეაში პოზიტიურად განწყობილი არის ყველა. ქართველი ფაუჩი ამირან გამყრელიძის სახით და ამერიკელი NCDC-ის შეფი ენტონი ფაუჩი თავად, რომელიც გამყრელიძის დასკვნას იზიარებს და ელის, რომ უახლოეს მომავალში ვაქცინაც შეიქმნება. გამყრელიძე კარგად იყოს და ენტონი ფაუჩის ისე აკოშმარებს და პრესავს დონალდ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია, რომ ფაუჩის მთლად მარკ ცაკერბერგის საჯარო დახმარებას დასჭირდა და მიიღო კიდეც იმ ფონზე, რომ Facebook-ის დამფუძნებელს დიდად არემადლიერებიან ტრამპთან ლოიალური დამოკიდებულების გამო. ეს ყველაფერი საკმაოდ ესეთი ამბები ვაქცინასთან დაკავშირებით პოზიტიურად ატორტმანებს სოფლიოს ეკონომიკას თუ არ ჩავთვლით, რომ საკმაოდ ბევრი რჩება მიმდინარე ვითარებაში გაურკვეველი, რთულად, მაგრამ სოფლიო ლიდერები იმედია შეთანხმდებიან და აგერ ევროპელებმა თითქმის რთულად, მაგრამ მიდის შეთანხმების პროცესში 700 მილიარდიანი ევროს გულისხმობ ანტიკრიზისული ფონდის შექმნაზე. სხვათა შორის ამ თემამ ძალიან პოზიტიურად იმოქმედა ბიზნესებზე და კვირის ბოლოს ევროპული ინდექსები მეტნაკლებად პოზიტივში დაიხურნენ. სოფლიო ეკონომიკასაც მალე მიმოვიხილავთ, არ გაკლებთ ამ კუთხით არც რძეს და ყველს და თქვენ წარმოიდგინებთ კოკაკოლასაც ყავითაც კი ყოველდილით, ვანამდე კი სიფრთხილე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჯერ არც ვაქცინაა და მით უმეტეს არც ეფექტური წამალი კორონავირუსის წინააღმდეგ და ამიტომ აი ამ პოპანაკება თაკარა ზაფხულშიც დასაცველია ყველაფერი, რაც ექიმები გვირჩევენ. მიუხედავად იმისა, რომ ინფექციონისტების ნამუშევარიც აშკარად პოზიტივშია გამოჯანმრთელებულთა მიმართულებით. ვიდრე 3 საათში ქალბატონი მარინა ეზუგვაია განაახლებს ინფორმაციას 20 ივლისის COVID მდგომარეობის შესახებ. სხვა შორის ქალბატონ მარინას მადლობა არამხოლოდ პროფესიული საქმიანობისთვის, ამ რთულ ვითარებაში ეს მისი და მისი კოლეგების პროფესიული ვალდებულება და მოწოდებაა. მადლობელი ვართ იმისთვის, რომ არიზარებენ და ამ რთულ თვეებში ყოველ დღე დაუზარალად ახლებენ ინფორმაციას ქართული მედიისთვის. კომუნიკაცია ამ დროს არის უმნიშვნელოვანესი და მადლობა კიდევ ერთხელ მას და მის კოლეგებს.
საქართველოში კი კორონავირუსის 10 ახალი შემთხვევა არის გამოვლენილი კვირის მდგომარეობით, გუშინდელი დილის მდგომარეობით და ინფიცირებულთა რაოდენობა 1028-მდეა გაზრდილი. რაც შეეხება გამოჯანმრთელებულებს, მათი რაოდენობა 4-ით გაიზარდა, მათი რიცხვი გაიზარდა 4-ით და 899 შეადგინა უცხოეთიდან სამკურნალოდ. საქართველოს 51 მოქალაქეა გადმოყვანილი და კორონავირუსის შედეგად ქვეყანაში 15 პაციენტი გახლავთ გარდაცვლილი. კარანტინის რეჟიმში კვირის მდგომარეობით რჩება 5627 საქართველოს მოქალაქე, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 228 პაციენტი. საქართველოს NCDC-მ გუშინ განმარტა, რომ ინფიცირების 10 ახალი შემთხვევიდან გუშინდელ დაფიქსირებულ შემთხვევაზეა საუბარი, 4 სატვირთო ავტომობილის მძღოლია და ამირან გამყრელიძის თქმით, დანარჩენ 6 პირს ინფიცირებულებთან ჰქონდა კონტაქტი. აქ ალბათ უნდა მოვიკითხოთ და გეტყვით, რომ ნორმალურად და მე იმედი მაქვს, რომ მშვენივრადაც გზნობს თავს 10 თვის პატარა, რომელსაც მსუბუქ ფორმაში ყარაჯალაში დაუდგინდა კორონავირუსი და ადგილობრივმა ექიმებმა ეგრევე მიხედეს. გამორჩეული იყო გასულ კვირაში ამ თემაზე პალიტრას ნამუშევარი, გულისხმობ ინტერვიუს 10 თვის ყოჩაღის ოჯახის წევრებთან, რომელთა მტკიცებით პატარას არც არაფერი სჭირს, ეთყობა მოიწამლაო, რადგან საზამთრო ნესვი, ძეხვი და პომიდორი მიირთვა. აქ არაფერი არ არის, არც კორონა იყო, არა, არც კორონა იყო, არც არაფერი. Matrum sen danışta gedi möyden bir oldu. ნესვი ვაჯამეთ, ბავშვსა, ჯამარა თხოვლობს ახლა ბავშვი. Boyumrani kedam და გული იღნება. ჯანმრთელობა ყველა პატარას და ჩვენ შვილებს. ისე წარმომიდგენია რა გოლიათი და ჯანზე გაიზრდება ეს ჯერ კიდევ 10 თვის ლაპურწაკი. ეგ 10 თვის რომ არის საზამთროსთან ერთად ნესვს რომ უბერავს, ზემოდან ძეღს და პომიდორს რომ აყოლებს, წარმომიდგენია 10 წლის რომ გახდება, აი მთელ ჭოპორს და მის პომიდორს გადაჭამს, ზემოდან ბიუ-ბიუ ძეხოვს და სოსისებსაც მიამატებს, მაგ დროს ვედრომანეთად იქნება უკვე ამოქოქილი და მერე მთელი კახეთის ნესვს და საზამთროებით დაიდგა ბარონებს პირს. ღმერთმა შეგარგოს და ჯანი ჩვენ შვილებს და პატარებს. გადავხედოთ ერთი ვითარებას ჩვენ სამეზობლოში, სომხეთში კვლავ მძიმე არის სიტუაცია, ყოველდღიურად ახალი ინფიცირებულების რაოდენობა 400-ს აღემატება, ჯამში 194,867 შემთხვევა არის დაფიქსირებული. გამოჯანმრთელებული არის 23,294, გარდაცვლილია 641 პაციენტი. აზერბაიჯანში სულ კორონავირუსის 27,000 ეს აზერბაიჯანი 27522 შემთხვევაა, 18967 ადამიანი არის გამოჯანმრთელებული და დაღუპული 354 არის. საუბარია დაახლოებით 500-მდე ყოველდღიურ ინფიცირებულზე ნამატზე აზერბაიჯანში. რუსეთის ფედერაცია 772,546 მიაღწია. გამოჯანმრთელებულია 9 მილიონზე მეტი, 550,344, გარდაცვლილია 12,342 პაციენტი, COVID-19-ის 218,717 დადასტურებული შემთხვევა არის თურქეთში. თურქეთის რესპუბლიკაში ყოველდღიური ნამატი საშუალოდ 1000-მდე არის რაოდენობა ყოველდღიურად და ამ დროისთვის გამოჯანმრთელებული არის 201,000 პაციენტი და გარდაცვლილი არის 5,475. უკრაინაში დადასტურებული შემთხვევების რიცხვმა 58,000 გადააჭარბა, 30,000 ადამიანი არის გამოჯანმრთელებული და გარდაცვლილი 1,495 პაციენტი, რაც შეეხება ირანს, იქ 36,000 პაციენტი ებრძვის ამ დროისთვის კორონავირუსს. საერთო ჯამში პანდემიის დაწყებიდან ქვეყანაში ირანის სტატისტიკა 273,788 შემთხვევას აღრიცხავს. აქედან გამოჯანმრთელებას ადასტურებენ 227,000-ისა, ხოლო გარდაცვლილთა რაოდენობა 14,000 გადააჭარბა, 14,188-ზე არის საუბარი. მე არ მაქვს ამოჩემება არანაირი ამ ქვეყნებზე, უბრალოდ პულსზე უნდა გვედოს ხელი მუდმივად. გარდა იმისა, რომ ეს ქვეყნები ტურისტული ნაკადებით გამოირჩეოდნენ საქართველოში, ხარჯავდნენ მომჭირნეთ, მაგრამ ჩამოდიოდნენ ბევრნი საქართველოში. ბოლო სტატისტიკას რომ გადავხედოთ, სწორედ და მაინც ეს ქვეყნებია ყველაზე აქტიურად წარმოდგენილი საქართველოში შემოსვლელად.
და აი შეხედეთ და დასტურად აგერ გეტყვით, გასული თვის განმავლობაში ივნისია საუბარი, საქართველოს საზღვარი სულ 27995-მა სტუმარმა, გზავრმა, ვიზიტორმა გადმოკვეთა. რაც შეეხება საზღვრის ტიპებს, ვიზიტორების 95% სახმელეთო გზით შემოვიდა, 3% კი საჰაერო გზით. სარკინიგზო და საზღვაო ტრანსპორტით ქვეყანას 1.5% აი ამ 27000, თითქმის 38000-დან ეწვია. ყველაზე მეტი ვიზიტორი 15828 საქართველოში, სწორედ თურქეთიდან არის შემოსული. მეორე ადგილზე აი ამ ჩამონათვალში გახლავთ სომხეთი, საიდანაც მივიღეთ 7909 სტუმარი და შემდეგ უკვე მოდის აზერბაიჯანი და ღმერთო თუ ასტვაც თუ ვინც გინდა, ოღონდ მშვიდობა ქენი ამათ შორის და რა ვიცი, მეტი არაფერი არ მინდა. აზერბაიჯანიდან მივიღეთ 3590. მეოთხე ადგილზე უკვე რუსეთის ფედერაცია 3457 სტუმრით ივნისის თვეში და ნუ ახლა საქართველოს არარეზიდენტებს თუ გამოვაკლებთ მეხუთეზე სწორედ უკრაინა. ამიტომაც კეთდება ჩვენგან მუდმივი აქცენტი ამ ქვეყნებზე. რაც შეეხება ტურიზმის სექტორის შემოსავალს ეროვნული ბანკის ანგარიშის თანახმად მხოლოდ 11.200.000 დოლარი შეადგინა, ეს წინა წელთან შედარებით თითქმის 97%-ით, ანუ 329 მილიონ დოლარამდე არის შემცირებული და აქაც გასაკვირი არაფერია. კარგი, ის რასაც ალბათ ყველაზე რთულად ხარშავ ამ პანდემიის პერიოდში, ბევრჯერ გითხარით, მაგრამ გაგიკვირდება და მაინც სწავლის პროცესია და ჩემთვის დღემდე ალბათ ბოლომდე საკმაოდ პრობლემატურია და გადაუხარშავია ეს დისტანციური სწავლების რამდენიმე თვე, რომელშიც მთელი მსოფლიო აღმოჩნდა პანდემიის ფონზე, იმის გათვალისწინებით, რომ ისედაც გამოწვევა გვაქვს საქართველოში და ალბათ მთელ მსოფლიოში, რომ ჩვენი შვილები ხეებზე ძრომიალის ნაცვლად, გაჯეტებში დაძვრებიან, ეზოში ჩასვლის მაგივრად, რობლოქსში დაძვრებიან ერთმანეთთან, მსოფლიო აქტიურად ფიქრობს თუ როგორ გადაეწყონ ახალ რეალობაზე, ახალი სასწავლო წლიდან, რომელიც სიმართლე გითხრათ, თავს ბოლომდე ვერ გავიგე, რატო იწყება 15 სექტემბრიდან და არა 1-დან, ან თუნდაც 23-დან. მოკლედ, ვიდრე ქართული სასწავლო გრაფიკის და დამდეგი სასწავლო სეზონის პერიპეტიებს მოვიკითხავთ, ერთი მოდი ვნახოთ, როგორ ემზადება მსოფლიო ახალი სასწავლო წლისთვის და ამ სიუჟეტისთვის მადლობა ანუკა ჯოხაძეს. სოფლიოს მასშტაბით სკოლის მოსწავლეებისთვის ახალი რეალობა აპრილიდან დაიწყო, როცა COVID-19 პანდემიის გამო სკოლების უმეტესობა დაიხურა. სწავლა კი დისტანციურ რეჟიმში გაგრძელდა. ასე მოხდა საქართველოშიც. გასაფხულის სემესტრი საქართველოს მასშტაბით ყველა სკოლაში ონლაინ რეჟიმში ჩატარდა. სოფლიოს მასშტაბით ეპიდსიტუაციის დარეგულირების შემდეგ სკოლების ნაწილმა მუშაობა აღადგინა. თუმცა საქართველოს მსგავსად არაერთ სკოლაში საკლასო ოთახები მოსწავლეებით მაინც არ დატვირთულა. გაზაფხულის სემესტრი კი მიიწურა, მაგრამ სკოლებმა უკვე დაიწყეს ფიქრი სექტემბერზე, როცა ტრადიციულად ზაფხულის არ დადეგების შემდეგ სკოლებში ზარი უნდა დაირეკოს და ახალი სასწავლო წელი ოფიციალურად უნდა დაიწყოს. ზოგიერთ ამერიკულ სკოლას, მაგალითად ლოს-ანჯელესსა და სან-დიეგოში გადაწყვეტილი აქვს, რომ ახალი სასწავლო წელი კვლავ დისტანციურ რეჟიმში გააგრძელონ. მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო კენიის მთავრობამაც. აქ მოსწავლეები განათლებას ონლაინ რეჟიმში იანვრამდე მიიღებენ. ფილიპინებში კი საგაკვეთილო პროცესის საკლასო ოთახებში აღდგენას ვაქცინის გამოგონებამდე არაპირებენ. არის თუ არა ონლაინ განათლება საკლასო ოთახებში მიღებული განათლების საპირწონე, ამ საკითხზე უკვე თვეებია კამათი მიმდინარეობს. ახალი კორონავირუსის ინფექცია ნაკლები რისკის შემცველია სკოლის მოსწავლეებისთვის. კვლევებით დასტურდება, რომ 18 წლამდე ასაკის ბავშვების დაავადების შანსი ბევრად უფრო დაბალია ვიდრე ზრდასრული ადამიანის. მაგალითად, შვედეთში, სადაც სკოლებს სასწავლო პროცესი არ შეუჩერებიათ, ბევრად უფრო ნაკლები იყო ინფექციის გავრცელება ვიდრე სხვა სამუშაო ადგილებზე. ასე თუ ისე ფაქტია, რომ სკოლის საათების გაცდენის ღირებულება არც თუ ისე მცირეა. მოსწავლეები რაც არ უნდა ვამტკიცოთ, რომ განათლებას უწყვეტად ონლაინ რეჟიმში პანდემიის მიუხედავად მაინც იღებენ, იმაზე ნაკლებს სწავლობენ ვიდრე მანამდე. Zoom-ის აპლიკაცია კი, რომელიც ერთგვარ საკლასო ოთახად იქცა, ბევრი მოსწავლისთვის, რომელსაც სრულფასოვანი ინტერნეტ კავშირი არ აქვს, მიუწვდომელია. ამიტომ სასკოლო განათლებას იმაზე ნაკლები ბავშვი იღებს ვიდრე პანდემიამდე. მსოფლიო ბანკის პროგნოზით 5 თვით სკოლების დახურვა მოსწავლეების პოტენციურ სამომავლო ანაზღაურებაზე დიდ გავლენას იქონიებს. უფრო კონკრეტულად ჯამურად, მათი პოტენციური ანაზღაურება შესაძლოა 10 ტრილიონი ამერიკული დოლარითაც შემცირდეს, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 7%-ია. ასე რომ ამ უარყოფითი ეფექტების გათვალისწინებით, როგორც ანალიტიკოსები გვარწმუნებენ, სახელმწიფოებმა უნდა დააჩქარონ სკოლების გახსნა და ადგილზე უსაფრთხო გარემოს შექმნა.
როგორც ეს საფრანგეთში, დანიაში, ჩინეთსა და ახალ ზელანდიაში მოხდა. ამ ქვეყნებმა ასაკომან მასწავლებლებს სახლში დარჩენის უფლება მისცეს. შეამცირეს კლასებში მოსწავლეების რაოდენობა. გაკვეთილების განრიგი გადააწყვეს იმგვარად, რომ მოსწავლეებს ერთმანეთთან მინიმალური შემხებლობა ჰქონდათ. სკოლებში ასევე სავალდებულო გახდა პირბადეების დარება. ფაქტია, რომ მსოფლიოს მასშტაბით ქვეყნებს სკოლების გახსნა არც თუ ისე იაფი დაუჯდებათ. დღის წესრიგში არაერთი ხარჯია, მათ შორის ჰიგიენის საშუალებები, რომელიც COVID-19-თან ბრძოლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იარაღია. ვინ უფრო მარტივად და მცირე დროში მოახერხებს ახალ რეალობაში სკოლების გახსნას, ამას უკვე დაახლოებით თვე ნახევარში ვნახავთ, მაშინ როცა სკოლებში პირველი ზარის დარეკვის დრო დადგება. როგორ იქნება საქართველოში სასწავლო პროცესი, ამას ალბათ ეტაპობრივად შევიტყობთ, თუმცა როგორც ამბობენ, რამდენიმე კვირა მაინც მუდმივად განახლებადი და ცვლადი რეჟიმია და შესაბამისად ზუსტი, თქვათ, პროგნოზის თქმა, როგორ განახლდება სასწავლო პროცესი სკოლებში, ჯერ მაინც როგორც განათლების სამინისტროს, ისე შესაბამის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს უჭირთ. და ვიდრე BMG-ის წევრები ზორეთის პირველ ნომერთან მოვლენ და სხვა დანარჩენ ამბებს ჩვენს გაგვიზიარებენ, მათთვისაც და საბურთალოზე ვისაც გადაადგილება აქვს დაგეგმილი, მომავალში ცხადია ყველასთვის საჭირო და აუცილებელი სიახლეები მაქვს გასაზიარებელი. ამ ამბავს კიდევ შეგახსენებთ, იმიტომ რომ ეს მაინც და მაინც დღეს უკვე მოქმედი არ არის, თუმცა წინსწრებადაც უნდა ვიცოდეთ და ზონალურ საათობრივ პარკირების სისტემა წინასწარ უნდა შევსწავლოთ იმისთვის, რომ კარგად დავგეგმოთ, როგორ ვაპირებთ მომავალში განსაკუთრებით ამ ტერიტორიაზე დასაქმებულები გადაადგილებას. მიმდინარე წლის 10 სექტემბრიდან საბურთალოს რაიონში ამოქმედება რამდენიმე გამზირის და ქუჩის მიმართულებით საათობრივი პარკირების სისტემა. თბილისის მერიის ინფორმაციით პარკირების ახალი სისტემა ჟვანიას მოედნიდან პეკინის გამზირზე სრულად, მიცკევიჩის, ცინცაძისა და ბახტრიონის ქუჩებზე, გამრეკელის ქუჩის კვეთამდე, ასევე ყაზბეგის გამზირზე, კარტოზიას ქუჩიდან პეკინის გამზირამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში იქნება მოქმედი, ანუ საათობრივად მოგვიწევს პარკირების საფასურის გადახდა. აი ამ ტერიტორიებზე. გარდა ამისა, მერია ამბობს, რომ ზონალურ საათობრივ პარკირება იმოქმედებს ვაჟა-ფშაველას გამზირზე, პეკინის გამზირიდან ასათიანის ქუჩის კვეთამდე ტერიტორიაზე. ფიზიკურ პირს, რომელიც ზონალური პარკირების არეალში უძრავ ქონებას ფლობს, მას შეუძლია, რომ მის მიერ წინასწარ მითითებული სატრანსპორტო საშუალება საცხოვრებელი სახლიდან 100 მეტრის რადიუსში უფასოდ დააპარკინგოს. უძრავი ქონების მისაკუთრე ინტერნეტის მეშვეობით ID ბარათით ან მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებულ მუნიციპალურ პავილიონებში შეძლებს, რომ საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების მისამართის გათვალისწინებით ორი სატრანსპორტო საშუალება დაარეგისტრიროს და ეს იმისთვის, როგორც გითხარით, რომ 100 მეტრის რადიუსში ამ უძრავი ქონებიდან უფასო პარკირებით ისარგებლოს. პარკირების საფასური საცხოვრებელი ადგილის მიმდებარედ გაჩერებულ სატრანსპორტო საშუალებას ელექტრომობილების მფლობელებს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის განკუთვნილ ადგილებს არ შეეხება. სხვა დანარჩენ შემთხვევაში კი ყველასთვის პარკირება 1 საათის განმავლობაში 1 ლარი ეღირება. აი დღე-ღამის განმავლობაში კი ზონალური პარკირების 4 სხვადასხვა ადგილზე სატრანსპორტო საშუალების პარკირებისას პირველი 15 წუთი იქნება უფასო. რაც შეეხება პარკირების ადგილებს, როგორც თბილისის მერიაში ამბობენ, საბურთალოს რაიონში სულ ზონალურ საათობრივ პარკირებისათვის 1029 ადგილია განსაზღვრული და ქუჩების მიხედვით აი შემდეგნაირად ნაწილდება. ყაზბეგის გამზირზე 371 ადგილი, პეკინზე 209, ვაჟა-ფშაველაზე 305, ბახტრიონის ქუჩიდან გამრეკელამდე 52, სულხან-ცინცაძის ქუჩიდან გამრეკელამდე 31, მიცკევიჩის ქუჩიდან გამრეკელის ქუჩამდე 71 ადგილი. ისიც აღსანიშნავია, რომ ზონალურ საათობრივ პარკირება ბარათაშვილის, კოტი-აფხაზისა და აბანოს ქუჩების ნაწილზე უკვე მოქმედებს, ასევე ორბელიანის მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე და შესაბამისი პრაქტიკა ამ ნაწილში არსებობს. თუმცა ამ მხრივ ძირითადად ტურისტულ მიმართულებებზე იყო ხოლმე გათვლა. ნახოთ, როგორ იქნება საბურთალოზე გამოხმაურება და შესაბამისად ამ ყველაფრის ადმინისტრირება. ჯერ ისევ ძველი სისტემით პარკირების უფლება გვაქვს ზოვრეთზე და როგორც ჩანს და საბედნიეროდ სექტემბრიდანაც ჯერჯერობით მაინც ასე იქნება, მაგრამ ვიდრე ამ რეჟიმზე გადავერთებოდეთ, იქამდეც ბევრი აქვთ ჩვენი გუნდის წევრებს გასაზიარებელი და მოსაყოლი გასული საკმაოდ დატვირთული და ხმაურიანი კვირიდან და მიმდინარე კვირის სიახლეებიც არ იქნება ცოტა, მით უმეტეს რომ გეგმაში ძალიან ბევრი ინფორმაციის განახლება, თუნდაც სტატისტიკური მონაცემების ჭრილში. ნინი ლონგურაშვილი გვერდება, ახლა გზად ვის დაიმგზავრებს, ამასაც ვნახავთ და ვნახოთ რა ამბები აქვს ჩვენთვის მოსაყოლი ნინდილა მშვიდობისა.
დილამშვიდობისა, ანა გიორგი მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. ტრადიციულად დატვირთული კვირა იყო გასული კვირა, რიცხვებით და სხვადასხვა კანონ პროექტებით, ესე რომ ვთქვათ. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა მე და თათია ჩაფიჩაძე, რომელსაც ხედავ და მივუახლოვდები, თუმცა კანონ პროექტამდე მე შემილია ორი სიტყვით თქვა მერიაზეც, სწორედ პარასკევს ჰქონდა თბილისის მერიას სატრანსპორტო პოლიტიკაზე პრეზენტაცია და დილამშვიდობისა თათია, მაყურებელს ვეუბნებოდი ახლა რომ პარასკევს გაიმართა მერიაში სატრანსპორტო პოლიტიკის პრეზენტაცია, მაგრამ ვერ მოვასწარი რაღაცების თქმა, მაგრამ ხო, ბევრი სასაუბროც არ არის ამ თემაზე, რადგან სინამდვილეში ველოდებოდით რომ რაღაცა ისეთი კონკრეტული შემოგთავაზებდა თბილისის მერეთდარეს ხო და ანონსებული ჯერ კიდევ მაისში გადავარდა და საბოლოო ჯამში განსაკუთრებული არც არაფერი არ გაგვიგია ის რომ ახალი არის პრიორიტეტი და რეფორმა მიმდინარეობს საბაგირო რომელიც 10 ჩრე ანონსდა. ერთი ვიცით ის რომ პეკინის მიმდებარე ტერიტორიაზე ემატება ეს საათობრივი ზონალური საათობრივი პარკირება. კარგი, კიდე რა იყო გასულ კვირას მნიშვნელოვანი ალბათ ერთ-ერთი იყო კომუნიკაციების შესახებ ხმაურიანი, რომელიც ბოლო კვირის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა იყო. საბოლოო ჯამში 98 დეპუტატის თანხმობით ხარი დაეჭირა და უკვე საუბეზურებიშვილმა ხელი მოაწერა კანონს, შესაძლებლად უკვე კანონის ძალა აქვს, ასე რომ და რაც შეეხება მთავარ ამბავს, ესე იგი დროებითი მმართველობის დანიშვნა კომპანიებს შესაძლებელია სამ შემთხვევაში. პირველი, როდესაც კომისიასთან შეთანხმების გარეშე ლიცენზიის მფლობელი პირი გაასხივებს წილს, იმ შემთხვევაში, როცა ასევე ტარიფებს გასდის შეთანხმების გარეშე და მაშინ, როდესაც ინფრასტრუქტურაზე დაშვების ნებართვებს წესებს დაარღვევს. ასე რომ ამ თემაზე სხვათა შორის მართლობის დირექტორი ჯოხთაბერიძე ითხოვდა ვადების დასახელებას, რომ ერთი წელი ყოფილიყო, რომ არ გაუტკბეთ მე დროებით მმართველებს კომპანიის მართვაში ყოფილიყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც მივიღეს. კარგი. კიდევ ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ასევე საგანგებო მდგომარეობის პერიოდში, ასე ვთქვათ, გახანგრძლივება შეზღუდვების. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის დიმიტრი ხუნდაძის მიერ იყო მომზადებული აი ეს სწორედ ეს კანონ პროექტი, რომელსაც პლენერულ სხდომაზე 79 დეპუტატმა დაუჭირა სხვათა შორის მხარი და ამ კანონ პროექტის თანახმად მთავრობას მიეცა უფლება, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე შეზღუდვების დაწესების უფლება 2021 წლის 1 იანვრამდე გახანგრძლივდა ეს ვადა, ესე რომ ვთქვა. ხო და აი მეორე კიდე რაც გამახსენდა პარლამენტზე ვსაუბრობდა კანონ პროექტების კანონებზე. მე ვიცი რომ ჯანდაცვის კომიტეტზე გაგახსენდებოდა. ხო, ეს იმიტომ რომ ესეც ხმაურიანი თემა იყო გასული თვის განმავლობაშიც. საბოლოო ჯამში კენჭისყრამდე რამდენიმე წუთით ადრე ჯანდაცვის სამინისტრომ უკან გაიხმო კანონში შესატანი ცვლილებები, რომელზეც ძალიან დიდი ნებათაღელვა იყო და საუბარი ეხებოდა შევახსენებ მაყურებელს, ვინც არ იცის, ასე ვთქვათ, ეს არის ჯარიმების დაწერა სასამართლოს გვერდის საუბრით, უბრალოდ შეჩერება საქმიანობის ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. გაბუნიამ განაცხადა ამაზე, რომ ბევრი ცვლილება იყო, კიდევ განიხილავენ ამ ყველაფერს და შემდეგ დაბრუნდებიან და ვნახოთ კიდევ ერთხელ თუ შეიძლება რაიმე ამ მიმართულებით. კიდევ გასული კვირა რიცხვებისგან განსხვავებით, სხვათა შორის უფრო მეტად დატვირთული იყო კოდექსებით, კანონ პროექტებით, მხარდაჭერებით და ასე შემდეგ. იყო მომდევნო თემაც მნიშვნელოვანი ეხება შრომის. ზუსტად, შრომის კოდექსს ეხება, სადაც ცვლილებები შევიდა, ესე იგი, ესე რომ ვთქვათ, საქართველოს პარლამენტმა ეს პირველი მოსმენით დაუჭირა მხარი შრომის კოდექსში განხორციელებულ ცვლილებებს, არანასწავლებლად მშობლება 6 თვეს არ შეიძლება რომ აღემატებოდეს, ხოლო ამას გარდა მანქანა ვერ დავაყენე ამასობაში. ზეგანაკვეთური საათობრივი 25%-იანი დანამატით უნდა ანაზღაურდეს. აი ეს ცვლილებები შევიდა. ის იყო ბიზნესის მხრიდან გამოითქვა უარყოფითი შეფასებები, ნაწილი ითხოვს რომ მინიმუმ 1 წლით გადავადეს ეს რაღაცა შეზღუდვები და ახალი ცვლილებები, იმიტომ რომ ეს ძიმე მდგომარეობაშია და ესეც ძიმე თურთად დააწოდა ბიზნესს ნახოთ საბოლოო ჯამში. რა იქნება და როგორ იქნება? კი ბატონო. კიდევ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ფულადი გზავნილები გაიზარდა. ანუ გადავედით რიცხვებზე. რიცხვებზე უნდა გადავიდეთ, ისე არაფრით არ შემიძლია რომ მანქანიდან ავიდე. 18%-ით გაიზარდა თითქმის წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გზავნილები, ეს ერთ-ერთი ესეთი კარგი სტატისტიკა, რასაც მოლოთოების განმავლობაში ვამბობთ. 170 მილიონი იყო ჯამურად გადმორიცხვების და იტალიაში და საბერძნეთზე მოდის ყველაზე დიდი წილი და ისე აღსანიშნავია, რომ 18 ქვეყანაზე მოდის მთლიანი გადმორიცხვების 94.5%-ით ჩემო ნინი.
კარგი, რადგან რიცხვებს და სტატისტიკას შევეხეთ, დავასრულოთ ტურიზმის სტატისტიკითაც ეს ჩვენი ჩართვა, მანქანის რუბრიკა და ვთქვათ, რომ ტურიზმის შემოსავლები მიღებული თანხა არც მეტი, არც ნაკლები, თითქმის 100%-ით არა, მაგრამ 96.7%-ით შემცირდა და მხოლოდ 11.2 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო საქართველოს ტურიზმიდან. ივნისის თვეში გასათვალისწინებელია. შიდა ტურიზმზე ვარ დამოკიდებული, მაგრამ ამოვქოქოთ ეს ყველაფერი მე დავაბალანსებ ცოტა. ხაბარი არის ჩვენი. კი ბატონო. მოდი გადავიდეთ ანონსებზე. ხო, დღეს უნდა გამოქვეყნდეს საქსტატის მონაცემები საგარეო ვაჭრობაზე, ასევე ექსპორტზე და ასევე უნდა გამოაქვეყნოს ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების საქმიანობის მაჩვენებლები. ბევრი სხვა საინტერესო თემაც იქნება, მათ შორის მთავრობა იქნება სტანდარტულად თბილისის და ცენტრალური ხელისუფლების და ვნახოთ კიდევ ჩვენც არაერთ საინტერესო თემა შემოგთავაზებთ. რაზეც ვიმუშავებთ მთელი კვირის განმავლობაში. ასე რომ დროებით. დრო 10-დან ამოვიდნენ უკვე დაიწყო მუშაობა და შემოგვერთებიან ძალიან მალე გუნდი სრულად შეიკრებება სულ ცოტა ხანში და ძალიან ბევრ საინტერესო შემოგთავაზებთ ამ კვირაში. სხვადი არა მხოლოდ სატელევიზიო პლატფორმებიდან მithumetes ინტერესი როგორც აღმოჩნდა ყველა მიმართულებით საკმაოდ დიდი და მაღალია. ხო და მოდი ახლა გადავხედოთ ვინ იქნებიან კვანცალაღერის სტუმრები და რა თემებია მიმდინარე კვირაში ერჩეული. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ქალების ნარატივით, შესაძლებლობების გამოყენება გამოწვევების დროს და გაუმჯობესებულ სერვისზე ორიენტირი მომხმარებლებისთვის. იმის და მიუხედავად რომ გვაქვს უფლება რომ ოფისი გავხსნათ, დღემდე გავაგრძელებთ დისტანციურად ყოფნა, იმიტომ რომ ამან მოგვცა ბევრი თავისუფლება, თანამშრომლებსაც მისცა თავისუფლება რომ იმუშაონ იმ ადგილიდან, საიდანაც მათ უფრო კომფორტულად, ანუ საიდანაც თქვათ ქალაქგარეთ გავიდნენ და პანდემია სახლში არ გადააგონონ. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მასშტაბური რეაბილიტაცია, რესტავრაცია და ჩვეული სასარგებლო სამუშაო პროცესი ხელმძღვანელისგან. რა გველოდება ეროვნულ სასახლეში? დაიდადგა ეს სანატრელი დღე და ამას უკვე ღიად თქვენი ეთერით პირველად ვამბობ, რომ აი დღეზე შემოდის უკვე მშენებელთან იყო პირველი შეხვედრები, თბილისის განვითარების ფონდი ჩაერთო, უკვე კურატორები გამოიყო, მენეჯერები, ვინც უკვე ყველა მხრიდან კურირებას უწევენ, მე თვითონაც რასაკვირველი აქტიურად ვიქნები ჩართული. რთულია, იმიტომ რომ ჩვენს არ ვაჩერებთ მუშაობა. ბიზნეს გარემოს განვითარებისთვის შემაფერხებელი ფაქტორები. ძალიან გააქტიურდა ელექტრონული კომერცია და დიჯიტალიზაცია და აქ დავინახეთ ერთგვარი პრობლემა ქართული კომპანიებისთვის, რომ აწყლებიან გარკვეულ შეფერხებებს ამ მიმართულებით. მე როდესაც ჩაუხმავდით ამას, აღმოჩნდა, რომ საქართველოში არ არის ისე მოწესრიგებული ეს გარემო, მოდი ასე ვთქვათ, არ გვაქვს შესაბამისი კანონი, არ გვყავს კვალიფიციური კადრები და უკვე დავიწყეთ კიდეც ამ თემაზე მუშაობა და აქტიური ადვოკატირება და საქართველოში პროფესიული განათლების მნიშვნელობა ბიზნესის და საინვესტიციო გარემოს გასაძლიერებლად. თქვენ კითხავთ ბიზნეს და განსაკუთრებით ევროპულ ბიზნეს მნიშვნელოვანი ინვესტორებს, რომლებიც არიან საქართველოში, რომ დაგისახელოთ ყველაზე მთავარი პრობლემა, ეს არის სწორედ პროფესიული კადრების ნაკლებობა. სექტორი, რომელზეც სოციო-ეკონომიკური მაჩვენებლები დგას. სამშენებლო კომპანიების მიერ დაცული ნორმები პანდემიის პირობებში და მშენებელთა სამომავლო გეგმები. პრობლემა ძირითადი რაც გვაქვს, ეს არის გრძელვადიანი ხედვის არარსებობა და ამ პასუხისმგებელი პირების არარსებობა ისევ და ისევ. სეზონური თავის მოვლა, დროული პრევენცია და გასათვალისწინებელი რჩევები. ჯანსაღი ცხოვრების წესი ნარატივით. მზის საშუალებით კანში გამომუშავდება D-ვიტამინი. D-ვიტამინი თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ეს არის ვიტამინი, რომელიც ხელს უწყობს კალციუმისა და ფოსფორის ფოსფატების შეწოვას, ანუ ის უზრუნველყოფს ცვლების, კბილების სწორად განვითარებას და არა მარტო. აღმოჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის მისი ნაკლებობა როლს ასრულებს დიაბეტის ჩამოყალიბებაში, სიმსივნური პროცესების ჩამოყალიბებაში. არის ესეთი კვლევები ნამდვილად. აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად ნარატივით ვერთიანდებით.
სიამონის საქართველოს ხელმძღვანელის მოადგილე თორნიკე ზირაქიშვილი ამბობს, რომ მოკლეულია 400-ზე მეტი კომპანია და მოწოდების ჯაჭვების ცვლილებაზე გაზრდილი მოთხოვნის პირობებში იქნება მცდელობა, რომ დავარწმუნოთ ეს კომპანიების საქმიანობა საქართველოში გადმოიტანონ. საქართველოში ლურჯი მოცვის ბაღი 700 ჰექტარზე მეტ ფართობზეა გაშენებული, წელს ქვეყნიდან დაახლოებით 700 ტონამდე ლურჯი მოცვია ექსპორტირებული, რომლის ღირებულებაც რამდენიმე მილიონ დოლარს შეადგენს. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველი გიორგი სვანიძე მიიჩნევს, რომ ნუშის კულტურას აქვს იმის პოტენციალი, რომ კონკურენცია გაუწიოს თხილს და საქართველოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო პროდუქტი გახდეს. სვანიძის პროგნოზით ქვეყანას 5-8 წლის განმავლობაში ნუშისგან 100 მილიონი დოლარის მიღება შეუძლია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში საზღვარი სულ 37915 საერთაშორისო ვიზიტორმა გადმოკვეთა. ვიზიტორების რაოდენობა 2019 წელთან შედარებით 95.7%-ით ნაკლებია. პრემიერ-მინისტრმა და ვიცე-პრემიერმა გასულ ქმეებზე ჯაპანა ლანჩხუთის 14 კილომეტრიანი გზა გახსნეს, რომლის მშენებლობაზე 250 მილიონი ლარია დახარჯული. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს მედიასთან, რომ პანდემიის მიუხედავად მთავრობას მსგავსი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეუჩერებია. ჯაპანა. კაი, ამ კვირაში საკმაოდ საინტერესო სტატისტიკასაც მივიღებთ საქართველოზე. ველით ამ კვირაში გვეცოდინება იდეაში დღესვე მწარმოებელთა ფასების განახლებული ინდექსი და საგარეო ვაჭრობის მონაცემები, ხვალისკენ რეალური ეფექტური გაზრდილი კურსის ინდექსიც დაიდება. და ეს თვე ზოგადად საინტერესოა იმითაც, რომ ივლისის ბოლოს საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების მეორე კვარტლის შედეგები დაიდება, რაც არა მხოლოდ მეორე კვარტლის, არამედ 2020 წლის პირველი 6 თვის შედეგების დაჯამების საშუალებას მოგცემს. ბევრისთვის და ძირითადად პანდემიის მიზეზით 2020-ზე სიამოვნებით ამოარტყავდა კაცი ციხს ამ წელიწადს და ეტყოდა, ეხლა გავიდა და შემოვიდა ხელახლაო, იმდენი დამანგრეველი სიახლეები მოიტანა ამ წელმა, თუმცა უნდა შევეცადოთ ამ ყველაფრიდან მაქსიმალური სიამოვნება შემოსავლები და ბარაკა მივიღოთ. გამომდინარე იქიდან, რომ კლასიკურ თუ ვითარებაში, როცა გირჩევენ მოდუნდი და ისე მიიღეს სიამოვნებაო, ეხლა ეს ამბავი არ მუშაობს და არც გამოდის. მოდუნების საშუალებას ვითარება არ იძლევა და სიფრთხილე კი სერიოზული გმართებს, ვიდრე დაიდება ვაქცინა ასურთლად ეფექტური მედიკამენტი. ამ ფონზე საკმაოდ სერიოზულად რეაგირებს მსოფლიო საფონდო ბირჟების და მთლიანად ეკონომიკა. ეხლა შეერთებული შტატების ახალგადაწყვეტილების გამო არის აწეხილი პანიკა, შეიძლება ჩინეთს მორიგი სანქციას ტყორცონ და ჩინეთის კომუნისტური პარტიის წევრები არ შემოუშვან ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე. და არც მახსოვს ჩინეთთან დაკავშირებით სანქციების ესეთი წყება, თუმცა ის ნამდვილად ვიცი, რომ ჩინეთის კომპარტიაში 90 მილიონი წევრია. ხო და ყველა ელის როგორ განვითარდება ამერიკა-ჩინეთის დაპირისპირების მორიგი ფაზა, მანამდე კი რას დანამდვილებით ვიცი ამ კვირაში ველით, შემდეგ ამბავს მიმდინარე კვირას ფინანსური მხარდაჭერის ახალი პაკეტის შესახებ იქნება დებატები შეერთებულ შტატებში, ეს მთავარი თემა იქნება ბიზნეს მედიაშიც და დიდი ალბათობით სხვა მედიებში შეერთებულ შტატებში. ამან შეიძლება ბაზარზე გარკვეული ცვლილებები გამოიწვიოს და ეკონომიკური დაღმასვლის შიში წარმოქმნას 32 მილიონი ამერიკელისთვის უმუშევრობის დახმარების პროგრამისას და 31 ივლისის წურება, თუმცა ფაქტია, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო უმუშევრად დარჩენილთა რაოდენობა კვლავ დიდია, რომელთა დახმარება ესაჭიროება სენატში დემოკრატების ლიდერმა ჩაკ შუმერმა 350 მილიარდიანი პაკეტის წარადგინა, თუმცა რესპუბლიკელები იმედოვნებენ, რომ საბოლოოდ ეკონომიკური პაკეტი ტრილიონზე მეტი შეიძლება დაждდეს ან არ დაждდეს. ამას გარდა მსხვილი ამერიკული კომპანიები მეორე კვარტლის შემოსავლების მონაცემებს გაასაჯაროვენ. S&P-ს და Dow Jones-ის მოლოდინით 2008 წლის მეოთხე კვარტლის შემდეგ კლების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სწორედ ახლა იქნება, თუმცა ინვესტორები აცხადებენ, რომ Tesla-ს, Intel-ის და Microsoft-ის შემოსავლები არ იქნება ნეგატიური, როგორც თქვა ავიაციის, ტურიზმის ან სხვა სექტორში მომუშავე კომპანიების შემთხვევაშია. Tesla მაგალითად მიმდინარე წელს ისეთი ზრდა აქვს, რომ რა ვიცი, 4 შაბათს გამოქვეყნებული მონაცემებით ნათელი გახდება და დადასტურდება ეს ყველაფერი. 4 შაბათსვე Microsoft-ი გამოაქვეყნებს მეორე კვარტლის შედეგებს, რომელმაც პანდემიის პირობებში დისტანციური მუშაობით საკმაოდ სერიოზული სარგებელი ნახა. გარდა ამისა, ამ კვირაში ველით United Airlines-ის, Southwest-ის, Twitter-ის, Snap-ის, AT&T-ის, Verizon-ის
შემოსავლების გასაჯაროებასაც, რომ დავრჩეთ ცოტა ხნით ამერიკის ეკონომიკის ფარგლებში მუშაობის შესახებ ახალი ინფორმაციაც გამოქვეყნდება და ელოდებიან, რომ ეს მაჩვენებელი კვლავ მაღალი იქნება და ეს ნაწილობრივ გამოწვეულია კალიფორნიის, ფლორიდის და ტეხასის შტატებში ეკონომიკური შატდაუნის გახანგრძლივებით და იქ კორონა პანდემიის ჯერ კიდევ საკმაოდ სერიოზული გავლენებით. ევროზონას რაც ეხება, ევროლიდერები ცდილობენ 750 მილიარდ ევროიან ეკონომიკური აღდგენის პაკეტზე შეთანხმებას და მიმდინარეობს ამაზე დისკუსიები. ანგელა მერკელი აფრთხილებს ევროპელ ლიდერებს, რომ შესაძლოა ამ პაკეტთან დაკავშირებით შეთანხმების მიღწევა ამჯერად ვერ მოხერხდეს, როგორც ევროპელი მაღალჩინოსნები და ექსპერტები ამბობენ, ვერ შეთანხმება ძირითადად ჯანდაცვისა და ეკონომიკის უპრეცედენტო კრიზისის ფონზე ევროპული ბლოკის სიცოცხლის უნარიანობის კითხვითი ნიშნის ქვეშ კიდევ ერთხელ დააყენებს. ნახოთ. არსებობს იმის შანსი, რომ მიმდინარე კვირას მოხდეს ამ სტიმულირების პაკეტზე 750 მილიარდიანზე შეთანხმება, თუმცა ეს ჯერჯერობით ვერ მოხერხდა, მაშინ როცა კიდევ ერთი სამიტი გახდება საჭირო შესაბამისი კონსენსუსის მისაღწევად. მიმდინარე კვირას ევროპის ქვეყნებში გამოქვეყნდება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკა, PMI-ის მონაცემები გერმანიიდან, საფრანგეთიდან, დიდი ბრიტანეთიდან, რიტეილ გაყიდვების მონაცემები იქნება ბრიტანეთიდან, ხოლო ივნისისთვის სავაჭრო ბალანსის მაჩვენებელი იქნება ახალი ზელანდიიდან და შვეიცარიიდან და მიმდინარე კვირაში რუსეთში გამოქვეყნდება უმუშევრობის დონის მაჩვენებელი იმ ფონზე, რაც ხდება ხაბაროვსკში და საპროცენტო განაკვეთების ცვლილებების შესახებაც იქნება გადაწყვეტილება. სამხრეთ კორეა GDP-ს მთლიანი შიდა პროდუქტის მეორე კვარტლის მაჩვენებელსაც დაადებს. გარდა ამისა, საფრანგეთში ბიზნესის გამოკითხვის შედეგები დაიდება, რომელშიც 4000-ზე მეტი ბიზნეს ლიდერი ყავთ გამოკითხული. საინტერესოა განწყობები. იტალიაში კი ბიზნესის დამოხმარებლის კმაყოფილების დონის შესახებაც ჩაატარეს გამოკითხვა, რომლის შედეგებსაც ასევე მიმდინარე კვირაში უნდა ველოდოთ. და ესე სწავლობენ მოლოდინებს და განწყობებს და ბოლოსკენ აგერ Forbes-ის და BMG-ის მაყურებლებს შედარებით რომ გავახალისოთ, ყოველ კვირის დასაწყისში მთლად ეს არ გამოგდის, მაგრამ აი ესეთი ვიდეო გავრცელდა ბასტილიის აღების დღეს საფრანგეთიდან, ცოტა დამიგვიანდა მისი გავრცელება, მაგრამ ისი ამოვნებთ თქვენს, ეს საფრანგეთის მინისტრთა კაბინეტის ეკონომიკური გუნდის ერთ-ერთი წევრია, მისი სახელი არის აგნეს პანიერ რუნაშერი, რომელიც საფრანგეთის მთავრობაში იკავებს ინდუსტრიის მიმართულების კურატორი და მინისტრი გახლავთ, ხო და ბასტილიის დღის აღნიშვნის ღონისძიებაზე პროტოკოლით მისულ ქალბატონ მინისტრს პირბადე დარჩა მანქანაში და ამან თქვათ ისეთ პანიკაში ჩააგდო ქალბატონი მინისტრი, რომ მსოფლიო მედია აიტაცა და ვიდრე კოლეგამ არ უბოძა ზედმეტი პირბადე, მანამდე ქალბატონი მინისტრი ადგილობრივი პროტოკოლის დახმარებით ცდილობდა დაკავშირებოდა სამსახურებრივ ავტომობილს, რათა პირადი პირბადე დაებრუნებინა. ამის ვიდეოც არსებობს, თუმცა ეტყობა ეს ვერ მოხერხდა მორიგჯერზე და ალბათ საბოლოო ჯერზეც ამას გავარკვევს მოგვიანებით და დასრულდა მალევე და რამდენიმე წამში მოკლედ ქალბატონ მინისტრს, ქალბატონ რუნაშერს კოლეგები გაერია და მოემზადა საფრანგეთის დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად. ამბობენ პირბადე, რომელიც ქალბატონ მინისტრს შემდგომ უკვე მიაწოდეს, ეს ჩანს ყველაფერი კარგად იმ ვიდეოში. შეიძლება საქართველოშიც იყოს დამზადებული და სხვა შორის იმ პარტიიდანაც შეიძლება იყოს, რომელიც როგორც ამბობენ ექსპორტზე გავიდაო, ქართველი კერავის სახელი ნამდვილად არ ვიცი, თორემ მასაც დავასახელებდი, ისევე როგორც გადავამოწმე ფრანგი ქალბატონი არ არის მინისტრი. ნამდვილად წარმოდგენილი არც რაიმე ტიპის ნათესაობა ბებია, ან გარე ბეიდაშვილები არ ყავს. ქართველი სუფთა პარიჟანკა რო იტყვიან ეს ჩვენი ქალბატონი მინისტრი გულისხმობ ის რომელიც ჩანდა წინა ჯერზე და სოციალური ქსელი საკმაოდ ესეთი წარმომადგენლობით არის მან წარმოდგენილი. კარგი, კიდევ ერთ პარიზელზე გადავალ და ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთ არჩევანზე მსურს გითხრათ სიახლე. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ხელი მოაწერა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ პარლამენტის მიერ დაჩქარებული წესით მიღებულ კანონს. მას 48 საათი ფიქრიც კი არ დაჭირდა
რომ დაედასტურებინა დამკვრელური ტემპით მიღებული კანონები იმ ხმაურის ფონზე, რაც ახლდება ამ გადაწყვეტილებებს და განხილვებს, არ შეხვედრა ჩათვალა საჭირო ბიზნესთან, რომელიც მისი საკმაოდ დიდი მხარდამჭერები იყვნენ თან სრულიად საჯაროდ წინასაარჩევნოდ, როცა მისმა ქართულმა ოცნებამ მშობლიურ 41-ზე დროებით უარი თქვა და 48-ზე იყო სრულად მომართული საპრეზიდენტო რთული არჩევნების პერიოდში. როგორც მათი მთავარი ეს ციფროლოგიური გზავნილი, ჩემო ბატონო, შედეგად ახალი რეგულაცია უკვე საკანონმდებლო მასმენზე გამოქვეყნდა და მას სრულად აქვს კანონის ძალა. აი ამ ტიპის ცვლილებები მთელი ზაფხულის განმავლობაში იქნება BMG-ის განხილვის მთავარი თემა. ამგვარ დამოკიდებულებებთან ერთად ხელისუფლების მხრიდან იმ ფონზე, რომ ხელისუფლება საერთაშორისო მასშტაბის თვითდაზიანების მორიგ ფაზაში შედის, რაც დააკლეს ფრონტერასთან კომუნიკაციას და იგნორს, სრულიად აანაზღაურებენ და დაამატებენ შეერთებულ შტატებში და ეხლა უკვე ევროპაში რეპუტაციული დაზიანების მორიგი ტალღით და შესაძლოა არბიტრაჟითაც, რადგან კავკაზუს ონლაინი და მისი აქციონერი რის გამოც იქნა მიღებული ჯამში ეს გადაწყვეტილება, გულისხმობ კომუნიკაციის და ენერგეტიკის მარეგულირებელ კანონმდებლობაში, საკმაოდ შთამბეჭდავი და ცნობილი დირექტორთა საბჭოთი და ლობით არიან წარმოდგენილი, ასე რომ ამ თემაზე არ მოვიწყენთ არც მომავალში. გასართობი კიდევ ბევრი იქნება, თუმცა მე სხვა ამბები მაქვს, ცოტა გავცდებ ისევ საქართველოს საზღვრების ფარგლებს. რუსეთის დაზვერვის სამსახურთან დაკავშირებით ჰაკერები კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შესახებ ინფორმაციის მოპარვას ცდილობდნენ. ესეთი ამბით აჭრელდა მსოფლიო მედია. CNBC-მაც დაწერა, რომ ერთ დიდი ბრიტანეთის, კანადისა და შტატების თანამდებობის პირების მიხედვით ჯგუფი, რომელიც შესაძლოა მსგავსი კიბერშეტევის ავტორი იყო, ცნობილია როგორც APT29. ეს რუსეთის დაზვერვის სამსახურთან ასოცირებული ჰაკერთა ჯგუფია, რომელიც ვაქცინის შესახებ ინფორმაციას მკვლევარებს ელექტრონული წერილებით სთხოვდა. სრულად მიუღებელია ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინისათვის მომუშავე ხალხის რუსეთის სპეცსამსახურების მიერ მიზანში ამოღება, ამბობს დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ჩვენ კომპანიებს ვურჩევთ, რომ მეტი სიფრთხილე გამოიჩინოთ, რათა რუსი ჰაკერების მახეში არ გაებან. კრემლის წარმომადგენელი დიმიტრი პესკოვი კი ამ ბრალდებებს ცხადია უარყოფს, არც სხვა მოლოდინი არსებობდა ვინმეს მხრიდან და პესკოვის მიხედვით რუსეთს არანაირი კავშირი არ აქვს ფარმაცევტული კომპანიების და კვლევით ინსტიტუტებზე განხორციელებულ კიბერშეტევებთან. მან ისიც დაამატა, რომ რუსეთისათვის ბრალდებების წასაყენებლად საკმარისი მტკიცებულება არ არის. ამით იმშვიდებენ ხოლმე თავზე, საბოლოო ჯამში ესეც არის ხოლმე გამოსავალი. რუსმა ჰაკერებმა ფარმაცევტულ კომპანიებსა და კვლევით ინსტიტუტებს ყალბი ელექტრონული წერილები გაუგზავნეს. ამ მეთოდს spear phishing-ი ჰქვია, სადაც ჰაკერი მსხვერპლს თავის სანდო წყარო დაჩვენებს, რის დახმარებითაც ის კონფიდენციალური ინფორმაციის გამოძალვა ცდილობს. ის ორგანიზაციები, რომლებიც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნაზე მუშაობენ, რუსეთისათვის, ირანისა და ჩინეთისათვის დიდ სამიზნეს წარმოადგენენ. ვირუსთან დაკავშირებული კიბერშეტევები ჯერ კიდევ იანვარში ფიქსირდებოდა, ამბობს Medical Threat Intelligence-ის უფროსი დირექტორი. ხოდა კომპანია Google ამასობაში კორონავირუსის შეთქმულების თეორიების გამავრცელებელი გვერდების და აპლიკაციების რეკლამების დაბლოკვას აანონსებს. Reuters-მა დაწერა, რომ აიკრძალება ისეთი გვერდების რეკლამირება, რომელზეც საუბარია, რომ კორონავირუსი როგორც ბიოლოგიური იარაღი ჩინეთის ლაბორატორიაში შეიქმნა, ასევე ვირუსის Bill Gates-ის მიერ შექმნაზე და იმაზე, რომ კორონავირუსი საერთოდ არ არსებობს. კომპანიაში თქვეს, რომ აკრძალვა შეეხება ყველა გვერდს, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებით არსებულ ავტორიტეტულ მეცნიერულ კონსენსუსს სახიფათო შინაარსით ეწინააღმდეგება. მოკლედ, კორონავირუსის შესახებ რეკლამის განთავსების საშუალებას Google მხოლოდ კონკრეტულ ინსტიტუტებს მისცემს, მათ შორის სამთავრობო ორგანიზაციებს და ჯანდაცვის სფეროს პროვაიდერებს. ყველა ჩვენი მეზობელივით მავნებლულ ტალღაზე ნამდვილად არ არის და თვით ზრდას თუ მომსახურების გაუმჯობესებისათვის საჭირო შრომას არ აკლებენ არც შიგნით და არც გარეთ. აი, მაგალითად, ამერიკულმა კორპორაცია Netflix-მა ამ შუა პანდემიისას, რომელიც სტრიმინგ სერვისს თავაზობს მომხმარებელს, საკუთარი მომხმარებლების ბაზა ამ წლის მეორე კვარტალში 27%-ზე მეტით გაზარდა და წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით მონაცემები საკმაოდ კარგად გამოიყურება. თავად წერს ამის შესახებ კომპანიის ანგარიში და ამ დოკუმენტის თანახმად ამ პერიოდში კომპანიის ხელმომწერების რაოდენობა რიცხობრივად 10,100,000-ით გაიზარდა, მაშინ როცა 2,700,000-იანი ზრდა იყო 2019 წლის იგივე პერიოდში. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ზრდა კიდევ უფრო შთამბეჭდავი იყო
პირველ კვარტალში, პანდემია როცა ყველაზე მეტად ბზინვარებდა და ყველაზე მეტი ადამიანი იყო ჩაკეტილი სახლში, 15,770,000-ით იყო ზრდა დაფიქსირებული. კომპანიის შემოსავალმა 6,148,000,000 შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ კვარტალთან შედარებით იყო თითქმის 25%-იანი ზრდა. მეოთხედით გაიზარდა. კომპანიის სუფთა მოგებამ შეადგინა მაშინ 720,000,000. Netflix-ი მესამე კვარტალში 6,327,000,000-იან შემოსავალს ელოდება და მოგების სახით $954,000,000. თუმცა ახალი ხელმომწერების რაოდენობის ზრდას მხოლოდ 2,5 მილიონით პროგნოზირებს. ამ ზრდად რეალობაში Netflix-მა კონტენტ დირექტორის ტედ სარადოსი თანახემძღვანელად წარადგინა. სარადოსი სხვადასხვა მაშინ დააწინაურეს, როდესაც მესამე კვარტალში Netflix-ის გამომწერთა ზრდა შენელდა იმაზე უფრო, ვიდრე Wall Street-ი ამას პროგნოზირებდა. ახალწევრებთან ერთად მსოფლიოს მოწინავე ეგრეთ წოდებული სტრიმინგ სერვისი დაახლოებით 193 მილიონი ადამიანი სარგებლობს, როდესაც პანდემიის დროს ყველა სახლში დარჩა, კინოთეატრები დაიხურა და რეალურად გარეთ საერთოდ ვერამ გამოდიოდა, Netflix-ი თავისი ონლაინ სტრიმინგით ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა და რიცხვები კიდეც გითხარით, რამდენად მზარდი იყო. მიუხედავად იმისა, რომ კინოინდუსტრია COVID-19-ის გამო დროებით შეჩერებულია, Netflix-ი მაინც პირდება მომხმარებელს, რომ ახალი კინოების და გადაცემების გამოშვების განრიგი მაინც შეუცვლელი იქნება. თუმცა კომპანიაში ისიც თქვეს, რომ 2021 წელს მეტი კინოფილმი და გადაცემა გამოქვეყნდება, ვიდრე მაგალითად ეს 2020-ში არის მოსალოდნელი. ივლისიდან სექტემბრის ჩათვლით Netflix-ის პროგნოზის თანახმად სტრიმინგ სერვისს 2,5 მილიონი ახალი გამომწერი ეყოლება და ანალიტიკოსები ჯამში 5,300,000-ს ელოდებიან. ამასობაში საბოლოოდ გადაწყდა კიდევ ერთი დიდი მსხვილი კომპანიის ბედი, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ყურადღების ცენტრშია, ეს არის Fiat-ის და Peugeot-ის ერთობლივი კომპანია Stellantis სახელით ოპერირების გაგრძელების საკითხი. ამჟამად კომპანიების შერწყმის პროცესში არიან და დასრულების შემდეგ მათ თანაბარი 50-50%-იანი წილი ექნებათ ამ ახალ კომპანიაში. Business Insider-მა დაწერა, რომ ავტოკონცერნმა Fiat-მა და Peugeot-მა 2019 წლის ბოლოს დაიწყა სავარაუდოდ მუშაობა და 2021 წლისთვის დასრულდებაო, ანუ აქ პანდემია მართლად არაფერ შუაში არ არის ამ გადაწყვეტილებასთან, მაგრამ ნახოთ რა გავლენას იქონიებს დროში ამ საკითხის მოგვარება. ავტომწარმოებლები ამბობენ, რომ Stellantis ფუძე ლათინური ზმნა Stelua, რაც ვარსკვლავით სიმციმს ნიშნავს და კომპანიები აღნიშნავენ, რომ ეს სახელი მათ ამბიციებს ნათლად გამოხატავს და ასეთ სიმციმს აპირებენ ვარსკვლავურად მსოფლიო ბაზარზე. Business Insider-ს თუ დაუჯერებთ, კომპანიების შერწყმა უფრო ადრეც უნდა დასრულებულიყო, მაგრამ აი აქ უკვე ნამდვილად ჩაერია პანდემია და სხვა არაერთი მიზეზი. Renault, Nissan, Mitsubishi-ის ხელმძღვანელის საქმე შეუშალა ამ ყველაფერმას ხელი და გასულ წელს იაპონიაში თანხების თაღლითურ მითვისებაში იყო ეს ამბავი ამ შემთხვევაში გახვეული და შესაბამისად დროში ცოტა გადაიდო საბოლოოდ ამ მოცემცემი ახალი ვარსკვლავით კომპანიის ბაზარზე გამოჩენა. კიდევ უფრო სხვა ისტორიებიც იქნება და იქმნება ამ გაგანია პანდემიისას ირლანდიის რესპუბლიკის სამხრეთ ნაწილში ძალიან პატარა, თუმცა ულამაზესი კუნძული Horse Island-ი მდებარეობს, რომელიც სხვადასხვა სულ რამდენიმე დღეს წინ გაიყიდა $6,300,000. მისი ახალი მფლობელის ვინაობა მედიისთვის უცნობი დარჩა და ისიც უნდა ითქვას, რომ მას კუნძული პირადად არც კი უნახავს ყიდვამდე, მხოლოდ WhatsApp-ის ვიდეოზარის მეშვეობით დაათვალიერაო. რა მოხდა მე დაათვალიერა ვიდეოზარი და $6,300,000 გადაიხადა. კუნძულზე პირველად ადამიანი სხვადასხვა ამბობენ, რომ მე-19 საუკუნეში დასახლდა, მაშინ როდესაც იქ სპილენძის მომპოვებელი მაღარო ფუნქციონირებდა და მისმა მოსახლეობამ 127 ადამიანი შეადგინა. თუმცა მოგვიანებით მაღარო დაიხურა. დასახლებაც მალევე გაუკაცრიელდა და აი ახლა უკვე ახალი მფლობელი ყავს. კუნძული კერძო პირების ხელში მოხვდა რამდენჯერმე, ეს მისი პირველი გაყიდვა არ არის. დღესდღეობით იქ მდიდრული ვილა და სტუმრებისათვის განკუთვნილი რამდენიმე კოტეჯია მოწყობილი. კუნძულის საკუთარი ელექტროენერგია, წყალი, კანალიზაციის სისტემა და პორტიც კი საკუთარი აქვს. აბა ვისი ექნება? ერთი პატარა კუნძულია და მხოლოდ ერთი მფლობელი ყავს. ამას გარდა კუნძულზე მცირე ზომის ვერტმფრენის დასაჯდომი, ტენისის კორტი და სპორტული დარბაზია მოწყობილი. ბოლო თვეების განმავლობაში მას შემდეგ, რაც კორონავირუსის პანდემიას მთელი მსოფლიო
ებრძვის, კერძო კუნძულებზე მოთხოვნა სხვათა შორის გაიზარდა და არა მხოლოდ ამ ერთ კუნძულთან დაკავშირებით არის ასეთი საინტერესო ამბები. მდიდარი ადამიანები საზოგადოებასთან კონტაქტს ერიდებიან და იზოლირებულ დასვენებას ამჯობინებენ. ხო და ამისთვის საუკეთესო გამოსავალი იპოვეს და კუნძულები იყიდეს. CNN წერს, რომ ბოლო წლებში მეღვინეები ამ კუნძულზეც გადასარევ ღვინოებს მიირთმევენ დარწმუნებული, როცა კუნძულს ყიდულობ 6 მილიონ რაღაცად, ღვინოსაც არაჩვეულებრივ შეარჩევ, თუმცა მეღვინეების პოპულარობა არა მხოლოდ ასეთი მასშტაბის სიმდიდრის მფლობელებისათვის არის გამორჩეული. ყოველწლიურად სულ უფრო მეტ ადამიანს უჩვენდება სურვილი, რომ მსოფლიოში საუკეთესო ვენახები მოინახულოს და არა მხოლოდ ბოთლიდან ჭიქაში მოხვედრილი სასმელით დატკბეს. დააგემრონ ღვინოები ადგილზე, გასინჯონ უკვე ადგილობრივი კერძები, საკვები, უშუალოდ დაესწრონ ღვინის დამზადების პროცესი და ასე შემდეგ. ორგანიზაცია მსოფლიოს საუკეთესო მეღვინეები 2020 წლის გამარჯვებულებსაც ასახელებს მიუხედავად პანდემიისა და მათ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არსებული მეღვინეების შეფასების საფუძველზე ადგენს და საუკეთესო 20-ეული წარმოგვიდგინეს. მეღვინეების შეფასებაში 500 ექსპერტი იღებდა მონაწილეობას და ისინი მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში ათობით მეღვინეს სტუმრობდნენ და თითოეული მათგანი სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით შეაფასეს. რეიტინგში სხვათა შორის პირველ ადგილზე არგენტინის მეღვინეობა გავიდა. ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ 20-ში ძირითადად არის სამხრეთ ამერიკის და ევროპის მეღვინეობები. მოკლე ვიდეო ნახოთ გრაფიკული, ვინ არიან ამ ჩავნათვალში, მაგრამ წინასწარ გეტყვით, რომ შეგიძლიათ კარგად და გულდასმით დაათვალოთ, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ საქართველოს და ქართულ რომელიმე მეღვინეობას აქ ვერ აღმოაჩენთ. დანიური კომპანია Denfosi საქართველოში საქმიანობის დაწყებით დაინტერესდა წინასწარი ინფორმაციით დანიური კორპორაციის წარმომადგენლები საქართველოსაც ეწევიან და ადგილზე ქვეყნის ეკონომიკურ და საინვესტიციო პოტენციალს გაეცნობიან. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით წელს საქართველოდან 700 ტონამდე ლურჯი მოცვია ექსპორტირებული. 45 ტონა ლოკოკინა იტალიაში ექსპორტზე უნდა გავიდეს ამ წლის განმავლობაში ლოკინების ფერმა ნადი გრუპის დახმარებით, რომელიც გეგმას დაახლოებით შემოდგომისთვის აპირებს, რომ განახორციელოს. საინის პროდუქცია პანდემიის დროს საერთაშორისო ბაზარზე გავიდა. BMG-ის კომპანიის დამფუძნებელი ნინო სლეპჩენკო ეუბნება, რომ 2015 წლიდან დღემდე საინმა 4-ჯერ გაზარდა წარმოება, რაც პირველ რიგში მათ ძირითად პროდუქციას ფაიფურის ჭურჭელს უკავშირდება. ამასთან ერთად საინი 10-ზე მეტ სხვადასხვა საავტორო დიზაინერულ პროექტს აწარმოებს. საინის თანადამფუძნებელი ამბობს, რომ ამ ეტაპზე კომპანიის მთავარ ამოცანას საქართველოს საზღვრებს მიღმა სარეალიზაციო არეალის გაფართოება წარმოადგენს. ამისთვის ადგილობრივი საწარმო სამოქმედებაა საჭირო, რაც დამატებით ფინანსურ რესურსს მოითხოვს. ამისთვის კი დაახლოებით 30,000 евро სჭირდება კომპანიას და გამოთქვამენ იმედს, რომ პატარა საწარმოს დასაფუძნებლად საჭირო თანხა ქვეყანაში გამოცხადებული სხვადასხვა გრანტების მეშვეობით მათთვისაც ხელმისაწვდომი აღმოჩნდება. როგორც ნინო სლეპჩენკო ამბობს, წარმოდობის ზრდა პროდუქციის თვითღირებულებას შეამცირებს და რისკების დივერსიფიცირება მოხდება, რადგან ხარჯების შემცირების გარდა გაჩნდება შემოსავლის ალტერნატიული წყარო და ბიზნესიც გაცილებით ჯანსაღი და სტაბილური გახდება. ოთერ გუდაური ქართულ ბაზარზე ახალი მინერალური წყალი შემოდის. წყლის საწარმო, რომელიც სოფელ ნატანებში 2017 წელს 3 მილიონი ლარის ინვესტიციით ამოქმედა მინერალური წყლით, როგორც ადგილობრივ ბაზარს მოამარაგებს, ისე ექსპორტზეც გავა. BMG-სთან საუბრისას კომპანია Waterland-ის მარკეტინგის მენეჯერი ნანა გოგუაძე ამბობს, რომ მინერალური წყლის რეალიზაცია თავდაპირველად მხოლოდ საექსპორტო ბაზარზე იგეგმებოდა, თუმცა სოციალურ ქსელში ქართველი მომხმარებლის მხრიდან საკმაოდ დიდი ინტერესის შემდეგ ახალი პროდუქტის სატესტო რეჟიმში
რეჟიმში ადგილობრივ სუპერმარკეტებშიც გამოჩნდა. კომპანიის წლიური საწარმოო გეგმა 12 მილიონი ბოთლია. თავდაპირველად აქცენტს ექსპორტის მიმართულებით გააკეთებენ, რადგან ადგილობრივ ბაზარზე მინერალური წყლების სეგმენტი კარგად არის ათვისებული, თუმცა სოციალურ ქსელებში წამოსულმა ინტერესმა, როგორც ქალბატონი ნანა ამბობს, პროდუქტი რამდენიმე სუპერმარკეტში სატესტოდ მაინც შეატანინა და კომპანიის მარკეტინგის მენეჯერის შეფასებითვე ადგილობრივ ბაზარზე შემოსვლის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი პანდემიაც გახდა, ვინაიდან ამ პერიოდში ექსპორტი შეეზღუდა და წარმოება შესაბამისად შენელდა. წელს ოქტომბერში იტალიაში 45 ტონანი ლოკოკინა ექსპორტზე გავა. ამ ყველაფერს კი ნადი გრუპი უზრუნველყოფს, კომპანია, რომელმაც 2017 წელს ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალხიბულოში ლოკოკინების ფერმა ააშენა. ფერმა პროდუქციის რეალიზაციას ძირითადად იტალიაში ახორციელებს. ასაშენებლად ამ ფერმის ჯამში 1.860.000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, აქედან 1.260.000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი იყო. ფერმა წელიწადში საშუალოდ 50 ტონა ლოკოკინას აწარმოებს. საწარმოში მუდმივად 15 ადგილობრივია დასაქმებული. ეს არის ორგანულად წარმოებული, ბიოლოგიურად წარმოებული ლოკოკინა, რომელიც ძირითადად საექსპორტო დანიშნულებისაა, ევროკავშირში გადის საქართველოსთან. ამაზე სამინისტრომ იმუშავა ევროკავშირთან ინტენსიურად იმისთვის, რომ ერთ-ერთი დამატებითი ცხოველური პროდუქტი ყოფილიყო, რომლის აღიარება და დაშვება იქნებოდა ევროკავშირის ბაზარზე. იცით, რომ ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ითვალისწინებს ასევე ვალდებულებას, ფიტოსანიტარულ და ვეტერინარულ ვალდებულებებს, რომელიც სახელმწიფომ დააკმაყოფილა და კონკრეტულად მოლუსკის ნაირები და ლოკოკინები დღეისათვის ევროკავშირის ბაზარზე არის დაშვებული. ზუსტად ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, რომ სოფლის მეურნეობაში კონდეს აქცენტი მეტი ღირებულების მომტან მიმართულებებზე, როგორც მეცხოველეობაში, ისე როგორც რა თქმა უნდა მემცენარეობაში. ეს არის საკმაოდ რენტაბელური, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსახლეობამაც დაიწყო ჩართვა და ღებულობენ ყველანაირ დახმარებას ამ ადგილობრივი მეწარმისგან, ვისთანაც ჩვენ დღეს ვიმყოფებით. დღეს დაახლოებით 150 მსურველი არის, ვისაც ანალოგიური ფერმის მოწყობის სურვილი გააჩნია. და ჩვენი რეგიონისთვის ერთ-ერთი მომგებიანი ბიზნესია. ფერმის მშენებლობა დავიწყეთ 2017 წელს. მივიღეთ დახმარება სახელმწიფოსგან, ეს არის შეღავათიანი აგროკრედიტი, ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში 1.260.000 ლარის ოდენობით. ფერმაში გათვალისწინებულია 55 ტონა ლოკოკინას ხორცის მიღება. პირველი პროდუქტი უკვე მიღებულია შარშან. წელს დაახლოებით 100%-ზე გავალთ მთელი ამ მოცულობის. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით წელს თხილის მოსავალი ჭარბი და ხარისხით გამორჩეული იქნება. სამინისტროს ინფორმაციით საპროგნოზო მაჩვენებლით წელს დაახლოებით 55.000 ტონა თხილის მოსავალი უნდა მივიღოთ, რაც ღირებულებაში 100 მილიონს გადააჭარბებს. ჩვენ შეგვიძლია თავმად ვთქვათ, რომ 2020 წლის მოსავალი იქნება გამორჩეულად კარგი, როგორც რაოდენობის, ისე ხარისხის თვალსაზრისით. ჩვენ ვნახეთ ძალიან ბევრი მოვლილი ბაღი და ეს არის წინა პირობა, რომ ჩვენ ხარისხიანი პროდუქტი გქონდეს. საერთაშორისო კონიუნქტურაც ბაზრებზე ისეთია, რომ მოსალოდნელია საკმაოდ მაღალი ფასები და 2020-21 წლების სეზონი ფერმერებისთვის უნდა იყოს წარმატებული. მე მინდა ყველა ფერმერს უხვი მოსავალი უსურვო, სულ რამდენიმე კვირაში დავიწყეთ მოსავლის აღებას, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ბოლო მომენტამდე არ მოვადუნოთ ყურადღება და ეს ბოლო წამლობა, ბოლო ოპერაციები ჩავატაროთ იმ პასუხისგებლობით, როგორც ჩვენ განსაზღვრავთ, იმ პროტოკოლებით, რომელიც შევიმუშავეთ. დანიური კომპანია დენფოსი საქართველოში საქმიანობის დაწყებით დაინტერესდა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით სააგენტო საწარმოო საქართველოში ხელმძღვანელთან ერთად მინისტრმა დანიური კომპანიის წარმომადგენელს მთავრობის ანტიკრიზისური სტრატეგია და ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამები გააცნო. უწყების ინფორმაციით კორპორაციის წარმომადგენლები საქართველოს ეწევიან და ადგილზე გაეცნობიან ეკონომიკურ და საინვესტიციო პოტენციალს, თუმცა მანამდე დენფოსი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით თანამედროვე ტექნოლოგიების კვლევითი ლაბორატორიის გახსნას გეგმავს, რომელიც ქართულ ახალგაზრდა ინჟინრებს გადაამზადებს. საინჟინრო კადრების მომზადების პროგრამა ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას გაიცნონ და დაეუფლონ თანამედროვე ტექნოლოგიებს, ხოლო სტაჟირება დანიური კომპანიის საწარმოებში გაიარონ.
ქართულმა ბურგერების კომპანიამ პირველი ფრანჩაიზი გაყიდა ეს BMG-თან კომპანია გოჩიც ბურგერის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა თქვა, როგორც გიორგი გოჩიტაშვილი ამბობს, პირველი ფრანჩაიზი ჯერ ადგილობრივ ბაზარზე გაიყიდა, მოლაპარაკებები კი მიმდინარეობს ორ ქვეყანასთან, უკრაინასთან და ესპანეთთან, იმისათვის რომ ანალოგიური კონტრაქტები მათთანაც შედგეს. ერთადერთი ქართული კომპანია კონკრეტულად ბურგერებში, სხვაში არ ვიცი, მაგრამ ეჭვი მეპარება, რომლებმაც გავეცით ფრენჩაიზი ქართული ბრენდის, როგორც ბუმბერანზი ბრენდები აკეთებენ, ანალოგიურად ეგეთი რაღაცა არავის არ გაუკეთებია ამ პერიოდში. არის რამოდენიმე ქვეყნიდან დაინტერესება და აუცილებლად ძალიან მალე თქვენს ქართულ ბურგერებს შეხვდებით სხვადასხვა ქვეყნებში. ძალიან სულ ცოტა დარჩა. ჯერჯერობით საქართველოს ასეთ ისე ყველა ქალაქში გინდა რომ იყოს ჩვენი საბურგერე და აუცილებლად იქნება. მინისტრთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საინფორმაციო სატელეფონო ცენტრი თანამედროვე შენობაში გააგრძელებს მუშაობას. სამინისტროს ინფორმაციით განახლებული ინფრასტრუქტურა მინისტრმა და შემოსავლების სამსახურის უფროსმა ლევან კაკავამ გახსნეს. უწყება განმარტავს, რომ დისტანციური მომსახურების მიმართ გადამხდელების გაზრდილმა მოთხოვნამ და აუცილებელი გახადა, რომ თანამედროვე დისტანციური სერვის ცენტრების შესაბამისი ტექნიკური შესაძლებლობების დანერგვა მომხდარიყო, რაც გადამხდელს აძლევს საშუალებას, რომ ოპერატიულად მიიღოს მაღალი ხარისხის მომსახურება მრავალფუნქციური ონლაინ სერვისების გამოყენებით. მინისტრთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსი აღნიშნავს, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში შემოსავლების სამსახურის სატელეფონო ცენტრი 150,000-ზე მეტ მომხმარებელს მოემსახურა. ახსენეთ განახლებული კოლ-ცენტრის შემოსავლების სამსახურის ის არის სრულად აღჭურვილი თანამედროვე ტექნოლოგიებით. მე ვიტყოდი, რომ სოფლიო კლასის კოლ-ცენტრი არის თავისი ეს თქვა როგორც მოწყობილობებით და ტექნოლოგიებით ასევე პროცესების მართვის კუთხით ამ მომენტის 22 ადამიანი მუშაობს, მაგრამ გეგმაში არის კიდევ 10 ადამიანის დამატება, რათა მოხდეს ონლაინ ჩეტის ეს თქვა შესაძლებლობების კიდევ უფრო გაფართოება, რომ ეს უფრო და უფრო მზარდი ეს თქვა სერვისია ბოლო პერიოდში. დღეიდან ამ ახალ შენობაში მუშაობას დაიწყებს შემოსავლების სამსახურის განახლებული საინფორმაციო სატელეფონო ცენტრი. ახალი სისტემა შესაძლებლობას აძლევს მომხმარებელს თვითონ აირჩიოს საგადასახადო საბავშვო კონსულტანტი და მიიღოს სრულყოფილი სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება. ახალი ტექნოლოგიური პარამეტრები შესაძლებლობას იძლევა ყოველდღიურად მივიღოთ 1600-მდე ზარი. კიდევ ერთხელ ულოცავ აღნიშნული ცენტრის თანამშრომლებს ახალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი შენობის გახსნას და უსწორო წარმატებას სამსახურებრივ საქმიანობაში. დისტანციური სერვისების მიმართ გადამხდელთა გაზრდილი მოთხოვნებიდან გამომდინარე საჭირო გახდა სატელეფონო ცენტრის ინფრასტრუქტურის მთლიანად განახლება და არა მარტო სატელეფონო ზარების მეშვეობით მომსახურების გაწევა, არამედ ისეთი ახალი სერვისების მეშვეობით, როგორიც არის ონლაინ ჩატი, SMS სერვისი, ასევე ხმოვანი პოსტის გადარეკვით ინფორმაციის მიწოდება, ასევე ვირტუალური კონსულტანტის დამატება, რომელიც საშუალებას იძლევა კონსულტანტთან კავშირის გარეშე გადამხდელმა მიიღოს ინფორმაცია საინტერესო საკითხთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი საშუალებას მისცემს გადასახადის გადამხდელებს მარტივად ვიყოთ მათთვის ხელმისაწვდომები, როგორც სატელეფონო, ასევე ონლაინ სერვისების კუთხით და მიიღონ ხარისხიანი მომსახურება მოკლე დროში. ზაფხულის სეზონზე განსაკუთრებით აქტუალური და კიდევ ერთი ამბავი გვაქვს აღმოსავლეთ დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის სამტრედია გრიგოლეთის მეორე მონაკვეთი ჯაპანა-ლანჩხუთის 14 კილომეტრიანი ახალგზაზე ორმხრივი მიმართულებით მოძრაობის გახსნა. ამ მონაკვეთზე ექსპლუატაციაში შევა ავტომაგისტრალის ახალი 4 ზოლი და ახალი მონაკვეთის გახსნის შემდეგ ავტოტრანსპორტი სპეციალური სქემის შესაბამისად იმოძრავებს. გაიხსნა აღმოსავლეთ-დასავლეთის S60 ჩქაროსნული მაგისტრალის ჯაპანა-ლანჩხუთის 14 კილომეტრიანი მონაკვეთი. სამტრედია გრიგოლეთის ჩქაროსნული გზის ჯაპანა-ლანჩხუთის 14 კილომეტრიან მონაკვეთზე მოძრაობა განხორციელდება 4 ზოლიანი მაგისტრალით. ლანჩხუთში აღმაშენებლის ქუჩის გავლით საავტომობილო მოძრაობა დაუკავშირდება ლანჩხუთის ცენტრს და აჭარის მიმართულებას.
დღიდან ჯაპანას კვანძის გავლით საავტომობილო მოძრაობა დაუკავშირდება თბილისის მიმართულებას. აქტიური საშუალებო სეზონის პერიოდში საქართველოს საფონდო ბირჟაზეც აქტივობა იკრლებს. მე რა რომ არც მანამდე იკლავდნენ თავს, თუმცა მაინც საინტერესო იქნება გადავხედოთ ლონდონში დალისტულ ქართულ კომპანიებს და ლევან თაღიაშვილთან ერთად გადავამოწმოთ, თქონდა თუ არა მსხვილი გარიგებები საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ლევან, მოგესალმები და გისმენთ. ანა დილომშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. როგორც წინა მიმოხილვებში ვთქვით, საქართველოს საფონდო ბირჟაზე სიტუაცია უკვე მილევად რეჟიმშია და მცირე რაოდენობის გარიგებები იდება. სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ სააქციო საზოგადოება Liberty Bank-იც 30,000 აქცია გასხვის და თითო 1.5 თეთრად და საბოლოო ჯამში გარიგების ღირებულება მხოლოდ 480 ლარი შეადგინა. კვლავ ემკვადრატის დამსახურებით შედარებით მრავალფეროვანია ჩვენი მიმოხილვა, მხოლოდ 2 ობლიგაცია გაიყიდა, რის შემდეგაც ჯამურმა ტრანზაქციამ $2,020 შეადგინა, რაც დღევანდელი კურსით 6,181 ლარის ექვივალენტია. ამ სეზონზე სულ რამდენი მიმოხილვა დაგვრჩა, თუმცა იმით ვციტოვებთ, რომ სექტემბრიდან პანდემიის მიერ გამოწვეული მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა შემსუბუქდება და ეს ბირჟებსაც დაეტყობა. მანამდე კი ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების მდგომარეობა ლონდონში, თითქმის არ შეცვლილა მათი ღირებულება გასული 1 კვირის განმავლობაში. 3 თვის ჭრილს შევხედავთ, ორივე მათგანი მცირე პლუსშია. საქართველოს რკინიგზის ერთი ფასიანი ქაღალდის ღირებულება $100 ნიშნულსაც გადასცა, თუმცა წლიურ ჭრილში კვლავ კლება შეინიშნება ორივე მათგანზე. რაც შეეხება ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტულ 4 ქართულ კომპანიას, გასულ კვირას ყველა მათგანის აქციების ფასი დაეცა. რაც შეეხება კონკრეტულ გარიგებებს, ბიჯოს აქციებზე 2.7 მილიონი ფუნტის ტრანზაქცია განხორციელდა, ჯორჯია კაპიტალზე 976,000 ფუნტის, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფზე 129,000, TBC ბანკს რაც შეეხება მის ფასიან ქაღალდებზე 1.4 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო. ერთი წლის ჭრილში ყველა მათგანის ფასი გაუფასურებულია და დიაპაზონი 44-დან 64%-მდე მერყეობს, კონკრეტულ რიცხვებს ეკრანზეც ხედავთ. ყველაზე ძვირადღირებული ქართული კომპანია ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკია 442 მილიონით, რამდენიმე 1000 ფუნტით ჩამორჩება TBC ბანკი, შემდეგ მოდის 185 მილიონით ჯორჯია კაპიტალი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 110 მილიონი ფუნტია. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი GSX უკვე 2 კვირაა ზედიზედ მცირედით, თუმცა მაინც იზრდება. გასული 1 კვირის განმავლობაში GSX 5 პუნქტით გაიზარდა და ახლა თითქმის 97 ერთეულისგან შედგება. რაც შეეხება ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციას, 30 ივნისის მონაცემებით ეს რიცხვი 7 მილიონი ლარითაა შემცირებული ერთ თვეში და 1,827 მილიონი ლარისგან შედგება. 2 კვირაში გვექნება უკვე ახალი რიცხვები და ვნახავთ როგორ აისახა ბირჟაზე დადებული გარიგებები უკვე საბაზრო კაპიტალიზაციაზეც. მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით, რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილი დაგვიბრუნდება. იქამდე კი ვემზადებით უკვე შემდეგი ბლოკისთვის და სტუმრების მასპინძლობისთვის. საქმენდილას ეთერში მოგიყვებით კომპანია ნუტრიმაქსის კონკურსზე, რომელსაც კომპანია პარტნიორობის შესარჩევად აცხადებს. ბექა-ბექაია ნუტრიმაქსის მართული პარტნიორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მართე სპორტული აქციები ბეტლაივზე 3+1 200% кэშბექი bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. გაიაქტიურე სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია და საჩუქრად მიიღე 2 თვის სააბონენტო გადასახადი. უმაღლესი ხარისხი, გასართობი არხების უნიკალური სელექცია, უმარტივესი ნავიგაცია და ყველაზე მრავალფეროვანი პაკეტები ნებისმიერი გემოვნების მაყურებლისთვის. და კიდევ ჯეოსელის 4 სიმბარათის საჩუქრად ულიმიტო სასაუბრო დროით. გადმოერთე სილქნეტზე და მიიღე ერთ შეთავაზებაში სრულყოფილი ინტერნეტ და ტელემომსახურება და ისაუბრე შენს ოთხეულთან ულიმიტოდ. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, სად გაატარო ზაფხულის ცხელი დღეები, ესტუმრე ციბენას რაჭაში და დაისვენე კომფორტულად მწვანე ზონაში. გამოგვყევი Instagram-ზე და Facebook-ზე და გაიფერადე ზაფხული ჩვენთან ერთად. სასტუმრო ციბენა, თქვენი ბედნიერი დღეებისთვის. გალევა შეგიძლიათ როგორც პირდაპირ ბოთლიდან, ასევე ნებისმიერი ფორმისა თუ ზომის კათხით, ჭიქით, ან რავი, რითაც გაგიხარდებათ. ყურადღება მიაქციეთ, როგორ ლამაზად ისხმება ჩვენი ლუდი კათხაში. თუმცა ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ბევრად ლამაზი იქნება თუ ლუდს დაისხამთ შენელებულ კათხში. შოკირებული ვარ. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. ზებარეთის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. We babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. წარმოიდგინე ერთი წამი, ერთი წუთი. ცხოვრება იქ, სადაც უფლებები არ გაქვს. რასდები. გეშინია, ამტკიცე, იბრძვი, გარბი ხარ. და რამდენად სწრაფად შეგიძლია შენ სირბილი. იმ სამყაროში, სადაც თანასწორობა არაა, ყველა იჩაგრება. უფრო მეტი რამ გვაერთიანებს, ვიდრე გვყავს. თავისუფლება ჩემი, არის თავისუფლება შენი. რა გვაქვს ჩვენ, უფრო ძვირფასი. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. ზაფხულის ცხელი სეზონი. TV პირველზე ბოლო წლების ყველაზე წარმატებული თურქული სერიალით იწყება. სიძულვილიდან სიყვარულამდე სულ ერთი ნაბიჯია. მოგზაურობა საოცნებო მიზნის მისაღწევად და გრძნობა, სადაც მესამე ყოველთვის ზედმეტია. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში რეიტინგების ლიდერი თურქული სერიალი.
სიყვარულის თურქული რეცეპტი. მალე TV პირველის ეთერში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. პარტნიორი ფერმერების შესარჩევად კომპანია ნუტრიმაქსი კონკურსს აცხადებს. რჩეულებთან კი მეფრინველების ახალ ფერმებს განავითარებს. პროექტი საკმაოდ გრძელვადიანია, მასშტაბური და საინტერესო. igegmeba მაღალტექნოლოგიური ფერმების მშენებლობა, შემდგომში შერჩეული კანდიდატების გადამზადება და ფერმის ფუნქციონირებისათვის საჭირო რესურსით უზრუნველყოფა. დანარჩენს მოგყვება უკვე ჩვენი სტუმარი ბექა-ბექაია, ნუტრიმაქსის მართული პარტნიორი შემოგვიერთდა საქმიან დილას ეთერში. ის მოკლე პოსტი სოციალურ ქსელში რაც ნახა, ძალიან საინტერესოდ ჩანდა, მაგრამ რას გულისხმობს ვისთვის არის სწორი მოდით ხა დეტალებში მინდა რომ პირველ რიგში მომიყვათ რა შეთავაზება იგულისხმება ამაში რა ტიპის თანამშრომლობას თავაზობ და რა ტიპის ფერმებს თავაზობ თანამშრომლობას მოგესალმებით პირველ რიგში პირველ რიგში იმას ვიტყვი ანუ რატო დავიწყეთ ეს პროექტი ნუტრიმაქსი ზოგადად ჩართულია იმ ღირებულებათა ჯაჭვში რასაც ხორცის წარმოება ქვია ჩვენ უბრალოდ საკვებს ვამზადებთ დღესდღეობით აი ამ რგოლში ვართ თუმცა ხედავთ რომ თლიანი ჯაჭვი არ ვითარდება ანუ აი ეს არის პრობლემა ანუ აი დასაწყისიდან საბოლოომდე მომხმარებლამდე ეს ჯაჭვი არ არის გამართული და გვინდა რომ აქ ჩვენი წვლილი შევიტანოთ რაღაცნაირად რა თქმა უნდა შეიძლებოდა ერთი მიდგომა რაღაც მასშტაბური დიდი რაღაც ფერმის ორგანიზების და ინვესტორების მოძიების თუმცა ჩვენ ვთვლით რომ ეს არ არის ძალიან სწორი გზა და გრძელვადიანი და მდგრადი გზა თქვენი როლი აქ სულ სხვა იქნებოდა როცა თქვათ ორგანიზების ამ ნაწილში ჩაერთვებოდით მაშინ რა თქმა უნდა ისე როგორც აი განვითარებულ სოფლიოში ეს ჩამოყალიბებული სქემები ყველა რგოლს თავისი ადგილი აქვს ამ ჯაჭვში და მათ შორის ფერმერს აქვს განსაკუთრებული როლი ფერმერულ ოჯახს უბრალოდ იმიტომ რომ ოჯახური წესით უვლიან ფერმერს თუმცა ეს არ არის მცირე მასშტაბის ფერმა როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია უამრავ ჩვენგან საქართველოში ზოგადად ეს ფერმები არის მსხვილი მასშტაბის არც ძალიან ანუ მილიონობით ფრინველზე არ არის საუბარი ან ღორზიან საქონელზე თუმცა არის 10,000-ობით ფრთაზე და გვინდა რომ რაღაც აი ესეთი მოდელი შექმნა შეუწყოთ ხელი განვავითაროთ ფერმერული ოჯახები რომელთაც პროფესიაც იქნება ფერმერობა ანუ რომელსაც არ ერქმევა გლეხი რომელიც სოფლად ცხოვრობს რომელიც იქნება პროფესიონალი ფერმერი რომელიც იქნება მცირე შემოსავალზე ორიენტირებული რამაც იქნება ბიზნესი უკვე ეს გამართული ფერმერის შემოსავალი უნდა იყოს თბილისში მაგალითად აი საშუალო აი ბანკში რომ მუშაობს ადამიანის საშუალო ზღვის მენეჯერი ხო ვფიქრობთ რომ ესეთი ოჯახის შემოსავალი დაახლოებით 3,000-დან 5,000 ლარამდე უნდა იყოს რომ ეს ოჯახი მთელ დღეს ღამეს უძღვნის ამ საქმეს და ეს უნდა შეძლოს თუ ამას ვერ მოახერხებს მაშინ შეუძლებელი იქნება რომ წარმატება გრძელვადიანი მდგრადი წარმატება იყოს მიღწეული დღეს ასეთი მასშტაბის ფერმები ცალკე არ გვაქვს შედარებით მცირე ფერმები არის საოჯახო ფერმები მით უმეტეს თქვენი შეთავაზება რა გზა უნდა გაიარონ ამ ფერმებმა რაში მდგომარეობს როგორ შეიძლება მათი ერთმანეთთან დაკავშირება და თქვენ რა რესურსს თავაზობთ ამ შემთხვევაში ხო გამომდინარე იქიდან რომ არსებობს ბევრი ადამიანი ბევრი ოჯახი რომელსაც სურს რომ ამ საქმეში ჩაერთოს ესე ცალკე განყენებულად რო ავიღოთ თუმცა ამისთვის რაღაცა არ ყოფნის ზოგს თანხა არ ყოფნის ზოგს გამოცდილება ზოგი
რისკებს აფასებს, აი რო გავაკეთო მე რა ვქნა. მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის რეალიზაცია, ანუ საბოლოო პროდუქტის რეალიზაცია. ანუ ფერმერმა შეიძლება დღეს აიღოს თავის თავზე რაღაცა გააკეთოს, მაგრამ საბოლოო პროდუქტის რეალიზაცია შეიძლება იცოდეს კარგად ფრინველზე ცხოველის მოვლა, მაგრამ მას უჭირდეს რომ შეიტანოს კონკრეტულ ბაზრებზე. ხო, ну, ერთი ფერმერი ამას ვერ მოახერხებს, იქნება წარუმატებელი ცალსახად, რასაც სოფლიო და ჩვენი პრაქტიკა ადგილობრივი გვიჩვენებს. ამიტომ თავარი არის, რომ ესეთი ფერმერები აკეთებდნენ მხოლოდ თავის საქმეს, ანუ იყოს პროფესიონალი ფერმერი და არა პროფესიონალი რაღაც გამყიდველი ან გადამამუშავებელი. ჩვენ თავაზობთ, ანუ უხსნით ამ პრობლემებს, ვეუბნებით, რომ პირველ რიგში თუ თანხის პრობლემა გაქვს, ჩვენ შემოვდივართ ჩვენთან ერთად. ვაორგანიზებთ ამ ფერმის მშენებლობას თავიდან ბოლომდე და ასევე რეალიზაციის საკითხს საერთოდ გიხსნით, ანუ ფერმერმა არ უნდა იფიქროს რეალიზაციაზე. ჩვენ უზრუნველყოფთ ყველა აუცილებელი მასალით, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინფრასტრუქტურა თუ საკვები და ხო, ინფრასტრუქტურა საწყის ეტაპზე, რა თქმა უნდა, ანუ გამართვა ფერმის თავიდან ბოლომდე. ამის შემდეგ იგულისხმება წიწილა, საკვები, ვეტერინარული პრეპარატები, 24 საათიანი მხარდაჭერა ფერმერის, დატრენინგება ფერმერული ოჯახის და საბოლოო ჯამში მაშინ რაც ვთქვათ გაიზრდება ეს ფრინველი ორგანიზებულად ამის გაყვანა და ციკლის დასრულება, ფერმერის ციკლის დასრულება დაიწყეს მე ახალ პარტიას. ანუ ეს არის ამ მოდელის მთავარი ხიბლი ფერმერისთვის. აი ხა რო გვიყურებენ ადამიანები და ვთქვათ არიან ფერმერები, რა მოცულობის ფერმა უნდა გქონდეთ თვითონ, ან უნდა გქონდეთ თუ არა საერთოდ რა ტიპის გამოცდილება უნდა გქონდეთ, ვისთვის არის ეს? ჩვენ ვამბობთ, რომ არ არის აუცილებელი, რომ გქონდეს გამოცდილება. ჩვენ ვამბობთ, რომ თავარია იყოს პირველი, ანუ გქონდეს სხვა გარემოში ცხოვრების სურვილი, ანუ ცხოვრების სტილის შეცვლის სურვილი გქონდეს. ეს არ არის სოფლად ცხოვრებაც, ანუ ჩვენ რო წარმოგვიდგენია სოფელში ცხოვრება, ეს არ არის, ეს არის ფერმაში ცხოვრების სტილი, თანამედროვე ფერმაში. სადაც დგას კარგი სახლი, არის სისუფთავე, ანუ არ არის სუნი, ანუ კარგ პირობებში ცხოვრება არის. ეს ოღონდ არა ურბანულ გარემოში, არც ქალაქად და არც სოფლად, შეიძლება იყოს სოფლიდან მოშორებით. სადაც ფერმა დგას დამოუკიდებლად. ანუ პირველში ამის სურვილი უნდა გქონდეს ოჯახს, რომ აი ამ პირობებში იცხოვრონ. გარდა ამისა უნდა გქონდეს სხვადასხვა უნარები, ანუ რაღაც პასუხისგებლობიანი უნდა იყოს, ანუ ეს 24 საათიანი დაახლოებით მოკლედ. კი, გასაგებია, მე მგონი ყველა ფრინველის და ცხოველის ცოცხალი ორგანიზმის მოვლას რაც შეეხება, მზად უნდა იყოს ამისთვის. სწავლისკენ მიდრეკილი ახალი ინფორმაციის მიღებისკენ უნდა იყოს მიდრეკილი, ეს აუცილებელი პირობებია. თუმცა არ არის აუცილებელი, რომ გამოცდილება გქონდეს კონკრეტულ, ვთქვათ, მეფრინველეობის სფეროში. აი რა განასხვავებს ამ შეთავაზებას თქვენ რომ გამოგეცხადებინათ უბრალოდ კადრები რომ მოგეძებნათ, რომელიც ამ ვთქვათ კრიტერიუმებით თქვენთან მოვიდოდნენ და დასაქმების სურვილი ექნებათ. იმ შეთავაზებასა და ამ ტიპის ვთქვათ ხო, აი ძალიან კაი კითხვა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის ასპექტი ჩვენ შეთავაზებაში. ანუ ჩვენ არ ვეძებთ დაქირავებულ თანამშრომლებს. ჩვენ გვინდა რომ ვიპოვოთ ისეთი ფერმერები, რომლებიც იქნებიან მესაკუთრეები პირველ რიგში ამ ფერმის. ნუ საწყის ეტაპზე თუნდაც თანამესაკუთრეები. ჩვენ ხელშეუწყოთ რომ შეიქმნას ეს ფერმა და ისინი იყვნენ თავს გრძნობდნენ ამის მფლობელებად და არა დაქირავებულებად. მიუხედავად იმისა, რომ თანხით რეალურად და ფინანსურ რესურსით თქვენ უზრუნველყოფთ თუ არა თუმცა ჩვენ ვითხოვთ თანამონაწილეობას იმისთვის რომ განცდა არსებობდეს რეალურად. ხო, ანუ ფერმერი ერთის მხრივ იყოს მესაკუთრე, მეორეს მხრივ რაღაც კონდეს დასაკარგი, ასე ვთქვათ რა, ანუ იყოს მოტივირებული ბოლომდე რომ ჩაერთოს ამ პროცესებში. მხოლოდ ამიტომ საბოლოო ჯამში ჩვენ არ ვართ ჩვენი მიზანი არ არის რომ ჩვენ ვიყოთ მესაკუთრეები ამ ფერმის, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ კარგი პარტნიორები ესეთი ფერმების. უბრალოდ ამ პროექტის მიზანი არის რომ ხელი შეუწყოთ ესეთ პოტენციურ ფერმერებს მოახდინონ თვითრეალიზება. ანუ ბევრი არის გაგვიგია მათ შორის თბილისში მაცხოვრებლები ოჯახები არიან, რომლებსაც სურვილი აქვთ ეს რო გააკეთონ, მაგრამ ნუ ხედვა არ აქვთ, არ იციან ეს როგორ გააკეთონ და ამ სიცარიელეს უსებთ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ შეთავაზება. განათლების მიღებას, ბიზნესის დაწყება და მე ვთქვათ ეს ჭირს ხოლმე თუნდაც თანხობრივად რომ ეს რესურსი იყოს გადანაწილება. აი გრძელვადაში ვთქვათ იპოვეთ ასეთი პარტნიორი, რომელმაც ყველა ეს კრიტერიუმი დააკმაყოფილა თქვენი შეთავაზებული გეგმაც მუშაობს და რამდენიმე წლის შემდეგ როგორ ხედავთ, ნუტრიმაქსი რჩება პარტნიორი
მეორე თუ თქვენ ბიზნეს გეგმაში არის ასეთი ტიპის ფერმების გაკეთება, ციკლის აწყობა, მოძლიერება და შემდეგ თქვა სხვა მიმართულებით გადართვა თუ სხვა ფერმის გაკეთება. აი თქვენი ხედვა რას უყურებს ბიზნეს გეგმა როგორი არის? ხო, ჩვენი როგორც წერან ვახსენე, ანუ ჩვენი მიზანი არ არის უშუალოდ აი ამ კონკრეტული ფერმის მესაკუთრეები ვიყოთ. ანუ როდესაც ფერმერი ჩათვლის საჭიროდ შეუძლია რომ ჩვენი წილი გამოისყიდოს და თვითონ 100%-იანი მესაკუთრე გახდეს ამ ფერმის. თუმცა ჩვენ დავრჩებით, ვეცდებით რომ ვიყოთ კარგი პარტნიორი ამ ფერმერისთვის. ანუ ფერმერი, რომელსაც აქვს გამართული ინფრასტრუქტურა, ცოდნა, გამოცდილება და მეორეს მხრივ შეიძლება ყავდეს ნუტრიმაქსი პარტნიორად, რომელიც ამარაგებს ყველა აუცილებელი მასალით, თქვათ მაგალითად საკვებით, წიწილით, მხარდაჭერით, სხვადასხვა მიმართულებით და საბოლოო ჯამში ეხმარება პროდუქტის რეალიზაციაშიც. იმისთვის რომ ფერმერის საქმიანობა იყოს საბოლოო შედეგი, ფინანსური შედეგი იყოს გარანტირებული. ანუ იცოდეს ფერმერმა, რომ რაღაცა შრომას რო დევს, კონკრეტულ უკუგებას იღებს უკან. და არ იყოს დამოკიდებული, აი არ კონდეს განცდა მოულოდნელობის, რომ რა ფასი იქნება ნეტა ბაზარზე, აიწევს, დაიწევს, ნეტა ვიზარალებ თუ არ ვიზარალებ. ანუ ფერმერი დაზღვეული იყოს ამ ყველაფრისგან და უბრალოდ თავისი ენერგია ამ ოჯახმა, მე ფერმერს როცა ვამბობ, ანუ ოჯახს გულისხმობ, რომლებიც ინაწილებენ შრომას ფერმაში. მოახმაროს მთლიანად ამ საქმეს, ანუ ფრინველის თუ ცხოველის კარგ გამოსდას, ეფექტურ გამოსდას. მხოლოდ ამით იყოს დაკავებული. რა მიგიყვანათ ამ იდეამდე და რა მაგალითზე დაყრდნობით ფიქრობთ, რომ შეიძლება ეს სქემა საქართველოში დღეს გამართულად და წარმატებულად მუშაობდეს? ხო, ეს ჩვენი მოგონილი არ არის სხვათა შორის განვითარებული ქვეყნები უკვე 10 წლეულების წინ გადავიდნენ ამ მოდელზე და დღეს მაგალითად რო ავიღოთ ამერიკის შეერთებული შტატები, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი მაგალითად ქათმის ხორცის 99% ქათმის იზრდება ფერმერულ მეურნეობებში, ანუ დამოუკიდებელი ადამიანებისდიან. და ცნობილი კომპანიები, ვინც ქათამს ამუშავებენ და ყიდიან და ჩვენ რო ხედავთ ბრენდებს, ესენი უბრალოდ ორგანიზატორები არიან ამისი. ანუ იმ ფერმერების პარტნიორები არიან. თორე თვითონ ფიზიკურად ფრინველი იზრდება დამოუკიდებელ ფერმერულ ოჯახში. გამოთ ეს არ არის რა თქმა უნდა 1000 ციფრსა და 5000 შეიძლება ის იყოს 50, 100000, 200000 და ასე შემდეგ. აი ეს მასშტაბისათვის ერთი ოჯახი რამდენად საკმარისი შეიძლება იყოს და ისევ ხომ არ გახდება საჭირო დაქირავებული თანამშრომლები გაჩნდნენ. არა, როგორც წესი არ არის, ანუ ერთი ფერმერი აბსოლუტურად საკმარისია, ეს ფერმა არის ძირითადად ავტომატიზირებულ სისტემებზე აწყობილი, ფიზიკური შრომა მინიმუმამდეა დაყვანილი და მთავარი აქცენტი გადატანილია ფერმერის ყურადღებიანობაზე, პასუხისმგებლიანობაზე, რამდენად აკონტროლებს აი ამ რაღაც კრიტიკულ წერტილებს, რაც აუცილებელია. ფიზიკური შრომა ფაქტიურად არ არის. ეს არის გულისხმობა მაინც ტალახში რაღაცა კონკრეტული. არა, აბსოლუტურად ეს არის სულ სხვანაირი მოდელი. ხო, წერანელ კითხვას დაუბრუნდები, რა მიგვიყვანა ამ გადაწყვეტილებამდე. ანუ ჩვენ ხა ამ მაგალითებს, რა თქმა უნდა, წლებია ვაკვირდებით, სწავლობთ, ანუ სოფლიოში როგორ განვითარდა. და დიდი ხანია გვინდა რაღაც ამ ესეთი ტიპის პროექტის დაწყება, ეხა პირველი ნაბიჯი გადავდგით. ეხა არსებობენ სკეპტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ საქართველოში ეს არ გამოვა, მოკლედ, ჩვენ სხვანაირი ხალხი ვართ, ფერმერი მაგას მაინც არ გააკეთებს, მე თუ ნახავთ. ხო, ჩვენ ღრმად გვწამს, რომ არც მასეთი ცუდებია რო ართ, უამრავი კარგი ადამიანი და ოჯახი არსებობს, რომელსაც უნდა რომ რაღაც გააკეთოს და ჩვენ აუცილებლად გვერდში დაუდგებით ამ საქმეში. პირველ რიგში იმათ საქმესაც გავაკეთებთ, ქვეყნის საქმესაც გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ბიზნესის საქმესაც გავაკეთებთ. ცხადია. თუ ჩანს უკვე, თუ გაქვთ თქვა შეზღუდული კრიტერიუმები, ეს შეიძლება იყოს მაგალითად ქათამი მხოლოდ, თუ შეიძლება იყოს სხვა ტიპის ფრინველი ან ცხოველი, ან რამდენ ფერმერთან შეიძლება გქონდეთ მოლაპარაკება თქვენ ხედვაში ეს თუ არის დათვლილი? ჩვენ პირველი ნაბიჯი ახლა რაც გამოვაცხადეთ, ეს ეხება კონკრეტულად ფრინველს, ანუ მეხორცული მიმართულების ფრინველს, თუმცა იგივე მოდელი იმუშავებს, აბსოლუტურად იგივე მოდელი იმუშავებს, თქვათ, ღორის მიმართულებით თუ საქონლის მიმართულებით, ასევე მემცენარეობის მიმართულებით, უბრალოდ ჩვენი სფერო არ არის. თუმცა ნებისმიერი რო ავიღოთ, რა ვიცი, მეთქილეობა, მევენახეობა, მეფრინველობა, მეცხოველეობასთან დაკავშირებით შეთავაზება თუ მხოლოდ ეხა ამ წუთას მეფრინველეობასთან, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ შეიძლება ერთი კვირის მერე ან ერთი თვის მერე ჩვენ იგივე გამოვაცხადოთ სხვა მიმართულებით.
მაგალითად მეღორეობის მიმართულებით, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო და მიუხედავი თემა არის საქართველოში რა. ანუ ძალიან არაორგანიზებულად ხდება ღორის წარმოება და ვფიქრობთ, რომ აქაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ. იმედი მაქვს, რომ გამოხმაურება იქნება ძალიან აქტიური და უკვე გვაქვს განაცხადები, რამდენიმე ათეული განაცხადი მივიღეთ. ეხლა ალბათ დაახლოებით ერთ კვირაში დავიწყებთ უკვე გადავალთ გასაუბრებების ეტაპზე და იმედი გვაქვს, რომ თქვენი გადაცემაც ამაში მოგვეხმარება. ჩვენ მოხმარებაზე არ არის საუბარი, აქ არის იმ ადამიანების მოხმარებაზე, ვისაც სურს რომ რაღაც გააკეთოს. და რა ვიცი, ყველას ვთხოვ, რომ შეიძლება თვითონ არ აინტერესებდეს, მაგრამ იცოდეს ვინმე, ვინც ამით შეიძლება იყოს დაინტერესებული, საიმისო საქმეს გააკეთებს, თუ მოგეთ გავავრცელებთ მაქსიმალურად და დიდი სიამოვნებით მოუყვებით პირველ წარმატებულ ისტორიაზე ჩვენს მაყურებელსაც აუცილებლად. რაც შეეხება დაკავშირებას უფრო მეტი ინფორმაციის მიღებას, მათ შორის გასაუბრების ეტაპამდე თუ გსურთ რომ მიხვიდეთ და თქვენი სურვილი დააფიქსიროთ, რომ ამ ტიპის პროექტში ჩაერთოთ, ძალიან მარტივად ნუტრიმაქსის Facebook გვერდზე შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ამ გვერდის ადმინისტრატორს და შეგეძლებათ რომ ზუსტ მისამართზე მიხვიდეთ და გაიგოთ მეტი ინფორმაცია და რა თქმა უნდა სრული შემთხვევაში უკვე დაიწყოთ ძალიან საინტერესო ბიზნესი, ძალიან საინტერესო სქემით, რომელიც ბექა-ბექაიასგან იყო შემოთავაზებული ნუტრიმაქსის მართველი პარტნიორი ხსნობდა საქმე ინდუსტრიაში და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ სრულს, რომ პირველი წარმატებული პროექტის ეტაპობრივად და ყველა ეტაპზე გაშვებას ძალიან დიდი სიამოვნებით დაუთმობთ ეთერს. ჩვენ ისევ სოფლის მეურნეობის მიმართულებით ვაპირებთ, რომ ამბები მოგაწოდოთ. COVID-19 პანდემია დახურული ბიზნესები და უამრავი ზარალი, რომელიც სხვადასხვა სექტორში ჩართულ ადამიანებს მიადგათ, ფაქტობრივად სათითაოდ არის დათროლი და გამოკვლეული. ასევე მათთან ერთად გვაქვს დახურული და ფაქტობრივად ვერ შესრულებული გეგმები, თუ როგორ ამოვიდნენ ეს ადამიანები ბიზნეს კრიზისიდან, თუმცა არაფერი გვეთქვამს ფერმერებზე, რომელსაც მაგალითად კარტოფილი მოჰყავთ. რეალურად ეს ადამიანებიც არანაკლებ დაზარალდნენ, რადგან მათ მილიონობით კარტოფილი დარჩათ გამოუყენებელი იმის გამო, რომ მაგალითად კვების ობიექტები დაიხურა სასწავლო დაწესებულებები და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო მასალა მოამზადა ბიზნეს ინსაიდერმა, დეტალები კი მარიამ ადამიანმა უნდა გაგვიზიაროს საქმე ინდულას ეთერში. ადამიანები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში შრომობენ, თესავენ, ხნავენ, რწყავენ, უვლიან და მომხმარებლისთვის აწარმოებენ საკვებს, წელს მათი ნაწილის განადგურება უწევთ. ბიზნეს ინსაიდერმა კონკრეტულად ერთ მიმართულებაზე კარტოფილზე შეაჩერა ყურადღება და ამისათვის მონტანას შტატში მდებარე უზარმაზარ ფერმას ესტუმრა, რომლის მასპინძლებსაც 1,5 მილიარდზე მეტი ტონა კარტოფილი ჰქონდათ გამზადებული კაფე რესტორნებში დასარიგებლად. ასევე ექსპორტისთვის, სადაც სასოფლო სამეურნეო პროდუქციისგან აწარმოებდნენ ჩიპსებს, ფრიზს და კიდევ ძალიან ბევრ მსოფლიოში მოთხოვნად პროდუქციას. თუმცა კორონავირუსმა ყველა გეგმა და მოთხოვნა ჩაშალა და მოუწიათ აი ასე მილიონობით კარტოფილი გაენადგურებინათ. რომ არა პანდემია, ეს კარტოფილი შეიძლება თქვენი სადილე ყოფილიყო მსოფლიოს რომელიმე ქვეყნის რესტორანში ან მაკდონალდის ფრით დამზადებულიყო, მაგრამ მათი საბოლოო ადგილი დღეს ეს ხვრელია. ანუ გაწყდა ჯაჭვი მიმწოდებელსა და მოთხოვნას შორის და დღეს არც სუპერმარკეტებში უნდათ იმ რაოდენობის პროდუქტი, რაც აქამდე სჭირდებოდეთ და არც კვების ობიექტებში. აქვე სტატისტიკაც რომ გავიხსენოთ 2019 წელს გლობალურ ბაზარზე კარტოფილის საერთო მოცულობამ 140.9 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 6%-ით მეტია 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით. ამის შესახებ ანალიტიკური სააგენტოს ინდექსბოქსის ანგარიშია საუბარი. დოკუმენტის მიხედვით 2019 წელს კარტოფილის ყველაზე დიდი მომხმარებლები ჩინელები იყვნენ. შემდეგ მოდის ინდოეთი და უკრაინა, რომელთა საერთო მოხმარების წილმა პროდუქტის მთელ მოცულობაში 45% შეადგინა. რაც შეეხება კარტოფილის ღირებულების მიხედვით ლიდერ ქვეყნებს, აქაც ჩინეთი ლიდერობს, რომელმაც 52 მილიარდი დოლარის პროდუქტი მოიხმარა, მას მოსდევს ინდოეთი 10.9 მილიარდი დოლარით. ანგარიშის თანახმად მომდევნო 10 წლეულებში კარტოფილის მოხმარება კიდევ უნდა გაზრდილიყო და ზრდის დინამიკა ერთ წელში 1.6%-მდე უნდა დაფიქსირებულიყო, ხოლო შედეგად 2030 წლისთვის გლობალურ ბაზარზე კარტოფილის საერთო მოცულობა 451 მილიონ ტონამდე უნდა გაზრდილიყო. მაგრამ პანდემიის შედეგად ყოველ შემთხვევაში მიმდინარე წლის მოლოდინები არ გამართლდა. თავად ფერმერების განცხადებით კი კარტოფილის ფასი ბოლო 15 წლის განმავლობაში მაქსიმალურ ნიშნულზე იყო. დღეს კი ბოლო 20 წლის პერიოდში ყველაზე დაბალია და 1 ტომარა კარტოფილი, რომელიც 100 ფუნტს იწონის 12 დოლარი ღირს. რაც შეეხება ზარალს 140,000 საუბარი, მხოლოდ ერთ ფერმას თუ ავიღებთ. მთლიანი შტატის შემთხვევაში კი 8 მილიონს ითვლიან. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5 სტანდარტის საწვავის საქართველოში.
გასულ კვირაში ბენზინის ფასმა მოიმატა. საინტერესო გაგრძელდა თუ არა ტენდენცია უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში, რა მოლოდინები უნდა გქონდეს უახლოეს მომავალში საერთაშორისო ბირჟებზე არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით და ასე შემდეგ. ლევან თაღიაშვილი გვიბრუნდება ნავთობის ბაზრის მიმოხილვით. ლევან გისმენთ. ანა, მოკლედ დაახლოებით $12 ნავთობი 40-42 დოლარის ფარგლებში ჩამოყალიბდა. სხვათა შორის კორონავირუსის გამოჩენამდე ასეთი სტაბილური არ ყოფილა ფიუჩერსი. მერყეობა საკმაოდ დიდი იყო ხოლმე, ახლა კი ცვლილება მინიმალურია. გასულ კვირის შემდეგ ცვლილება მხოლოდ 40 ცენტია და ახლა 1 ბარელი ნავთობი ნიუ-იორკში $40 და 59 ცენტი იღებს. ტრენდი იდენტური იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ფასიც მცირედით მაღალია. აქ 40 ცენტით გაიზარდა მისი ღირებულება და როგორც გრაფიკზე ხედავთ, $43 და 14 ცენტი იღებს. აქ მერყეობა ბოლო $12-ია შედარებით მაღალია, მაგრამ $2-3 კორიდორში მოძრაობს ფიუჩერსი და ამ კუთხით სერიოზული ძვრები არ გვაქვს. რაც შეეხება საერთაშორისო ბაზრებზე მომხდარ სიახლეებს, მთავარი OPEC+-ის მხრიდან შეზღუდვების შემსუბუქება იყო. მოგეხსენებათ, მათ დღეში 10 მილიონ ბარელამდე ჰქონდათ მოპოვება შეზღუდული, თუმცა შემსუბუქების შემდეგ მხოლოდ 7.7 მილიონ ბარელამდე ჩამოიყონეს შეზღუდვა და ბაზარმაც ეს ყველაფერი წყნარად შეითვისა. გადაწყვეტილება 1 აგვისტოს შევა ძალაში, როგორც საუდის არაბეთის ენერგეტიკის მინისტრმა განაცხადა, ნავთობზე მოთხოვნა მთელს მსოფლიოში იზრდება და დამატებითი წნეხიც აღარაა საჭირო. ამის შემდეგ ფასი უნდა გაზრდილიყო ბუნებრივია, თუმცა პარასკევის საპირისპირო სიახლე წამოეწია ამ გადაწყვეტილებას და ურთიერთსაპირისპირო ნიუსმა ფასი კვლავ $40-ზე დატოვა. როგორც ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტო პროგნოზირებს, მეორე ტალღის შიში საკმაოდ დიდია და შესაძლოა ფასები კვლავ ქვევით ჩამოვიდეს. რაც შეეხება საქართველოს, როგორც იცით, წინა მიმოხილვაში გითხარით, რომ ყველა ბენზინგასამართ სადგურზე ბენზინი გაძვირდა. ამ კვირას ეს ფასები შეინარჩუნეს კომპანიებმა, მიუახლოვდით $2 ნიშნულს, თუმცა უახლოეს მომავალში კვლავ გაძვირების მოლოდინი არ უნდა გქონდეს თუ ლარის კურსი არ გაუფასურდა. როგორც წესი, ყველაზე დიდი გავლენა სწორედ გაცვლით კურსს აქვს ხოლმე და მთავარი ფაქტორი უახლოეს მომავალში უფრო ლარი იქნება ვიდრე ნავთობის საერთაშორისო ბირჟები. რაც შეეხება ამჟამინდელ მდგომარეობას, ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის ბენზინი ვისოლსა და გალფში იყიდება $1 და 99 თეთრად, რეგულარი კი გალფშია მაღალ ფასში $1 და 92 თეთრად. ტრადიციულად ყველაზე იაფი ბენზინით ლუკოილი პოზიციონირებს ბაზარზე, თუ არ ჩავთვლით ლოიალური მომხმარებლის იმ ბარათებს, რომლის გამოყენების შემთხვევაში 7-დან 15 თეთრამდე ფასდაკლების მიღება შეგეძლიათ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. მადლობა ლევანს, რამდენიმე წუთში უკვე საქმე ენდილას ეთერს განახლებული ამბებით და სტუმრებით გავაგრძელებთ, როგორ მიდის დეველოპერული სექტორის სუბსიდირების პროგრამა. პროკრედიტ ბანკის ფიზიკური პირების ბიზნესის განვითარების კოორდინატორი ნათია ქებურია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გალფში საწვავის ჩასხმა კვლავ მომგებიანია. ყოველი 30 ლარის საწვავის ჩასხმისას თქვენ მიიღებთ გათამაშების ერთ ელექტრონულ ბილეთს და ყოველთვის ლაივ გათამაშებაში გექნება შანსი მოიგოთ უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 3 ავტომობილი, უახლესი RAV4, 9 საოჯახო საყოფაცხოვრებო ტექნიკის ნაკრები და 9 ცალი 1 ტონა საწვავის ვაუჩერი. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, მოითხოვეთ ბარათი გალფის ნებისმიერ ავტოგასამართ სადგურზე. გალფი, ყოველთვის მომგებიანი არჩევანი. Garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tquilis rapari, upros raproli nam squari, achareb dista patares, verapes verse adare, subtada gemrielia, gemoro melitchenia. Trans garda ambasadaris, aseti super ambavi, sandomis tquilis rapari, da gemrieli nam squari zalian, upros patares, verapes verse adare, subtada gemrielia, gemoro melitchenia. Satna khawam dros ase sandos, vinari samdonis ეს არის სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინებინე ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეპცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვის პირა სახლი ბათუმის ბულვარში.
შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. Formula Construction, პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა, აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. Formula Construction, მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა, ანდრონიკაშვილის 29, 551 839 923. გასტროტეკი, ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი, თბილისი, წერეთლის 76. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G, საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. ხარ ორსული. გაქვს კითხვები COVID-19 ინფიცირების საფრთხის, პრევენციის, თავდაცვის და ინფიცირების შემთხვევაში ორსულობის მიმდინარეობის და გამოსავლის შესახებ. გსურს დისტანციურად სხვა ორსულებთან ერთად მიიღო სანდო ინფორმაცია შენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. აირჩიე შენთვის სასურველი დრო, ენა, ექიმი და ჩაერთე ორსულთა დისტანციურ საკონსულტაციო სესიებში. მიიღე კომპეტენტური პასუხი ყველა კითხვაზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოს პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ პარლამენტის მიერ დაჩქარებული წესით მიღებულ კანონს. შედეგად ახალი რეგულაცია უკვე საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა და მას კანონის ძალა აქვს. რომან გაკული ამბობს, რომ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებები დაცული იქნება როგორც სახელმწიფო ინტერესი, ასევე მომხმარებლთა უფლებები. პარლამენტმა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პროექტს მესამე მოსმენით დაუჭირა გასული კვირის ბოლოს მხარე. გერმანული ავიაკომპანია Lufthansa საქართველოს მიმართულებით რეგულარულ ფრენებს განაახლებს. ეს ინფორმაცია სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ გაავრცელა და მათივე ცნობით ამასთან დაკავშირებით დასრულდა ტექნიკური მოლაპარაკებები საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს და თავად ავიაკომპანიას შორის. ავიაციის სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე განმარტავს, რომ ფრენები დაიწყება 2 აგვისტოდან კვირაში ორჯერადი სიხშირით. მიუნხენიდან თბილისის მიმართულებით ფრენები განხორციელდება ყოველ ხუთშაბათს და პარასკევს. თბილისი და მიუნხენში კი გამგზავრება შესაძლებელი იქნება ყოველ პარასკევს და ორშაბათს. კომპანია ნატახტარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორის ნიკოლოზ ხუნძაკიშვილის განცხადებით, ბიზნესმენებს უნდა ჰქონდეთ დაკარგული პოზიციების დაბრუნების შესაძლებლობა. BMG-თან საუბრის ეს ის განმარტავს, რომ კრიზისულ პერიოდში ხელშეწყობა არა მხოლოდ ტურიზმის სექტორს, არამედ მის მომიჯნავე ინდუსტრიებსაც ესაჭიროება. ბიზნესებს უნდა ჰქონდეთ დაკარგული პოზიციების დაბრუნების საშუალება, რაც აუცილებლად ფინანსებზე წვდომის საშუალებით უნდა გამოიხატოს, მათ შორის შეღავათების, გადასახადების გადავადებით, არა მხოლოდ ტურისტული ინდუსტრიისათვის, არამედ ყველა იმ დარგისათვის, რომელიც მასთან მეტნაკლებად არის დაკავშირებული. მაგალითად, გეტყვით, რომ მთელი ჰორეკა სექტორი სასმელების ინდუსტრიის 25%-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ეს სეგმენტი დავკარგეთ, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სასმელების ინდუსტრიის მიმართ პოსტპანდემიური სტიმულირების პაკეტი ჯერ არ გვაქვს, თუმცა ჩვენ ამაზე აქტიურ კომუნიკაციაში ვართ და ვითხოვთ ხელისუფლებისაგან, ამბობს ნატახტარის კორპორაციულ საქმეთა დირექტორი.
ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკი საქართველოს მთავრობის მიერ მნიშვნელოვანი ენერგოეფექტურობის კანონების მიღებას მიესალმა. EBRD-ის შეფასებით ორი ახალი კანონი ენერგოეფექტურობის შესახებ და კანონის შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ მნიშვნელოვანი ნაბიჯია ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებით აღებული მოთხოვნების შესრულების, ასევე ენერგეტიკული თემის წევრობის თვალსაზრისით. ეს არის საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელიც ევროკავშირს და მის მეზობლებს აერთიანებს პანევროპული ენერგეტიკული ბაზრის შესაქმნელად. პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ პარლამენტის მიერ დაჩქარებული წესით მიღებულ კანონს. შედეგად ახალი რეგულაცია უკვე საკანონმდებლო მაცნეზეა გამოქვეყნებული და მას კანონის ძალა აქვს. კანონპროექტი პარლამენტში 10 დღის განმავლობაში განიხილებოდა და მისი საბოლოო ტექსტი დაძაბული საკომიტეტო მოსმენების შედეგად კომუნიკაციების კომისიასა და კომუნიკაციების სექტორში მოღვაწე კომპანიებს შორის მიღწეული კონსენსუსით შეჯერდა. ტექსტზე შეთანხმების მიუხედავად ახალი კანონი კომუნიკაციების კომისიის რეგულატორულ უფლებამოსილებას მნიშვნელოვნად აფართოებს. კანონპროექტის კენჭისყრა პარასკევს შედგა და მას მხარი 88 დეპუტატმა დაუჭირა. ცვლილებების თანახმად კომისია შეეძლება ავტორიზებულ რიცენზირებულ მფლობელ პირს სპეციალური მმართველი დაუნიშნოს. უფრო კონკრეტულად იმ შემთხვევაში, თუ ავტორიზებული რიცენზირებულის მფლობელი პირი აქციების, წილების ან სხვა საოპერაციო აქტივების შეძენის შესახებ კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს დაარღვევს, კომუნიკაციების კომისია ხდება უფლებამოსილი. ამ დარღვევის გამო მიღებული გადაწყვეტილების აღსასრულებლად დანიშნოს სპეციალური მმართველი. პროექტის თანახმად სპეციალური მმართველი შეიძლება დაინიშნოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ავტორიზებული ლიცენზიის მფლობელი პირის მიმართ ამ დარღვევისათვის დაკისრებული ჯარიმა ვერ უზრუნველყო კომისიის გადაწყვეტილების აღსრულებას. ხოლო ავტორიზაციის შეჩერებამ ამ ლიცენზიის გაუქმებამ შეიძლება ზიანი მიაყენოს ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესს, ბაზარზე არსებულ კონკურენტულ გარემოს ან მომხმარებლების ინტერესს. პრეზიდენტამდე ვერ მივიდა ჯერ კიდევ ერთი კანონის პროექტი, რომელიც ასევე დაჩქარებული წესით განიხილებოდა, თუმცა სულ ბოლო ეტაპზე ინიციატორმა და ავტორმა ჯანდაცვის სამინისტრო მესამე მოსმენაზე შეთანხმებული და ბიზნესთან შეჯერებული ვერსია გააჩერა. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე კენჭისყრების პროცედურების დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე გახდა პარასკევს ცნობილი, რომ ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში ცვლილებებს, რაზეც ჯანდაცვის კომიტეტმა კლინიკების წარმომადგენლებსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის კონსენსუსი დააფიქსირა, აღარ დაამტკიცებდნენ. საუბარია კანონპროექტზე, რომელიც კლინიკებისათვის ჯარიმებს, ლიცენზიების სასამართლოსათვის მიმართვის გარეშე შეჩერებას და სხვა რეგულაციებს ეხებოდა. ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე კლინიკების მიერ გამოხატული მკვეთრი პოზიციის შედეგად ჯანდაცვის სამინისტრომ რამდენიმე საკითხი დათმო, მათ შორის სანქციების შემსუბუქებასთან დაკავშირებით შეიცვალა ჩანაწერი და კომიტეტმა კანონპროექტი მეორე მოსმენით დაამტკიცა. ამის შემდეგ რამდენიმე წუთში კანონპროექტის მეორე მოსმენით კენჭი პლენარულ სხდომაზე უნდა მომხდარიყო, თუმცა მომხდარიყო ეს შედგა და დაამტკიცეს, თუმცა პარასკევსვე სხდომაზე შესვენების დროს დიმიტრი ხუნდაძის კომიტეტმა კანონპროექტის მესამე მოსმენით განხილვა და მიღებაც მოასწრო. კანონპროექტი კი ამ შეთანხმების შემდეგ პარლამენტის პლენარულ სხდომაზე მესამე მოსმენით აღარ გასულა. თუ კი ეს მოხდებოდა, მაშინ მხარდაჭერის შემთხვევაში ის კანონის სახეს მიიღებდა, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს მოთხოვნით საკითხი დღის წესრიგიდან მოიხსნა მიუხედავად იმისა, რომ ის დაჩქარებული წესით განიხილებოდა. ევროკავშირის საბჭომ ქვეყნების სია განახლა, რომელზეც სამოგზაურო შეზღუდვები იხსნება. 16 ივლისის განახლებული სიის მიხედვით შეზღუდვები კვლავ მოხსნილი რჩება საქართველოსთან მიმართებით. კრიტერიუმებზე და პირობებზე დაყრდნობით შემუშავებული რეკომენდაციით 16 ივლისის მონაცემებით ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა ეტაპობრივად უნდა მოხსნან სამოგზაურო შეზღუდვები გარე საზღვრებზე შემდგომი მესამე ქვეყნის მოქალაქეებისათვის. მათ შორის არის ალჟირი, ავსტრალია, კანადა, საქართველო, იაპონია, მაროკო, ახალი ზელანდია, რუანდა, სამხრეთ კორეა, ტაილანდი, ტუნისი, ურუგვაი და ჩინეთი. ევროკავშირის საბჭოს მიერ 30 ივნისს გამოქვეყნებული სიიდან ამოღებულია სერბეთი და მონტენეგრო. ეგრეთ წოდებული უსაფრთხო ქვეყნების სიას ევროკავშირი ყოველ 2 კვირაში აახლებს. ქობულეთში ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს, დაწყებულია სანაპირო ზოლის რეაბილიტაციის მეორე ეტაპი. მთავრობა აღნიშნავს, რომ სამუშაოები ზღვისპირა პარკის 2 კილომეტრიანი მონაკვეთის მოწესრიგებას გულისხმობს და სამუშაოების ნაწილი ამ დროისათვის დასრულებულია. პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს დეკორატიული ფილებით სასეირნო ზოლის და სავალი ნაწილის მოწყობა, თანამედროვე ტიპის გარე განათების მონტაჟი, მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება, სანაპირო ზოლის კეთილმოწყობა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებული ინფრასტრუქტურის მოწყობა. სამუშაოები 4 მილიონ ლარზე მეტით ფინანსდება.
საქართველოში შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით ტყის ხანძრებთან ბრძოლაში საქართველოს დასახმარებლად ამერიკის მთავრობამ ქვეყანას $212,170 ღირებულების სახანძრო მანქანა გადასცა, რომელიც 4 წამყვანი თვლით და მთიან რელიეფზე ცეცხლთან საბრძოლოდ გაზრდილი შესაძლებლობით არის აღჭურვილი. სახანძრო მანქანა მოემსახურება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ განყოფილებას, რომელიც ხშირი ტყის ხანძრების საფრთხის მიმართ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ტერიტორია. ეს დახმარება მხოლოდ ნაწილია შტატების თავდაცვის დეპარტამენტის ძალისხმევისა ჰუმანიტარული დახმარების პროგრამით გვერდში დაუდგეს საქართველოს საგანგებო სიტუაციების მზადყოფნის გაუმჯობესებაში, წერს შტატების საელჩო განცხადებაში. ქართული ნუჩით საერთაშორისო კომპანია დაინტერესდა SPMG-სთან გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველმა გიორგი სვანიძემ თქვა, ის ამბობს, რომ კომპანია ოლამის წარმომადგენლებმა ქართული ნუშის ბაღები დაათვალიერეს და მომავალში თანამშრომლობითაც დაინტერესდნენ. ჩვენ მქონდა შეხვედრა ამის ირგვლივ ოლამთან, კომპანია, რომელიც არის ერთ-ერთი მსოფლიოში უდიდესი კომპანია 20 მილიარდიანი ბრუნვით და 500 მილიონი ჰექტარი აქვს მთელ მსოფლიოში გაშენებული, როგორც ნუში, კეშუ, კაკლეული, თხილეული და ასე შემდეგ სხვადასხვა ჯიშის და ამათმა რომ მოინახულეს ეს ბაღები, რაც იყო საქართველოში, რომ უკვე საქართველოში დაიწყონ შესყიდვა, აღარ დაჭირდება ქართულ გლეხს, ფერმერს, იწვალოს, თქვათ, მოძებნოს საზღვარგარეთ ევროპაში სხვადასხვა ბაზრები, აი ეს კომპანია, რომელიც აქვე შეისყიდის ევროპული ფასებით მაღალ ფასებში ნუშს. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე აცხადებს, რომ მთავრობის პროგრამის ფარგლებში სუბსიდირებულ იპოთეკურ სესხებზე მზარდი მოთხოვნა ფიქსირდება. ძნელაძე განმარტავს, რომ ახალ პროდუქტს ბანკები მომხმარებლებს ახლას თავაზობენ და მიღებული განაცხადების დიდი ნაწილი ჯერ დამუშავების პროცესშია. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის ინფორმაციითვე გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სესხებზე მოთხოვნა, ასევე გაცემული კრედიტებისა და გაყიდული უძრავი ქონების რაოდენობა ამ დროისთვის გაზრდილ მაჩვენებელს აფიქსირებს. დინამიკის პოზიტიურობის პარალელურად სახელმწიფო სუბსიდიის პროგრამის ფარგლებში საკმაოდ ბევრი კითხვაა მისი პოტენციური მომხმარებლების მხრიდან. ყველაზე ხშირად დასმულ კითხვაზე პასუხისათვის გერმანულ ბანკს მივმართეთ. მიზეზი რამდენიმეა. პროკრედიტ ბანკი ბიზნესის მხარდაჭერის პარალელურად კონკურენტუნარიან პირობებს თავაზობს მომხმარებელს იპოთეკური მიმართულებით სამივე ვალუტაში. ჩართული არის თავის მხრივ სახელმწიფო სუბსიდირების პროექტში და შეგვიძლია რომ უკვე ჩვენ სტუმართან დავსვათ კითხვები და მივიღოთ ამომწურავე პასუხები. საქმიან დილას ეთერს უერთდება ნათია ქებურია, პროკრედიტ ბანკის ფიზიკური პირების ბიზნესის განვითარების კოორდინატორი. მოგესალმებით, კაპიტან ნათია. მადლობა ამისთვის, რომ გვერდობით და პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. დავიწყოთ თავად პროექტზე საუბრით, მის მიზნებზე და თქვენს ხედვებზე ამ მიმართულებით. ანა გიორგი, მოგესალმებით. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. პირველ რიგში პროექტის მიზანზე რომ ვისაუბროთ, მისი მიზანია ერთი მხრივ დეველოპერული, ანუ სამშენებლო ბიზნესის მხარდაჭერა, ხოლო მეორე მხრივ უძრავ ქონებაზე საქართველოს მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომობის გაზრდა. შესაბამისად, ამ მიზნის მისაღწევად სააგენტო აწარმოე საქართველოში განახორციელებს თანადაფინანსებას პროექტის ფარგლებში გაცემულ სესხებზე. გამოდის, რომ პროექტი ხელშეუწყობს ერთი მხრივ ეკონომიკის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებას, ხოლო მეორე მხრივ იმ მოქალაქეებს, რომელთაც სურვილი აქვთ გაიუმჯობესონ საცხოვრებელი პირობები. ვინ არიან ეს მოქალაქეები, იმიტომ რომ სესხის აღებისათვის გარკვეული კრიტერიუმები არის დასაკმაყოფილებელი თავის მხრივ იმ ადამიანებს ხედავ, ვინც ბანკებს მიმართავენ. თქვენ შემთხვევაში დღეს აი მაყურებლებისთვის კიდე უფრო მეტად რომ იყოს ჩაშლილი და კითხვებზე პასუხები გაცემული, ვის შეუძლია ამ ბენეფიტით ისარგებლოს? მოგახსენებთ, პირველ რიგში ზოგადად პროკრედიტ ბანკში იპოთეკური სესხის მისაღებად აუცილებელ პირობას წარმოადგენს მინიმალური შემოსავლის ოდენობა, რაც 1500 ლარს შეადგენს. რაც შეეხება უშუალოდ პროგრამის მოთხოვნებს, საჭიროა სესხი გადიოდეს ლარში. საქართველოს მოქალაქემ უნდა შეიძინოს ბინა დეველოპერული კომპანიისგან და სესხის ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 200,000 ლარს. და რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ თქვათ მომხმარებელი დაინტერესებული არის უფრო ძვირად ღირებული ბინის შეძენით, ანუ როდესაც 200,000 ლარს აჭარბებს კონკრეტული ბინის ღირებულება, რამდენად შეიძლება რაიმე ფორმით ამავე თქვათ შეღავათით სარგებლობა და თქვათ ამავე დროს ბინის შეძენაც. თანადაფინანსებით ამ შემთხვევაში ეს მოქალაქეებიც ისარგებლებენ,
ოღონდ თანადაფინანსებას მიიღებენ 200.000 ლარის ფარგლებში. მაგალითისთვის, თუ ბინის ღირებულება ანა შეადგენს 350.000 ლარს, პროექტის ფარგლებში სესხი გაიცემა 200.000 ლარის ოდენობით, ხოლო დარჩენილ თანხას მომხმარებელი მიიღებს პარალელურ სესხად, ბანკში მოქმედი პირობებით მისთვის სასურველ ვალუტაში. ეს იქნება ერთიანი გადახდის სისტემით, ანუ ერთი სესხი იქნება თუ ორი სხვადასხვა სესხი ჩნდება ამ შემთხვევაში მის თქვათ საბანკო პორტფელში. ამ შემთხვევაში ჩნდება ორი სხვადასხვა სესხი. ორი სხვადასხვა სესხი იქნება ერთი თანადაფინანსების პროექტის ფარგლებში, ხოლო მეორე პარალელური სტანდარტული იპოთეკური სესხი. თუმცა ამ შემთხვევაში მომხმარებელს რომ დისკომფორტი არ შეექმნას, შეგვიძლია გადახდის თარიღი დავუნიშნოთ ერთად და ამ შემთხვევაში პრაქტიკულად კლიენტისთვის ეს არ იქნება გამიჯნული ერთმანეთის. არ დაჭირდება დამატებითი მენეჯმენტი ამ ყველაფერზე საკუთარი ფინანსებისა. კაპტონათია, ახლა ვისაც შეხება ქონია პირადად თუ არა იგივე თქვათ გარშემო წრიდან გამომდინარე, როდესაც ადამიანი ბინას ყიდულობს ხშირ შემთხვევაში, თქვათ პირველადი თქვათ იპოთეკური სესხი მხოლოდ იმ მდგომარეობაზეა ხოლმე ბინის გათვლილი, რომელიც იმ წუთას არის და შესაბამისად ის კონკრეტულ თქვათ ფასად ფასდება. მაგრამ თუ კი თქვათ მომხმარებელმა გაეწყვეტა რომ სესხით გაარემონტოს ბინა ან სხვა დამატებითი რესურსისათვის გამოიყენოს ბანკთან ურთიერთობის შესაძლებლობა. აი ამ შემთხვევაში რამდენი შეიძლება ამავე პროგრამის ფარგლებში სარგებლობა, თუ კი რა თქმა უნდა ლიმიტს არ აჭარბებს, ეს თანხები შეიძლება პატარა ბინას ყიდულობდეს მაგალითად. მოგახსენებთ რემონტისთვის ამ პროექტის ფარგლებში სესხით სარგებლობისთვის აუცილებელი პირობაა დეველოპერი აბარებდეს ბინას გარემონტებული ფორმით. სხვა შემთხვევაში რემონტისთვის მომხმარებელმა სესხი უნდა აიღოს პარალელურ სესხად უკვე სხვა პირობებით. ანუ ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში მოქმედებს, თუ კი არის უშუალოდ დეველოპერთან გაფორმებული ხელშეკრულება და თუ კი უშუალოდ იპოთეკას უნდა დასტურდებოდეს დოკუმენტურად. კიდევ რა შეიძლება იყოს დამატებით გასათვალისწინებელი მომხმარებლის მხრიდან იმისათვის, რომ მან უკეთ დაგეგმოს, თქვათ, ასეთი ტრანზაქცია, ბანკთან ურთიერთობა, ბინის შერჩევა და ასე შემდეგ. რა დეტალები შეიძლება იყოს გასათვალისწინებელი და პროგრედ ბანკის შემთხვევაში რა, თქვათ, თავისებურებები მოქმედებს? პირველ რიგში მომხმარებელმა უნდა გაითვალისწინოს ის, რომ პროექტში ჩართვის მაქსიმალურ ვადად განსაზღვრულია 2020 წლის 31 დეკემბერი და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, სესხით ისარგებლებენ პროექტის ფარგლებში მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები და მხოლოდ დეველოპერული კომპანიისგან ბინის შეძენის შემთხვევაში. ეს არ მოიცავს კერძო ფიზიკური პირისგან ბინის შეძენას, არ მოიცავს აგარაკის კერძო სახლის შეძენას და ასე შემდეგ. ასეთი მომხმარებლებისთვის პროკრედიტ ბანკს უკვე შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენი სტანდარტული იპოთეკური სესხები განსაკუთრებულ პირობებში, როგორც ლარში, ასევე დოლარსა და ევროში. და რასაკვირველია ამ ყველაფრის გარდა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ამოცანა მომხმარებელს მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად მომემსახუროთ, მუდამ ვითვალისწინებთ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპებს და ჩვენი ამოცანაა კლიენტს მომავალში ამ ინვესტიციის განხორციელების შემდეგ არ დაუდგეს ფინანსური სირთულეები. იმ ფონზე რომ რამდენიმე კვირა რაც აქტიურად ჩაირთო ბიზნესის წახალისების ეს სქემა, რა შეგიძლიათ თქვათ, როგორი არის აქტიურობა თქვენ ბანკთან დაკავშირებით, თუ არსებობს თქვათ უკვე პირველი გაცემული სესხი თუ არიან ადამიანები, ვინც ამ მიმართულებით უკვე დაინტერესდნენ და მიიღეს შედეგები? მოგახსენებთ, ინტერესი მომხმარებლების მხრიდან წამოვიდა ჯერ კიდევ ივნისის დასაწყისში, როცა დაანონსდა პროექტი. უკვე ამ პერიოდიდან მოყოლებული ვიღებდით ზარებს და ვცდილობდით მაქსიმალურად მიგვეწოდებინა ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ ვფლობდით. ივლისში მაქსიმალურად გააქტიურდნენ მომხმარებლები და ამ კვირის განმავლობაში ველოდებით ჩვენს პირველ მომხმარებელს, რომელზეც გავა სესხი პროექტის ფარგლებში. გაზრდილია მოთხოვნა, როგორც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით, ასევე რასაკვირველია ივნისთან შედარებით. მე წარმატებულს ვუსურვებ ყველა ასეთი მსხვილი შენაძენით დაინტერესებულ ადამიანს და რა თქმა უნდა წარმატებას როგორც ბანკთან, ისევე დეველოპერთან ურთიერთობაში. ძალიან დიდი მადლობა დეტალური განმარტებებისათვის. ნათია ქებურია, პროგრედიტ ბანკის ფიზიკური პირების ბიზნესის განვითარების კოორდინატორი, გვერდთობოდა საქმიანი დილას ეთერში. კორონავირუსის პანდემია, რომ გლობალური ეკონომიკისათვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება, ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ. 2021 წლებში შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოში კონკრეტული ქვეყნებისათვის ეკონომიკის ზრდის თვალსაზრისით
თვალსაზრისით პოტენციალი ფაქტობრივად დაკარგულია. ეკონომისტის ანალიტიკოსები მორიგ ანალიტიკას გვიზიარებენ, რომელიც 2020 წლის მესამე კვარტლის ეკონომიკურ მაჩვენებლებს აერთიანებს. ვინ შეძლებს ყველაზე სწრაფად იმ ნიშნულზე დაბრუნებას, რაც ჯერ კიდევ პანდემიამდე იყო და რომელი ქვეყნის ეკონომიკას აქვს შანსი, რომ ყველაზე სწრაფად აჩვენოს ზრდა. ამას ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, ანუკას მივესალმებით, ანუკა დილამშვიდობისა, რას ამბობენ ექსპერტები, როგორი იქნება წლის მესამე კვარტალი მსოფლიოს სხვა ქვეყნისათვის და რითი შეიძლება რომელიმე მათგანი გამოვარჩიოთ. ანა, როგორც ეკონომისტის ექსპერტები ამბობენ, ქვეყნები პანდემიამდე მაჩვენებლების დაბრუნებას 2022 წლამდე ვერ მოახერხებენ. შესაბამისად 2022 წლამდე მათთვის ყოფა არც თუ ისე მარტივი იქნება. ექსპერტების გათვლებით G7-ისა და BRICS-ის ქვეყნების ნაწილი თავისი ეკონომიკის აღდგენა შედარებით მალე 2020 წლის მესამე კვარტლიდან დაიწყებს, თუმცა თავდაპირველად ეკონომიკურ მაჩვენებლებში პოზიტიური ძვრები მხოლოდ მცირედით იქნება შესამჩნევი. ამის მიუხედავად ჯერ მაინც არსებობს ვარაუდი, რომ კონკრეტულ ქვეყნებს პანდემიამდე ნიშნულზე დასაბრუნებლად წლები მაინც დასჭირდებათ. მოდით დავიწყოთ კონკრეტული ქვეყნებით. G7-ისა და BRICS-ის ქვეყნებს შორის ინდოეთი ერთ-ერთია, რომელიც ეკონომიკის აღდგენას ყველაზე სწრაფად დაიწყებს. კონკრეტულად მესამე კვარტლიდან უკვე მოსალოდნელია, რომ ქვეყანა გასულ წელთან მიახლოებულ მაჩვენებლებს დაუბრუნდება. ზრდა მესამე კვარტალში 16.4% იქნება. სრულად კი პანდემიამდე ნიშნულზე დაბრუნებას 2021 წელს შეძლებს. თუმცა მიუხედავად პოზიტიური პროგნოზებისა, არსებობს რისკი, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუარესებამ ქვეყანაში არსებული პოზიტიური გათვლები ნეგატიურად შეცვალოს. ანუკა, ასეა თუ ისე ყველა შემთხვევაში, როცა ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე გვიწევს, რომ ვისაუბროთ, რომელმაც შესაძლოა მაგალითად ინდოეთის შემთხვევაში გაკეთებული პოზიტიური პროგნოზები ნეგატიურის ჩაანაცვლოს. რას ამბობს ეკონომისტი და მისი ანალიტიკოსები, რას წერენ ანალიტიკაზე, სადაც სიკვდილიანობის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება და როგორი არის ასახვა ამ მიმართულებით ეკონომიკაზე? ანა, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატების შემთხვევაში მიუხედავად არასტაბილური ეპიდემიოლოგიური სიტუაციისა, მაინც პოზიტიური პროგნოზები კეთდება. ქვეყანაში მიმდინარე წლის მესამე კვარტალში 3.2%-იან ზრდას ელოდებიან, ეს კი დაახლოებით იგივე მაჩვენებელია, რაც 2017 წელს იყო. ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაში პანდემიამდე ნიშნულზე დაბრუნებას ექსპერტები 2022 წელს ვარაუდობენ. თუმცა ინდოეთისა და ამერიკის შეერთებული შტატებისგან განსხვავებით პოზიტიური პროგნოზები არ კეთდება კანადის, საფრანგეთის, გერმანიისა და დიდი ბრიტანეთის შემთხვევაში, რომლების ეკონომიკაც, როგორც ეკონომისტის ანალიტიკოსები ამბობენ, პანდემიამ 2016 წლის მაჩვენებლებზე დააბრუნა. კანადაში მესამე კვარტალში ზრდა 1.8% იქნება, ხოლო ქვეყანა პანდემიამდე ნიშნულს 2022 წელს დაუბრუნდება. ამავე წელს შეძლებენ გასული წლის მაჩვენებლების დაბრუნებას გერმანია და საფრანგეთიც. თუმცა იგივეს ვერ ვიტყვით დიდ ბრიტანეთზე, სადაც პანდემიამდე ნიშნულზე დასაბრუნებლად ქვეყანას 3 წელი მაინც დასჭირდება. ანუკა, ყველაზე აქტიურად განხილვადი იტალია იყო, სადაც საკმაოდ მძიმე დაღი დაასვა კორონამ მთელ ქვეყანას, მის ჯანდაცვას და ადამიანების ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ პანდემიამ იტალიის ეკონომიკის შემთხვევაში ყველაზე მეტად ეკონომიკაზეც იქონია ამ შემთხვევაში გავლენა. ანა, იტალიის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არც თუ ისე სახარბიელო მაჩვენებლები და სახარბიელო პროგნოზები კეთდება. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში იტალიაში კი 11.5%-იან ზრდას ელოდებიან, თუმცა ეს მაჩვენებელი 1997 წლის ანალოგიურია. რაც შეეხება ეკონომიკის აღდგენას და პანდემიამდე ნიშნულის დაბრუნებას, ეს ამ ქვეყნის შემთხვევაში შესაძლებელი მხოლოდ 2024 წელს იქნება. და ბოლოს, ნელი ტემპით შეძლებენ ეკონომიკის აღდგენას ბრაზილიაში, იაპონიაში, რუსეთსა და სამხრეთ აფრიკაში. ივლისი-სექტემბრის პერიოდში ბრაზილია 2009 წლის მაჩვენებელს, იაპონია და რუსეთი 2012 წლის მაჩვენებელს, ხოლო სამხრეთ აფრიკა 2013 წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს დაუბრუნდება. ბრაზილიის შემთხვევაში ეკონომიკა გასული წლის მაჩვენებელს მხოლოდ 2023 წელს შეძლებს, რომ დაუბრუნდეს, ხოლო იაპონია, რუსეთი და სამხრეთ აფრიკა იტალიის მსგავსად ეკონომიკის მოძლიერებას მხოლოდ 2024 წლიდან შეძლებენ. მადლობა ანუკას, რამდენიმე წუთში უკვე თათია ჩაფუჩეძესთან ერთად საყოფაცხოვრებო ელექტრონიკის ბაზარზე არსებულ ვითარებას მიმოვიხილოთ და სტუდიაში უმასპინძლობთ გიორგი ჟურულს, ალდას მარკეტინგის და კაფეების დირექტორს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. ორტენტიანი კარავი 55 ლარი, მაყალი შამპურის კომპლექტით 65 ლარი, ნახშირი 7 ლარი და 50 თეთრი. მეგაცენტრი ნოვა. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 24 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. Economics ერთადერთი მაღაზია საქართველოში, სადაც შეგიძლიათ მეორადი და ახალი ტექნიკა შეიძინოთ ერთ სივრცეში. და რაც თავარია, ეს ყველაფერი ერთწლიანი გარანტიით და განვადებით. ნუ დაგოიმდები, შეიძინე უსაფრთხოდ. ნახე დღეს რა კარგი პომადა და შამპუნი ვიყიდე. აწერია რომ მხოლოდ ბუნებრივ ნივთიერებებს შეიცავს. მე რა იცი რომ მართალია. როგორ? არ ამოწმებს ის სააგენტო? რომელი? აი ის, სურსათის უვნებლობის. არა, მარეგულირებელი. არა, მოიცა. ჰიგიენის საშუალებებს კოსმეტიკა სახელმწიფო არ ამოწმებს? არა. როგორ? რამდენი საწამლავი არსებობს და ყველაფერი თავისუფლად იყიდება? ხო და აი არჩევნების წინ რომ მოვლენ და კითხავენ რა გაწუხებსო? ეგ უთხარი. თუ არ მოვიტხოვეთ, ვირას მოგვართმევს. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. საგანგებო მდგომარეობისა და პანდემიის პირობებში დაზარალებული მოქალაქეები მიიღებენ უფასო იურიდიულ დახმარებას შემდეგ საკითხებზე: შრომითი დავები, უსამართლოდ გამოწერილი ჯარიმები, პოლიციის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები, ოჯახში ძალადობა, ბანკებში სესხის გადავადებისას მოულოდნელად გაზრდილი პროცენტები, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებულ დახმარებასთან დაკავშირებული საკითხები და უფლება-დარღვევები. დარეგეთ 2-26-46. მისამართი: თბილისი, საბურთალო, გახოკიძის 11-ია. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. ზაფხულის ცხელი სეზონი. TV პირველზე ბოლო წლების ყველაზე წარმატებული თურქული სერიალით იწყება. სიძულვილიდან სიყვარულამდე სულ ერთი ნაბიჯია. მოგზაურობა საოცნებო მიზნის მისაღწევად. და გრძნობა, სადაც მესამე ყოველთვის ზედმეტია. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში
რეიტინგების ლიდერი თურქული სერიალი. სიყვარულის თურქული რეცეპტი. მალე TV პირველის ეთერში. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. დრო დგება, წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დრო დგება ქართულ მედიაში მთავარი საქმელი თქვას თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოს. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. რა ხდება საყოფაცხოვრებო ელექტროენერგიის ბაზარზე? ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საქმე დილას ეთერი. რა რაოდენობის ტექნიკა შემოვიდა ქვეყანაში გასული და მიმდინარე წლის განმავლობაში. თემის დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს, რიცხვებს გაგვაცნობს დეტალურად და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში საუბარს. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ მოგახსენებთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოთხოვილ ინფორმაციას. 156,000 ტელევიზორი, 112,000 გაზგურა, 106,000 სარწყავი მანქანა, 92,000 კონდიციონერი და 56,000 მაცივარი. ასეთი იყო 2019 წლის განმავლობაში საქართველოში იმპორტირებული საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაჩვენებლები. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით საქართველოში მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტი ჯამურად თითქმის უძრავია. ტექნიკის იმპორტმა პიკურ მაჩვენებელს 2014 წელს მიაღწია, როცა 158 მილიონი დოლარი იყო. თანხობრივად 2015 წელს კი იმპორტი მკვეთრად შემცირდა, რაც სავარაუდოდ ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურებას უკავშირდებოდა. მას შემდეგ წლიდან წლამდე საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტი ფაქტობრივად არ იცვლება. სტატისტიკის მონაცემებით 2019 წლის განმავლობაში ძირითადი დასახელების საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტზე 85 მილიონი დოლარი დაიხარჯა, რაც 2018 წელთან შედარებით 6.6%-ით ნაკლები იყო. თანხობრივად იმპორტის შემცირება ყველაზე მკვეთრი ტელევიზორების იმპორტში ფიქსირდება და ის 4 მილიონი დოლარს შეადგენდა. სტატისტიკის მიხედვით ასევე გასული წლების განმავლობაში ყველაზე მაღალი ტემპით ქვეყანაში კონდიციონერებისა და გაზგურების იმპორტი გაზრდილა. რაც შეეხება მიმდინარე წლის მონაცემებს, წლის პირველი 6 თვის იმპორტის შესახებ ინფორმაცია სწორედ დღეს უნდა გამოქვეყნდეს. სავარაუდოა, რომ COVID-19 კრიზისის გამო 2020 წელს ტექნიკის იმპორტის მოცულობა კიდევ უფრო მეტად შემცირდება. ამ ეჭვს კი ამყარებს აპრილის იმპორტის მონაცემები. BMG-ის მიერ გამოთხოვილი მონაცემების თანახმად 2020 წლის აპრილში საქართველოს იმპორტი 38.5%-ით იყო შემცირებული, რაც უკანასკნელი წლების განმავლობაში იმპორტის მოცულობის ყველაზე მკვეთრ ვარდნას წარმოადგენდა. ეკონომიკური საქმიანობის შეზღუდვის ფონზე აპრილში საქართველოს მუცხოვეთიდან ჯამურად 450
$38 მილიონი დოლარის ღირებულების პროდუქცია შეიძინა, რაც 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 287 მილიონი დოლარით ნაკლები იყო. უფრო მეტ დეტალზე ტექნიკის ბაზარზე არსებული მდგომარეობის შესახებ ალტას მარკეტინგისა და გაყიდვების დირექტორი გიორგი ჟურულისგან მოვისმენთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. რა მდგომარეობაა დღესდღეობით ტექნიკის ბაზარზე, რეალური სურათი როგორია პანდემიური ვითარების დასრულების შემდეგ? გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა. პირდაპირ თქვათ, რომ ამ каранტინის სიტუაციამ და პანდემიამ სერიოზული ზეგავლენა მოახდინა ამ ბაზარზე. არის შემცირება, იყო შემცირება და პრინციპში ჩვენ 2 თვე დაახლოებით საკმაოდ რთულ ვითარებაში მოგვიწია მუშაობა, თუმცა გაჩერებით არ გავჩერებულ ვართ. და რა თქმა უნდა, ბუნებრივი აქედან გამომდინარე გარკვეული ვარდნა არსებობს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის განმავლობაში ეს ვარდნა არ იქნება ბოლომდე, ესე ვთქვათ, ანაზღაურებული. თუმცა ბევრი თუ არის, კიდევ რა მოხდება მომავალში, წელიწადი არის ძალიან არაპროგნოზირებადი, ესე ვთქვათ და გააჩნია რა მოხდება და როგორი სიტუაცია იქნება იმის მიხედვით, მე გვექნება უკვე საშუალება წლის შედეგები შევაჯამოთ. ამ შემთხვევაში 6 თვის მონაცემებით უკავთ უკვე წლის პირველი ნახევარი გავიდა, ვარდნა ახსენეთ, რამდენად ძიმე იყო ეს და რამდენად შეძელით ამ ვარდნის ფონზე შენარჩუნება არსებული თანამშრომლების, არსებული მაღაზიების? საკმაოდ ძიმე იყო ვარდნა პირველ, ასე ვთქვათ, აპრილში და განსაკუთრებით აპრილში და მაისში, საკმაოდ რთული სიტუაცია იყო, იმიტომ რომ ფაქტიურად ერთი ობიექტით მუშაობდით, ეს იყო ონლაინ გაყიდვები, მხოლოდ და მხოლოდ და რა თქმა უნდა იმ პერიოდში ონლაინ გაყიდვები ძალიან გაიზარდა, მაგრამ მთლიანად ქსელის ანაზღაურება ამან ვერ შეძლო ნებისმიერ შემთხვევაში, ასე რომ ეს პერიოდი ძალიან რთული იყო, თუმცა ივნისში, როდესაც ქსელი მთლიანად ამუშავდა, საკმაოდ აქტიურად დაიწყო მომხმარებელმა სიარული, რა თქმა უნდა, იმ საპროგნოზო მაჩვენებლებზე ვერ გავედით, მაგრამ ძალიან მივახლოვთ, ახლოს ვიყავით. და ეხაც ესე მივდივართ, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ გარკვეული წინაპირობებია, როგორც დაგროვილი მოთხოვნა იდეაში, კურსის ცვლილება, ის რომ ამ პერიოდში ადამიანებს გარკვეული ხარჯები არ ქონდათ, ასე ვთქვათ, გასაწევი, როგორც არის კრედიტები, ასე ვთქვათ, კომუნალური გადასახადები და გართობის ელემენტი საერთოდ ამოღებული იყო და ამან გარკვეულწილად ხელი შეუწყო იმას, რომ ესე ვთქვათ, სამხმარებლო ბაზარი ივნისში სამხმარებლო ბაზარმა ბევრი ამოიღო, ესე რომ ვთქვათ. თუმცა საკმაოდ საინტერესო ესეთი ის არის, რა ქვია, სურათი, რომ იმის მიხედვით, იმის კვალობაზე, როგორ ესე ვთქვათ, თანდათან ეკონომიკის თანდათან გახსნეს კვალობაზე, ეს ხარჯები ნაწილდება სხვადასხვა სექტორებზე და შესაბამისად გარკვეული კლებაც ამ თვალსაზრისით არის. თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორი იქნება შემოდგომა, ანუ იქნება მეორე ტალღა თუ არ იქნება მეორე ტალღა. რამდენი ადამიანი, ესე ვთქვათ, დაკარგავს ამ პირიქით შეიცეს სამუშაო ადგილს. ამაზე იქნება საკმაოდ ბევრი დამოკიდებული. გასული წლის ანალოგიურ პერიოდის მაჩვენებლებს, აი დღესდღეობით რა მდგომარეობა, რამდენით არის შემცირებული და თანხმობრივად ეს ყველაფერი როგორ აისახება? ჩვენი გათვლებით დაახლოებით 10%-იანი შემცირება არსებობს, თუმცა ეს თანხაში და რაოდენობრივად კიდევ უფრო დიდია შემცირება, უბრალოდ თავის როლს თამაშობს საკურსო სხვაობაც. კურსის სტაბილურობაც თავის გავლენას ახდენს. თანხმობრივად ეს შემცირება სხვა პროცენტულობაშია და რაოდენობრივად სხვა პროცენტულობაში. თუ შეძელით იგივე დღესდღეობით უკვე როცა გაიხსნა ეკონომიკა და ყველაფერი ეტაპობრივად უბრუნდება ძველ კალბოთს, ყველა მაღაზიით, ყველა თანამშრომლით ახერხებთ თუ ეს ყველაფერი უკვე შემცირდა და უკვე აისახა? ალტას თავის თანამშრომლები არ გაუშვია, ესე რომ ვთქვათ, შემცირებები როგორც ასეთ ჩვენ მოკლედ ჩვენი ამოცანა იყო ის რომ ჩვენ ალტას უნდა ემუშავა თავის მომხმარებლისათვის მუდმივად შეეთავაზებინა თავის ის პროდუქცია რაც მას გააჩნია და პრინციპში ჩვენ ეს შევასრულეთ. თანამშრომლების გაშვება არ მომხდარა, მეტიც ჩვენ მინიმალური შრომის ანაზღაურება შევძელით და ყველა ჩვენს თანამშრომელს
ესე ვთქვათ, ამ თვეების განმავლობაში მივეცით და ამ თვალსაზრისით ჩვენი ამოცანა იყო, რომ ის გუნდი შეგვენარჩუნებინა, რადგანაც პრინციპში ეს ყველაფერი დროებითია და წინ უნდა გაიხედო ადამიანი. მაგრამ გიორგი, თუ შეიცვალა მომხმარებლის ქცევა და როგორ გადაეწყო? თქვათ, აი, იგივე თანხობრივად რა ტიპის პროდუქციას ყიდულობენ, რა ზია ყველაზე მეტი მოთხოვნა და რა საფასო კატეგორიაში მოძრაობს დღეს ქართული მომხმარებელი? ერთი ძალიან საინტერესო რაც დაფიქსირდა არის ის, რომ ინდიაში ძალიან მკვეთრად გამოიკვეთა, რომ განსაკუთრებით ტელესაკომუნიკაციო პროდუქცია ეს არ არის უბრალოდ ფუფუნების საგანესა, პირველადი საჭიროების მით უმეტეს დღეს პანდემიურ ვითარების ტელეფონი ყველა სჭირდება დღეს, კომუნიკაციის საშუალებები ეს აუცილებელი მოთხოვნა, მით უმეტეს, როდესაც დისტანციურ ურთიერთობებზე, დისტანციურ მუშაობაზე არის საუბარი და ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო იყო, რომ პრინციპში ამ ესე ვთქვათ, საკმაოდ გაიზარდა მოთხოვნა საკომუნიკაციო საშუალებებზე, IT-ზე, ესე რომ ვთქვათ, რაც ჩვენ მეძახით, ანუ ნოუთბუქები, პლანშეტები და ასე შემდეგ. ნუ ტელეფონებზე პირდაპირ თუ არ შემცირებულა მოთხოვნა, როგორც იყო ისეთ და ჩემ დრო ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩემი საზრით ეს პირველადი მოხმარების აი, საფასო სეგმენტში ხوار შეიცვალა. ადრე უფრო ხوار ყიდულობდნენ უფრო ძვირ პროდუქციას და ეხლა უფრო ნაკლებად ბრენდულებზე ხوار გადაერთო ქართველი მომხმარებელი იმ არსებული ეკონომიკური კრიზისის ფონზე რაც არის. ჯერჯერობით ეგეთი ტენდენცია არ შეინიშნება პირდაპირ, რომ ვთქვათ, ვინც Apple-ის მომხმარებელი ისევე ვსყიდულობს, Samsung-ის მომხმარებელი ისევე Samsung-ს ყიდულობს. და ასე შემდეგ. ესეთი მკვეთრი გამოკვეთილი ტენდენცია არ არის ჯერჯერობით. ფასებზე აისახა არის გაუფასურება, რამდენად მოგიწიათ თქვენ ფასების გაზრდა და ფასებზე აისახა ბუნებრივად, რა თქმა უნდა, თავისთავად, იმიტომ რომ ძალიან მერყევი იყო იმ გაზაფხულზე კურსი და რა თქმა უნდა, ამან თავისი დაღი დაასვა ფასებს, ანუ ფასები გაიზარდა. დღესდღეობით რამდენით არის მომატებული პროდუქციაზე ფასები? ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენთან პრინციპში ფასების კორექტირება მუდმივად ხდება კურსის მიხედვით, კონკურენცია ძალიან ესეთი აგრესიული არის და კონკურენტების მიხედვით და საკმაოდ ისეთი ცვალებადია. ალტას რო გავსვით, ზოგადად საქართველოში არსებულ ტექნიკის ბაზარზე რა მდგომარეობა, როგორ გადათამაშდა და როგორ შეიცვალა სიტუაცია, რამდენად თქვათ არის ტენდენცია მაღაზიების დახურვის, შემცირების და ეს ზომა რამდენად მცირდება, როგორი შეიძლება ასე თქვათ შეიცვალოს ამ კუთხით. ჯერჯერობით მე ისეთ სერიოზულს ვერაფერს ვერ მომიშნევ პრინციპში. ძირითადი ქსელები მუშაობენ, საკმაოდ სერიოზული აქცენტი იყო ინტერნეტ გაყიდვებზე და საკმაოდ ბევრი წვრილი და ესეთი სწრაფი სტარტაპი, ესე ვთქვათ, წარმოიშვა ამ პერიოდში, რომელიც ონლაინ გაყიდვებზე ფოკუსირდებოდა. თუმცა როგორც კი ქსელები გაიხსნა, ანუ ქუჩის მაღაზიები გაიხსნა ონლაინ გაყიდვებამ მკვეთრად იკლო, ფაქტიურად დაუბრუნდით იქ, სადაც ვიყავით ზამთარში, ესე რომ ჯერჯერობით საკმაოდ ისეთი არაპროგნოზირებადი სიტუაცია. რა მოხდება, ალბათ უფრო მომავალი გვაჩვენებს, უფრო შეიძლება. კი, იმპორტის მაჩვენებლებზე რომ შემცირებული იყო, ეხლა ნელ-ნელა გაიხსნა, თქვენ შემთხვევაში რამდენად გაზარდეთ იმპორტის მოცულობები ამ ბოლო 2 თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც უკვე ნელ-ნელა აუმუშავდით? პრინციპში მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ დაახლოებით, ესე ვთქვათ, შეიძლება 100%-ით არა, მაგრამ ძალიან მიახლოებით დავბრუნდით იმ მაჩვენებლებზე, რა მაჩვენებლებზეც თავის დროზე ვიყავით. და წლის დასრულებას როგორ გეგმავთ, როგორი იქნება საბოლოო ჯამში შედეგები, რაც ჰქონდათ დაგეგმილი იმასთან რამდენად ახლოს არის თუ გეგმავდით გაფართოებას, ასე ვთქვათ, ეს როგორ გაყიდვების დირექტორი ოპტიმისტური დავიყო ინდიაში. რეალობასთან ახლოს უნდა იყოს ეს ოპტიმიზმიც ალბათ. შედეგები დაიდოს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გააჩნია შემოდგომაზე რა სიტუაცია იქნება. რა დასაქმების ბაზარი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ნუ გასაგებია რა იქნება ტურისტულ სექტორში, გასაგებია რა იქნება და ეს კლება ალბათ ანაზღაურებადი არ არის ამ წლის განმავლობაში, ასე რომ გარკვეული კლება ჩემს აზრით მოსაუბრელია. თუმცა რამდენი იქნება, ამას ძალიან რთული არის ამის განსაზღვრა დღეს. თქვენს კომპანიასაც ალბათ ექნებოდა რაღაც გაფართოების გეგმა, ახალი მაღაზიების და ასე შემდეგ, ამან რა პერიოდულობით გადაიწია დღეს ამას არ გადაუწევია ჩვენს გეგმებს არ ვღალატოთ, ესე რომ ვთქვათ და იდეაში ისეთივე ტემპით მივდივართ. ფიქრობთ, რომ წლის განმავლობაში ერთი მაღაზია უნდა დავამატოთ.
გარკვეული რენოვაციები ხდება ძველი მაღაზიების და ერთ მაღაზიას ერთ-ერთ რეგიონში აუცილებლად დავამატებთ ამ წლის განმავლობაში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გიორგი ჟურული, ალტას მარკეტინგისა და გაყიდვების დირექტორი პასუხობდა საქმე ინდილის შეკითხვებს. მადლობა თათიას და ჩვენ სტუმარს საინტერესო ინფორმაციებისათვის, კორონავირუს და გავლენებს ვერ ვცდებით. თან ზაფხული არის და შიდა ტურიზმი არის ასახალისებელი და სხვა წასვლელი პრინციპში არც გვაქვს. ხო და ძალიან კარგი რჩევა შეიძლება აღმოჩნდეს შემდეგი სიუჟეტი. მაღალმთიანი აჭარის სტუმრებისათვის ეს ზაფხული კიდევ ერთი ახალი საინტერესო ადგილით იქნება გამორჩეული. კურორტ გოდერძიზე ალპური ბოტანიკური ბაღი გაიხსნა. აქ აჭარის რეგიონის ფლორა წარმოდგენილი და თანდათან უშვიათესი მცენარეებიც უფრო მრავლდებიან. ბოტანიკური ბაღის გაშენებას რამდენიმე წელი დასჭირდა და ამ პროცესში აჭარის წყალი ჯორჯიაც იყო ჩართული, რომელიც შუახევის ინვესტორია. რას გთავაზობთ ახალი გაჩერება გოდერძიზე, ნახოთ სიუჟეტი. მაღალმთიან აჭარაში კურორტ გოდერძის თუ ესტუმრებით უყურადღებოდ არ დატოვებთ ალპურ ბოტანიკურ ბაღს, რომელიც აქ 10 ჰექტარ ტერიტორიაზეა გაშლილი. ადგილზე 200-ზე მეტი სახეობის მცენარეა წარმოდგენილი და ვიზიტორებს აქაურობა მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით ელოდება, ვიდრე აქაურობას რამდენიმე მეტრიანი თოვლი დაფარავს. ალპურ ბაღს თავისი მოთხოვნები და ხასიათი აქვს. მაღალი მთის თაკარამზიანი, იქვე საჩქაროდ წვიმიანი. სხვანაირად როგორ იქნება თუ ბოტანიკური ბაღი აჭარის მთებში, ზღვის დონიდან 1950 მეტრზე მდებარეობს. 170-ზე მეტი სახეობის მცენარე, ალპური და სუბალპური ზონის მცენარეებით მოფენილი ქვის ალპინარიუმი. სტუმრებისთვის საპიკნიკე და საკემპინგე სივრცეები და სანერგე, სადაც 800 კვადრატული მეტრი მცენარეების გამრავლებას ეთმობა. ეს ამ ბოტანიკურ ბაღში აღმოსაჩენი კუთხეების არასრული ჩამონათვალია. ბოტანიკურ ბაღში ბუნებრივად იზრდება 171 სახეობის მცენარე, ან გოდერძის ალპურ ბაღზე გვაქვს საუბარი. მაგრამ ბუნებრივია ეს სახეობა არ არის ჩვენთვის საკმარის, რომ ამით უკვე ბოტანიკური ბაღი სრულყოფილად იყოს წარმოჩენილი. ამიტომ ჩვენ უკვე 2018 წლიდან დავიწყეთ მცენარეთა ახალი სახეობების შემოტანა. ანუ ეს არის სახეობები, რომელიც არ იზრდება ბოტანიკურ ბაღში, გოდერძის ალპურ ბაღში. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ აი ამ სახეობების შემოტანა და უკვე მოწყობილ სანერგეში დავიწყეთ აი ამ სახეობების შემდგომში გადმოტანა. აი ახლა ჩვენ გავჩვენებთ კონკრეტულად. სანერგედან ბილიქს ჩაუყვებით და ამ ახალგაზრდა ბაღში უკვე ისეთი მცენარე ჩამოგხვდებათ, აქ რომ გადაარჩინეს და გაახარეს. ასეთი იყო ქიქოძის ტირიფიც. ეს სახეობა გავრცელებული არის ძალიან მცირე ადგილზე რა. აი შეიძლება ითქვას, რომ მაღალმთიან აჭარაში დაახლოებით 2-3 მონაკვეთზე არის სადღაც გავრცელებული. ანუ იშვიათი სახეობა. ამოვიტანეთ, ანუ ესე იყო, რომ ინფრასტრუქტურის სამუშაოების გამო თქვა დაზიანდა ეს მცენარე მისი ბუნებრივი გავრცელების ჰაბიტატში. წამოვიღეთ აი იმ ზომის, როგორც რომ ეხლა არის და აი კარგი არის ის, რომ უკვე ამ მცენარემ გაიხარა, შეეგუა აქაურ გარემოს. დაბინავებულ თუ სანერგეში მომლოდინე მცენარეებს ამ ტერიტორიაზე ერთი რამ აერთიანებს და განასხვავებს კიდეც. 10 ჰექტარ ტერიტორიაზე, რომელიმე მათგანმა თავი უცხოდრომ არ იგრძნოს. ტყის, მთის, ჭაობის მდელოს და შრალი ეკოტიპის ლანდშაფტს შეუძლია მოერგოს. სწორედ ეს არის ალპური ბაღისთვის ამ ტერიტორიის შერჩევის და იმ გეგმების დასახვის მიზეზი, რომელიც მომავალში ვიზიტორებთან ერთად სამეცნიერო აღმოჩენების მსურველებსაც ექნებათ. ჩვენი ძირითადი მიზანი იყო ის, რომ ალპურ ბაღში მოვახდინოთ მცენარეთა თავმოყრა, ანუ კოლექციის თავმოყრა, ასევე კონსერვაცია. ანუ სამეცნიერო მიმართულება შეიძლება გამოიხატოს იმაში, რომ მომავალში ჩაერთვება აქ ბოტანიკოსები, იქნება ბოტანიკოსები, ვინც რო იქნება თქვა ჩართული მცენარეთა თესნერგების შემოტანაში, ასევე მათ მოუწევთ თქვა პრაქტიკული სამუშაოების განხორციელება სანერგის მეურნეობაში, რომელიც უკვე ალპურ ბაღში ჩვენ აქ გვაქვს. ამ ეკოლოგიური განათლების ცენტრამდე გზას რამდენიმე წელი დასჭირდა. სამუშაოები 2016 წლიდან დაიწყო და წინ კიდევ არაერთი ეტაპია. მათ შორის ახლო მომავალში მეფუტკრეობის სადემონსტრაციო ზონის გახსნა, სადაც ჯარასველური თაფლის დამზადების უნიკალურ ტრადიციას გავეცნობით.
თუმცა სანერგედან ვიზიტორების მიღებამდე ბოტანიკური ბაღის განვითარება მარტივი არ იყო. კურორტ გოდერძეზე ამ ახალი სავიზიტო ბარათის შექმნაში თავისი წვლილი აჭარისწყალი ჯორჯიამ შეიტანა, რომელიც აჭარაში შუახევი ჰესის მმართველია. ყველა ჩვენი სოციალური პროექტი, რომელიც ამ ხნის მანძილზე განხორციელდა, ეძღვნებოდა სწორედ ამ რეგიონის ეკონომიკურ მხარდაჭერას და განვითარებას. პირველ ეტაპზე ჩავატარეთ კვლევა და ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტად გამოიკვეთა, რომ ტურიზმის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუ ჩვენ წვლილს შევიტანით. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დაახლოებით 4 წლის წინ გოდერძის ალპური ბოტანიკური ბაღის მშენებლობაში ჩვენი, ესე ვთქვათ, კონტრიბუცია შეგვეტანა. ეს იყო $100,000. ახლა ჯერი მოგზაურებზე, ახალი აღმოჩენების და შემეცნების მოყვარულებზეა. ალპური ბოტანიკური ბაღი დაზამთრებამდე ღიაა. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. უხილავი დაცვა 48 საათი, სასიამოვნო სურნელი და კომფორტის შეგრძნება მთელი დღის განმავლობაში. Soft and Gentle ბრიტანული დეოდორანტები, რომლებიც ლაქებს არტოვებს. Soft and Gentle მხოლოდ PSP-ს ქსელში. სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი ზოდი უკვე ბათუმშია. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, აბაზანის აქსესუარები, მოსაპირკეთებელი მასალები საუკეთესო ფასად ქალაქში და გაარემონტეთ სიყვარულით. ზოდი, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი სმარტერს და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების სმარტ მოწყობილობებით. სმარტერი, მეტი ვიდრე ჭკვიანი. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაკარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორსი გთავაზობთ PVC-ით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის გარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო გარს, ცეცხლმედეგ გარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს. 26 ივლისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. დეონიკა თინეიჯერებისათვის სპრეი 5 ლარი და 50 თეთრი, Colgate Optic White 6 ლარი და 60 თეთრი. შეიძინეთ სავექსის კაფსულა და ისარგებლეთ 50%-იანი ფასდაკლებით. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. არიცით როგორ შეარჩიოთ ბავშვისთვის უსაფრთხო დეოდორანტი და თანაც ეფექტური. კრისტალის დეოდორანტი დამზადებულია ბუნებაში მოპოვებული ნატურალური კომპონენტებით. გამოიყენება ბავშვებში, უფროსებში, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში, არტოვებს ლაქას და წებოვნების შეგრძნებას. აღიარებულია სარძევე ჯირკვლის კიბოს მსოფლიო ასოციაციის მიერ. კრისტალი მინერალური დეოდორანტი მთელი ოჯახისთვის. ხარ ორსული.
გაქვს კითხვები COVID-19-ით ინფიცირების საფრთხის, პრევენციის, თავდაცვის და ინფიცირების შემთხვევაში ორსულობის მიმდინარეობის და გამოსავლის შესახებ. გსურს დისტანციურად სხვა ორსულებთან ერთად მიიღო სანდო ინფორმაცია შენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. აირჩიე შენთვის სასურველი დრო, ენა, ექიმი და ჩაერთე ორსულთა დისტანციურ საკონსულტაციო სესიებში. მიიღე კომპეტენტური პასუხი ყველა კითხვაზე. Global Sally. ყველა სატელეკომუნიკაციო სერვისი თქვენი ბიზნესისთვის. თანამედროვე კოლ-ცენტრის გამართვა სრულიად უფასოდ. SMS შეტყობინებების გაგზავნა თქვენი კომპანიის სახელით, როგორც ქართულ, ისე უცხოურ ნომრებზე. ყველაზე იაფი როუმინგული მომსახურება მთელ მსოფლიოში. დაგვიკავშირდით 11007 ან 2420 200. Global Sally. დახვეწილი და ინოვაციური სატელეკომუნიკაციო სერვისები ერთ სივრცეში. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. კიდევ 3 მიზეზი. რატომ უნდა ჩამოტვირთო MyBeeline-ები? 1 გიგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად რეგისტრაციისას. 500 მეგაბაიტი ინტერნეტი საჩუქრად ბალანსის ყოველ შევსებაზე. და ყველაზე მთავარი, აპლიკაციით სარგებლობა. ინტერნეტის ხარჯვის გარეშეა შესაძლებელი. MyBeeline App, Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. Glovo აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. მაგალითად ყავა, ენერგიული დღის დასაწყებად. პიცა მეგობრებისთვის თუ საჭირო პროდუქტები აფთიაქიდან. შეუკვეთე Glovo ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში და მიიღე ყველაფერი წუთებში. Glovo, შენ უკვეთავ, ჩვენ მოგვაქვს. მიიღე 40%-მდე ფასდაკლება და საჩუქრები ფრანგული და ბრიტანული ბრენდების მზის ხაზის სრულ ასორტიმენტზე და დააგროვე სხივები საფთიაქო ქსელ იმპექსში. ალფანოვა ბიო 40%, სანქისტის ავტორუჯები 30% ფასდაკლება პლუს საჩუქარი, ვიში 40%, ავენი 25% ფასდაკლება პლუს საჩუქარი, კორინდე ფარმი 25%, გარნიე 20% ფასდაკლება. იმპექსი კარგია იქ, სადაც შენზე ზრუნავენ. გადამწყვეტი არჩევნების მოლოდინში. საარჩევნო ციების ხელება იწყება. პოლიტიკური პარტიები არჩევნებისთვის ემზადებიან. სიების შედგენა, მაჟორიტარი კანდიდატების დასახელება, რეგიონალური ტურები, დაპირებები და მოლოდინები. უკვე განაწილებული უბნები თბილისში და ოპოზიციური ერთობის კანდიდატების გარეშე დარჩენილი 2 ოლქი. რა სტრატეგიით გადიან მართველი გუნდი და ოპოზიცია ერთმანეთის პირისპირ დედაქალაქსა და რეგიონებში უპირატესობის მოსაპოვებლად? ვის მოუწევს ბრძოლა თბილისისთვის? რა მოლოდინი აქვთ პოლიტიკოსებს წინა საარჩევნოდ? მთავარი მეტოქეების ვინაობა უკვე ცნობილია. ვინ ვიზედებს ფსონს საარჩევნო ბრძოლის მთავარ ველზე დედაქალაქში? როგორი იქნება პოლიტიკოსების სტრატეგია და ტაქტიკა? ორშაბათს ზუსტად 8 საათზე საჯარო პოლიტიკაში. ზაფხულის ცხელი სეზონი. TV პირველზე ბოლო წლების ყველაზე წარმატებული თურქული სერიალით იწყება. სიძულვილიდან სიყვარულამდე სულ ერთი ნაბიჯია. მოგზაურობა საოცნებო მიზნის მისაღწევად. და გრძნობა, სადაც მესამე ყოველთვის ზედმეტია. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში რეიტინგების ლიდერი თურქული სერიალი. სიყვარულის თურქული რეცეპტი. მალე TV პირველის ეთერში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში.
როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება, როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გროპა. საქართველოს ეროვნული ბანკი დღეს სავალუტო ბაზრის რეფორმის პრეზენტაციას გეგმავს. რეფორმა, რომლის მიზანია სავალუტო ბაზრის უფრო მეტი გამჭვირვალობა და კონკურენციის ზრდა, ითვალისწინებს ახალი სტანდარტების დაწესებას და ბლუმბერგის სავაჭრო პლატფორმის ბიმაჩის დანერგვას ნათქვამია სების განცხადებაში. წელს საქართველოდან 700 ტონამდე ლურჯი მოცვია ექსპორტირებული. ინფორმაციას გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით, კომპანია ინტერაგრომ 10 ჰექტარზე ლურჯი მოცვის ბაღი სახელმწიფო პროგრამა დანერგე მომავლის ფარგლებში გააშენა. პანდემიის შემდეგ ყავაზე მოთხოვნა მცირდება. ბლუმბერგის ინფორმაციით, ადამიანები გაცილებით ნაკლებ ყავას სვამენ დღის განმავლობაში და ეს მაჩვენებელი ბოლო 10 წლის განმავლობაში პირველად დაფიქსირდა მსოფლიოში, როგორც აღმოჩნდა კორონავირუსის ეფექტი ყავის ინდუსტრიაზე, ისევე როგორც ყველა მიმართულებაზე დრამატულად აისახა. Airbnb მომხმარებლებს თხოვს ბინების გამქირეებლებს ფული შესწირონ მას შემდეგ, რაც პანდემიამ გაანადგურა Airbnb შემოსავლები მთელ მსოფლიოში მოკლევადიანი გაქირეების პლატფორმამ გადაწყვიტა სტუმრებს მოუწოდოს ფულადი შემოწირულობები გაიღონ მასპინძლებისთვის. ფილმშვიდობის ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან შვედეთის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი სააგენტოს აწარმოე საქართველოში ბენეფიციარი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისთვის ბიზნეს ტრენინგების სერიას რეგიონებში აგრძელებს. ტრენინგები პროექტის ერთ-ერთი აქტივობაა და მასში სააგენტოს აწარმოე საქართველოში პროგრამების ბენეფიციარი 500 კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ტრენინგების თემატიკა განსხვავებულია და ის მოიცავს ისეთ თემებს, როგორიცაა ფინანსების მართვა, მეწარმეობის ფორმები და საგადასახადო ანგარიშგება, მარკეტინგი, ბრენდინგი, გაყიდვები, დისტრიბუციის არხები და ფინანსების მოზიდვა, ბიზნეს გეგმის წერა. ვინ შეძლებს პროექტში ჩართვას, რომელი რეგიონებს მოიცავს, ავტორები მოიცავენ და რა საჭიროებების დაკმაყოფილებას შეძლებენ ბენეფიციარები. უფრო მეც ირინა გურული პროექტის ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან ხელმძღვანელი გვეტყვის. დილამშვიდობს ქალბატონებინა, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში როდის დაიწყება ტრენინგების სერია, რა შემდეგ ვისაუბროთ პროექტის მიზანზე, ზოგადად ის 3 წლიანია და 2018 წელს დაიწყო და დასრულდეს და ახლობით წელიწად-ნახევრია დარჩენილი. როდის იწყება პროგრამის ეს კომპონენტი უკვე ბენეფიციარებს? მიმდინარე კვირის ხუთშაბათს ქალაქ ქუთაისიდან ვიწყებთ ტრენინგების ფართომასშტაბიან სერიას, რომლის ბენეფიციარებიც იქნებიან აწარმოე საქართველოში პროექტის მიკროგრანტების მიმღებები წლების მანძილზე, ვისაც მიუღია მიკროგრანტები. სულ მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება ტრენინგების ჩატარება და მოვიცავთ როგორც მინიმუმ 500 ბენეფიციარს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტრენინგების სერიის დაწყება რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი ის, რომ არაერთი კვლევა ადასტურებს, რომ მეწარმეობის და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების მნიშვნელოვან პრობლემას და წინაღობას წარმოადგენს მენეჯერული უნარები მეწარმეების. მეორე, პანდემიის პირობებში მნიშვნელოვანია, რომ გადაეწყოს მენეჯერული პრაქტიკები, ბევრი მიმართულებით, მათ შორის მნიშვნელოვანია, რომ გაყიდვებისა და სადისტრიბუციო ქსელების კუთხით და სწორედ ამ ტრენინგით გავხსნით ქუთაისში აქტივობას.
და ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო თანხები გაღებულია უკვე გარკვეულწილად ამ მეწარმეების გასაძლიერებლად და გარკვეულწილად დავაშენებთ კიდევ უფრო მეტად. ანუ ეფექტურობის ზრდისთვის თქვა ამ მეწარმეების მნიშვნელოვანია, რომ მათ კონდეთ შესაბამისი ინფორმაცია, თუნდაც მიმდინარე ან პანდემიიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება გადაეწყონ და რა ახალი თამაშის წესებია და არის ეს ახალი თამაშის წესები მარკეტინგული თუნდაც გაყიდვების მიმართულებით. რამდენ რეგიონს მოიცავს ჯამში და რა სახით ტარდება? ანუ თქვა ქუთაისში და ერთი, ასე თქვა, შეხვედრა იქნება თუ იქნება რამდენიმე შეხვედრა ბენეფიციარებს? რამდენიმე იქნება, ანუ თითო ქალაქში, მსხვილ ქალაქებში ჩატარდება, ყველა რეგიონში მთლიანად საქართველოს მოვიცავთ და იქნება იმის მიხედვით, მაგალითად გამოვიკითხეთ პირველ ეტაპზე, რა თემატური, რომელი თემა დაინტერესებდათ პირველ ასეთ ტრეინინგად და ყველაზე მეტი მსურველი იყო სწორედ გაყიდვების და სადისტრიბუციო არხების მიმართულებით. კიდევ ერთხელ ჩავალთ იმერეთში და რამდენჯერმე იმისთვის, რომ მოვიცვათ უკვე სხვა თემები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, იქნება ეს ბიზნეს გეგმის წერა თუ სხვა. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ ფინანსების მოძიების მიმართულებითაც და ფინანსებზე წვდომის კუთხითაც ერთ-ერთ გამოწვევას სწორედ ბიზნეს გეგმის ვერ წერა და წარმოადგენს და ამიტომ ამაში გაუწევთ მხარდაჭერას, რომ სწორად შეძლოთ თუნდაც არსებული დაფინანსების წყაროების შესახებ ინფორმაციის მიღება, ასევე იმის სწორად შევსება უკვე საპროექტო განაცხადის იქნება თუ ბიზნეს გეგმის, რომ გაუმარტივდეთ მათ ფინანსებზე წვდომა. შერჩეულია უკვე ბენეფიციარები, ანუ ისინი არიან იმ ბაზიდან, რომელიც აქვს აწარმოე საქართველოს თუ კიდე მიდის ეს პროცესი? არა, ეს არის ის ბაზა, რომელიც აქვს აწარმოე საქართველოში სააგენტოს, დაახლოებით 9000-მდე ბენეფიციარია მიკროგრანტების და სურვილის შემთხვევაში მიიღებენ მონაწილეობას, ყველა შეიძლება მონაწილეობას. კიდე შეუძლიათ რეგისტრაცია? რა თქმა უნდა, თავდაპირველად გაიგზავნა მოკლე ტექსტური შეტყობინებები ყველას ტელეფონის ნომერზე და ამას გარდა პროაქტიულად ვრეკავთ კიდევაც ყველასთან, რომ მაქსიმალურად შევძლოთ ინფორმაციის ყველასთან მიწოდება, მოგეხსენებათ ელფოსტის მისამართებს ნაკლებად იყენებენ მიკროგრანტების ბენეფიციარები და უფრო მეტად გვიწევს სატელეფონო კავშირით მათზე გასვლა. სანამ ისევ პროექტს დაუბრუნდებით, რომ პანდემიამ ხო შეგვიშალოთ ხელი, ანუ ცოტა ადრე ხო უნდა დაწყებულიყო შეხვედრები, თქვენ სხვა შეგვაფერხათ? გარკვეულწილად შეგვაფერხათ, დიახ, განსაკუთრებით პროექტის სხვა კომპონენტი ითვალისწინებს სასწავლო ვიზიტებსაც, უკვე სხვა ტიპის ბენეფიციარებისთვის, ამიტომ გარკვეული ტიპის ცვლილებები შევიდა და ამიტომ გვიან დავიწყეთ თვითონ ტრეინინგების სერიაც, ახლა უკვე გარკვეულწილად გახსნილია და არის შესაძლებლობა ტრეინინგ და სემინარების ჩატარების, ახლა ვიწყებთ და მომდევნო წელიწადნახევრის განმავლობაში გაგრძელდება. იმედი გვაქვს, რომ შეუფერხებლად. ხო, იმედია შეუფერხებლად. ვინ არიან ტრენერები? ვინ აწვდის ამ ადამიანებს ინფორმაციას, ბენეფიციარებს, არის თუ არა ეს თქვა ერთი ჯგუფი თუ არის სხვადასხვა ჯგუფი, რომლებიც რეგიონებში ხდება? სხვადასხვა ექსპერტებისგან, ტრენერებისგან შემდგარი ჯგუფია, რომელთაც აქვთ მრავალწლიანი გამოცდილება, განსაკუთრებით მიკრო და მცირე მეწარმეებთან მუშაობის კუთხით, საკმაოდ კვალიფიციური ტრენერები არიან მრავალწლიანი გამოცდილებით, უფრო მეტად არის პრაქტიკაზე ორიენტირებული, განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ტრეინინგის შემდგომ ასევე იგეგმება უფრო პირისპირი ტიპის საკონსულტაციო სესიებიც, იმისთვის რომ ეს ასე ვთქვათ, შედეგი უფრო ხელშესახები იყოს და მხოლოდ ტრეინინგად არ დარჩეს. ვფიქრობთ, რომ მომავალ პერიოდში ასევე არაერთი პროექტი და პროგრამა გამოცხადდება, როგორც საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, ასევე სახელმწიფოსი, რომელიც მიმართული იქნება მეწარმეობის მხარდასაჭერად და ასე ვთქვათ, მომზადებულები შეხვდებიან ჩვენი მეწარმეები, ბენეფიციარი მეწარმეები ამ პროექტებს. უკეთ მომზადებულები. 2018 წლის შემდეგ რამდენი შეხვედრა იყო? რა პროექტმა, ანუ ასე ვთქვათ, რა მიმართულებები მოიცვა, რაც დაწყებულია მას შემდეგ? პროექტის ორი ტიპის ბენეფიციარი ყავს, ეს არის სერვისის სექტორში მოღვაწე კომპანიები, ასევე მცირე და საშუალო კომპანიები, არქიტექტურა, ინტერიერის დიზაინი, ბიზნეს საკონსულტაციო და საინფორმაციო ტექნოლოგიები. ამ ჯგუფისთვის ასევე იმართება უკვე არაერთი საკონსულტაციო სესია, სხვათა შორის პანდემიის დროს ტრეინინგები ჩატარდა ონლაინ რეჟიმში, Zoom-ის მეშვეობით და ძალიან პოპულარული იყო, საკმაოდ ბევრმა ბენეფიციარმა მიიღო მონაწილეობა, სასწავლო ვიზიტები დაიგეგმა, რაც შეეხება მიკრომეწარმეებს, მათთვის საახალწლოდ გასულ წელს ჰქონდა ბაზრობა, გამოფენა გაყიდვა, რომელიც ასევე ხელს უწყობდა მათ პოპულარიზაციას, ცნობადობის ამაღლებას და გაყიდვების ხელშეწყობას. ანუ თბილისში ჩატარდა ეს ბაზრობა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან მოვიწვიეთ მიკრომეწარმეები. რამდენად აქტიურები არიან თავად მიკრომეწარმეები? ხო არის სურებდით მეტ აქტიურობას მათგან? როგორია ეს ჩართულობა? ჩვენი პროექტის ფარგლებში
შემთხვევაში ჯერჯერობით საკმაოდ მაღალია ინტერესი, თუმცა ზოგადად ტრენინგების მიმართ ინტერესი ფიქრობ, რომ კლებულობს. მნიშვნელოვანი არის, რომ დავანახოთ უფრო ფართო სარგებელი, რა მოყვება ტრენინგის მიღმა და შევძლოთ ვაჩვენოთ მისი რეალურად ხელშესახების შედეგი და ღირებულება უკვე გრძელვადიან პერსპექტივაში. ამ პროექტის მნიშვნელოვანი კომპონენტია კვლევა და ანალიზის ნაწილი, რომელიც მოიცავს თქვა დაკვირვებას პროცესზე, ინფორმაციის შეგროვებას, რაღაც ახალი მიმართულებების აღმოჩენის კუთხით, რაღაც ინტერნაციონალიზაციას თქვა ამ მცირე ბიზნესების. როდის იქნება ეს შედეგები? ანუ 3 წლის თავზე იგეგმება თუ ეს არის მიმდინარე პროცესი, ეს კვლევის და ანალიზის და რაღაცა შედეგები გვაქვს? მიმდინარე პროცესია, რეალურად ყოველი აქტივობის შემდგომ უკვე ვცდილობთ რომ გავზომოთ ეს შედეგი, მაგალითად მოგეხსენებათ რომ ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც ტექნიკური მხარდაჭერის კომპონენტია და სერვისში მოღვაწე მცირე და საშუალო ბიზნესს ეხება, გამოკითხვა ჩავატარეთ და მოვაგროვეთ ინფორმაციად როგორ დაეხმარა ინტერნაციონალიზაციაში და განვითარებაში ეს ტექნიკური მხარდაჭერის კომპონენტი, რაც შეეხება შვედეთში ვიზიტს, რომელიც ჩატარდა გასულ წელს. ვიზიტის შედეგებიც უკვე ცხადყოფს, რომ მოხდა გარკვეული ტიპის კონტაქტის დამყარება, რა თქმა უნდა რთულია რომ იმ წამსვე მივიღოთ შედეგი, მაგრამ ეს არის განგრძობითი პროცესი, ის რომ ქართულ კომპანიებს შეეძლებათ შვედეთში და ევროპულ ბაზარზე წარმოაჩინონ თავიანთი პროდუქცია და მოიპოვონ კონტაქტები, ეს უკვე დიდი საქმეა, ვფიქრობ და ძალიან მნიშვნელოვანი. DCFTA-ის ნაწილსაც ეხება ამ გადმოსახედიდან მცირე კომპანიებისთვის, ბენეფიციარებისთვის გრანტი აქვს მიღებული, არის თუ არა ბოლომდე, ასე ვთქვათ, აღქმული რა საშუალებებს იძლევა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან და ამ კომპონენტს რამდენად დიდ ყურადღებას აქცევთ პროექტში. დიახ, იქიდან გამომდინარე, რომ პროექტის მიზანი, დიდი მიზანი, ასე ვთქვათ, ევროპეიზაცია არის ყველა კომპონენტში, ლაიტმოტივად გასდევს DCFTA-ის ხელშეკრულება, ასოცირების ხელშეკრულება. ერთ-ერთი ტრენინგი ყველა რეგიონში შეეხება სწორედ ასოცირების ხელშეკრულებას და იმ ვალდებულებებს, რომელსაც ის მოიცავს, ამასთანავე, რა თქმა უნდა, შესაძლებლობების ნაწილსაც. მიკროგრანტების ბენეფიციარები არიან როგორც ინდუსტრიული მიმართულებით, ასევე კვების მრეწველობის მიმართულებაც არის, მაგალითად მეღვინეობა, საოჯახო სასტუმრო და ასე შემდეგ. ამ კომპონენტში მათ შეეხებათ გარკვეული ტიპის რეგულაციები, ამიტომაც გვაქვს ტრენინგში ასევე ასახული კორპორატული სოციალური პასუხისმგებლობის თემები, გარემოს დაცვის თემებიც. კი ბატონო, ამ შემთხვევაში თქვათ პროექტის გაგრძელება რაზე იქნება დამოკიდებული, თუ ეს არის კონკრეტული 3 წლიანი პროექტი, რომელიც 3 წლის თავზე დასრულდება და რაღაც დადებს კონკრეტულ შედეგს, გააკეთებს ანალიტიკას, რაღაც მიმართულებები, თუ შესაძლებელია რომ ეს პროექტი გაგრძელდეს. და რამდენად მნიშვნელოვანია რომ მსგავსი პროექტები იყოს. მე ვახსენე დასაწყისში რომ მხოლოდ ფულადი დახმარება ცხადია მნიშვნელოვანია, მაგრამ ამას ჭირდება, ასე ვთქვათ, მუდმივი ჩართულობა ან სახელმწიფოს საერთაშორისო ორგანიზაციების, რომ განვითარების რაღაც ეტაპები ჩქარა გაიაროს მცირე ბიზნესს. დიახ, ფაქტობრივად ყველა პროექტი რა თქმა უნდა გარკვეულ ვადებში სრულდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ განგრძობითი არის და მდგრადი არის ის შედეგები, რასაც ვტოვებთ, ის კონტაქტები, რაც იქმნება, ის შესაძლებლობები, რასაც ანუ გზა, რასაც გაუხსნით სხვადასხვა ბენეფიციარებს, სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს კონტაქტები ევროპულ კომპანიებთან თუ მიღებული ტრენინგები და ცოდნა. ამიტომ ეს არსად არ მიდის ეს შედეგი და ამ შედეგზე უკვე დაშენება ხდება სხვადასხვა ინიციატივებით, რომელსაც დონორი ორგანიზაციები აფინანსებენ თუ სახელმწიფო ბიუჯეტი სხვადასხვა პროექტების მეშვეობით. კი ბატონო, თბილისშიც იქნება ეს ტრენინგები თუ მხოლოდ თბილისშიც იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ თუ როდესაც გამოცხადდება ახალი ტიპის პროექტები სხვადასხვა მიმართულებით, თბილისში არსებულ ბენეფიციარებსაც შეუძლიათ, სხვათა შორის ბევრი ბენეფიციარი რეალურად ფაქტობრივად თბილისში ცხოვრობს, თუმცა სამეწარმეო საქმიანობას ეწევა რეგიონებშიც, ამიტომ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნება თბილისშიც მივცეთ შესაძლებლობა ტრენინგზე დასწრების ბენეფიციარებს. აგვისტო ცოტა რთული თვე არის ხა. პატრა პაუზას ავიღებ და შემდგომ უკვე შემოდგომაზე გავაგრძელებთ. უბრალოდ გახსნა იქნება ხუთშაბათს Best Western-ის სასტუმროში, ქალაქ ქუთაისში 11 საათზე. რაღაც რეგულაციები, ასე ვთქვათ, დასწრების კუთხით ხომ შეიზღუდეთ ამაში? დისტანციის დაცვით და გარკვეულ რაოდენობრივი შეზღუდვით ჩატარდება ეს ტრენინგები. არის მხოლოდ რეგისტრაციაზე დაფუძნებული ტრენინგები. მათ ვინც არიან ნაწარმოების საქართველოში მიკროგრანტების ბენეფიციარები და სურთ შემდგომ ტრენინგებში მონაწილეობა მიიღონ, შეუძლიათ დარეკონ EPRC-ის ტელეფონის ნომერზე 227305.
და მიიღებენ ამ ინფორმაციას. დიდი მადლობა, წარმატებები გისურვოთ. ირინა გურული, პროექტის G Close to Europe ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემ შემოძანებისთვის. ხუთშაბათს იწყება ტრენინგების სერია, რომელიც მნიშვნელოვან როლს შეიტანს მცირე კომპანიების განვითარებაში. საგრანტო კონკურსის გამარჯვებულები, რომლებიც აწარმოეს საქართველოს ფარგლებში დაფინანსდნენ. განვაგრძობ ჩვენ ეთერს გერმანიასა და საქართველოს შორის ავიამიმოსვლა 2 აგვისტოდან აღდგება. ინფორმაციას საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ავრცელებს. ფრენები მიუნხენიდან თბილისის და საპირისპირო მიმართულებით კვირაში 2 ჯილს შესრულდება. როგორია ფრენების განრიგი და რომელი ავიაკომპანიები ემზადებიან აგვისტოდან კიდევ მუშაობის გასაახლებლად. საქართველოში განახლებულ ინფორმაციას მარიამ ადამიანში აჯამებს. ახლა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა, როგორც აღნიშნა გერმანული ავიაკომპანია Lufthansa საქართველოს მიმართულებით რეგულარულ ფრენებს განაახლებს. შესაბამისად, საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე ეკონომიკის მინისტრის დავალებით სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ დაასრულა მოლაპარაკებები და ასევე გარკვეული ტექნიკური კონსულტაციები ავიაკომპანია Lufthansa-სთან და ფრენები დაიწყება 2 აგვისტოდან კვირაში 2 სიხშირით. მიუხედავად თბილისის მიმართულებით ფრენები განხორციელდება ყოველ ხუთშაბათს და კვირას, ხოლო თბილისიდან მიუნხენში გამგზავრება შესაძლებელი იქნება ყოველ პარასკევსა და ასევე ორშაბათს. ავიარეისები Airbus A319 ტიპის საჰაერო ხომალდის მეშვეობით განხორციელდება. გარდა ამისა, საფრანგეთის ნაციონალური ავიაკომპანია Air France-ით საქართველოში რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განახლებას ასევე აგვისტოდან გეგმავს. BMG-ის ავიაკომპანიიდან აცნობს, რომ არსებული მდგომარეობით კვირაში 2ჯერ იგეგმება ფრენა პარიზი-თბილისი-პარიზის მიმართულებით. ფრენები 4 შაბათს და ასევე შაბათს ჩაინიშნება სავარაუდოდ, ანუ მთავრობის მიერ 10 ივლისს მიღებული გადაწყვეტილების თანახმად Air France, Lufthansa-სა და Air Baltics პარიზი, რიგისა და მიუნხენის მიმართულებით რეგულარული საჰაერო ფრენების შესრულების უფლება უკვე მიეცათ საქართველოდან. ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით, ფრენების სიხშირე დამოკიდებული იქნება თუ რამდენ ფრენას მოემსახურება საქართველოს უსაფრთხოდ. მინისტრი ასევე აანონსებს ეგრეთ წოდებული სოციალური ჩარტერების შესრულებასაც, რომლებიც აგვისტოში იგეგმება. ნათია თურნავა ასევე არ გამორიცხავს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად დამატებითი ჩარტერები დაინიშნოს იმისათვის, რომ სტუდენტებმა დროულად შეძლონ სამუშაოდ გერმანიაში ჩასვლა საქართველოდან. უფრო კონკრეტულად კი კითხვებს პასუხები სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში გაეცემა და გავიგებთ, თუმცა ამ დროისთვის განახლებული ინფორმაცია თუ ვინ იფრენს საქართველოდან და საქართველოში აგვისტოდან სწორედ ასეთია. საზღვრები ნაწილობრივ გახსნილია, რეგულარული ფრენები არა, რეგულარული ფრენები აღდგება უახლოეს მომავალში, მაგრამ ინტენსივობა იქნება მცირე. მოკლედ, პრობლემები არ ილევა და როგორც ჩანს, ერთმნიშვნელოვნად სწორი გადაწყვეტილება არ არსებობს. ეს საერთაშორისო ფრენებზე, რაც შეეხება ადგილობრივ შიდა ფრენებს, მისი აღდგენის პერსპექტივებზე გიორგი მოლოდინაშვილი, ავიაციის საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი, ამირან მანჯავიძეს კომპანია სერვისი არის დამფუძნებელს უმასპინძს და გიორგი დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს როგორც ხედავთ, გიერთდებით ნატახტარის აეროპორტიდან, სადაც ნამდვილად საავიაციო გარემო სუფევს. სიმართლე გითხრა 4 თვიანი პაუზის შემდეგ პირველად მქონდა თვითმფრინავთან შეხება და ძალიან მივხვდი, რომ ძალიან მომნატრებია ფრენა. ესეთი ადამიანები ძალიან ბევრი გვიყურებს ჩვენ ტელემაყურებელი, ვისაც ენატრება ფრენა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს რუბრიკის სტუმართან, ამირან მანჯავიძესთან ერთად, რომელსაც მე მივესალმები. ამირან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ რუბრიკაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა შენ მონაწილეობისთვის. პირველ რიგში თან ჩვენ მთავარ თემაზე გადავიდოდეთ, მინდა კითხო, რამდენად რთულია თქვენი კომპანიისთვის ამ არსებული კრიზისის გაძლება და რა პროცესებს გადის შენს მიერ დაფუძნებული კომპანიები? ნუ კოვიდმა როგორც ყველა მთელ მსოფლიოში ჩვენს დაგვაზარალა, განსაკუთრებით ავიაციამ ძალიან დიდი დარტყმა მიიღო. ჩვენ 4 თვეა გაჩერებული ვართ. 20 მარტს გამოვიდა მთავრობის დადგენილება, რომ შეჩერებული იყო შიდა ფრენები. ამან გამოიწვია, ნუ რა თქმა უნდა, შემოსავლები დავკარგეთ, დაახლოებით შემოსავალი ამ პერიოდისთვის უნდა გქონოდა ჩვენ 3 მილიონამდე. და კარგად მოგეხსენებათ, ავიაციაში მუშაობენ ისეთი სპეციალისტები, რომელთაც სერტიფიცირება მათი
ვადაშიაც ძალიან დიდი დრო ჭირდება და შემდეგ უკვე ფასიც მაღალია. მაგალითისთვის ერთი პილოტის მომზადება დაახლოებით $75,000 ჯდება და მისი დაკარგვა საერთოდ დაახლოებით 3 წელი. ამის გამო ჩვენ შიდა ვალი ავიღეთ კომპანიამ სახელფასო დავალიანება დღეს შეადგენს დაახლოებით $1 მილიონ. გასგე მე ვიმედოვნებ, რომ ეს კრიზისი დაიძლება. მოდი ჩვენ გადავიდეთ მთავარ თემაზე. ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება შიდა ფრენების აღდგენას. რა მოლოდინია ამასთან დაკავშირებით? რა მიმართულებით აღდგება რეისები, თუ ვიცით და რა სიხშირით? მთავრობასთან ინტენსიური მუშაობა მიდიოდა ჩვენი მხრიდან და ისინი ძალიან ყურადღებით ექცეოდნენ ამ საკითხს და აი დღე-დღეზე ალბათ შეიძლება დღესაც მივიღოთ გრაფიკები, ეს იქნება მიმართულება ამბროლაური, მესტია, ნატახტრიდან. მესტია ქუთაისი ჯერჯერობით იქნება შეჩერებული, იმიტომ რომ ქუთაისში არ არის ისეთი მოთხოვნა და ბათუმი, თბილისი, ბათუმი. სიხშირეები, რა თქმა უნდა, არ იქნება ის სიხშირე, რაც ადრე გქონდა, იმიტომ რომ დატვირთვა შეიძლება დასაწყისში არ იყოს ის რაოდენობა. ჩვენ ვიცით, რომ ფრენების ექსპლუატაციის ახალი წესები გამოქვეყნდა ივნისის დასაწყისში. რამდენად მზად არის ნატახტარის აეროპორტი და ავიაკომპანია ახალი წესების თანახმად ფრენების შესრულებისთვის? ავიაკომპანია სრულ მზადყოფნაშია, ჩვენ მზადყოფნაში ვართ უკვე მაისის შუა რიცხვებიდან, აკი გამოქვეყნდა ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ჩვენ სარგებლობდით IATA-ს, ICAO-ს რეკომენდაციებს, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის და შევიმუშავეთ ჩვენი საკუთარი გაიდლაინები, ჩავატარეთ ტრენინგები. ეხლა აქ იცით რა არის, დამლაგებელიც კი სპეციალისტია და იმასაც სჭირდება თავისი რაღაც უნარჩვევების ახალის. ასე რომ ჩვენ სრულ მზადყოფნაში ვართ, შეძენილი გვაქვს ყველაფერი. იმისათვის რომ დეზინფექცია გაკეთდეს, გაფრენის წინ, მოფრენის შემდეგაც და ასე. უსაფრთხოდ იგრძნონ მგზავრებმა თავი. არაერთი წელია ხარ ამ ბიზნესში, როგორც ავიაციაში, ასევე ტურიზმში და მაინტერესებს შენი აზრი, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება განსაკუთრებით ეხლა შიდა ტურიზმის განვითარებისთვის ამ ფრენების აღდგენა? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ახლა პატარა მაგალითი რომ მოვიყვანოთ მესტიის მიმართულებით, ხო, ჩვენ ჩავდივართ 40-45 წუთი ფრენა. მანქანით რო წახვიდეთ, ჭირდება 10-დან 11 საათამდე. ანუ გზაში იკარგება დაახლოებით, ჩავთვალოთ რომ მინიმუმ 1 დღე. ამის ფუფუნება, რა თქმა უნდა, ახლა ტურისტს არ აქვს, არც ქართველს და არც უცხოელს, რომ გზაში დაკარგოს აი ამ ხელა დრო. ამიტომ ეს ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო მიღებული თავის დროზე მთავრობის მიერ, რომ სუბსიდირება მომხდარიყო ამ შიდა ფრენების, მით უმეტეს მთიან რეგიონებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით, რომ ყველა კომპანია, მათ შორის სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ფინანსურად არ იმყოფება მაინც კარგ მდგომარეობაში. მაინტერესებს ეს სიტუაცია ხო არ იქონიებს გავლენას ავიაბილეთების ღირებულების გაძვირებაზე? ავიაბილეთების გაძვირებაზე მე ინფორმაცია მაქვს მთავრობიდან და არ იქონიებს, დარჩება ისევ ის ფასები, რაც იყო, მესტიის მიმართულებაზე 90 ლარი, ბათუმზე 125 ლარი და 50 ლარი ამბროლაურზე. ეს არა, ფრენების რაოდენობა შემცირდება და ამის ხარჯზე შეიძლება სუბსიდირების თანხა შემცირდეს და ბილეთების საფასური. ძალიან კარგი ინფორმაცია ჩვენ ტელემაყურებლობისთვის, ვინც ელოდება ფრენების აღდგენას და ბოლოს მინდა კითხო, რამდენად დიდია მოთხოვნა, თქვათ მომხმარებლებიდან, რომ აღდგეს ფრენები? მოთხოვნა ძალიან დიდია, ბოლო პერიოდში ახლა ჩვენ სტატისტიკას ვაწარმოებდით და დატვირთვა მესტიის და ამბროლაურის მიმართულებაზე, მაღალმთიანზე მაქვს ეს, 70%-ზე მეტი იყო ქართველი მომხმარებელი, ასე რომ ეხლა კიდევ უფრო მეტად გაზრდილია ამ კოვიდის პირობებში. ეხლა მარშრუტკით ან სხვა ტრანსპორტით 10 საათი მგზავრობა პირბადით, დიდი სხვაობა ეხლა როცა 40 წუთში ჩადიხარ და ჩვენ შევიმუშავეთ კიდე დამატებით ერთი რასაც ჩვენ არ გთხოვს არც ჯანდაცვის
რომ ბორტგამყოლი ამ თვითმფრინავს არ ეკუთვნის, მაგრამ ზედამხედველის უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით ჩვენ გავაყოლობთ ბორტგამყოლსაც ამას და ძალიან კარგი 2019 წელს თქვენ აქტიურად დაფრინავდით. რა თქმა უნდა 2020 წელი არის არნახული ასე რომ ვთქვათ კრიზისის წელი ავიაციისთვის, მაგრამ რას ფიქრობ, როდის დაუბრუნდება ვთქვათ თქვენი კომპანია თუ აღდგა ფრენები 2019 წლის ნიშნულს? ფინანსურად რო გითხრათ, ჩვენ ეს ფინანსურ მდგრადობას რომ მივაღწიოთ აი 2019 წლის პირობებში როგორც ვიყავით, ალბათ ამას 2 წელი მაინც დაჭირდება მინიმუმ 2 წელი ამისათვის იქნება აუცილებელი. დანარჩენი ახლა ფრენების რაოდენობა, იცით რა არის, ვიმედოვნებ, რომ ქართველი მომხმარებელი უფრო გააქტიურდება ტურისტული მიმართულებით და დაათვალიერებენ თავიანთ სამშობლოს და უფრო მეტი გვეყოლება ვიდრე ადგილობრივები, რაც იხმარენ ამ ფრენებს ჩვენ სასამართლო ლაურს და მესტის მიმართულებით. აბსოლუტურად გეთანხმები, ჩვენ შიდა ტურიზმი აუცილებლად უნდა განვავითაროთ, ყველამ უნდა შევიტანოთ წვლილი და მაქსიმალურად ვიმოგზავროთ, რაც თავარია, რომ შეუწყოთ როგორც ტურიზმს, ასე ავიაციის განვითარებას და ბოლოს მინდა კითხო თქვენი კომპანიის გეგმებზე. ხო, როგორც ყველა ჩვენ ვაპირებთ რაღაც განვითარებას და გაფართოებას, ამ მიმართულებით ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს რაღაც სამუშაოები, პატარ-პატარა პროექტები გვაქვს. მაგალითად ვაპირებთ საავიაციო სოფლის აშენებას აქ ნატახტარში და ამის პრეზენტაციას უახლოეს მომავალში. ძალიან კარგი, მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ საქმიანობაში და უსურო ნატახტარის აეროპორტს და იმ არაერთი კომპანიას, რომელიც დაფუძნებული აქვს, რომ მალე დაეძლიოს ეს კრიზისი და ჩამდგარიყოს ესეთ ფორმაში, როგორიც იყო ის კრიზისამდე. მე მადლობა მინდა გადაგიხადო დღევანდელ რუბრიკაში მონაწილეობისთვის. დღეისათვის ეს იყო, მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს მშვიდობიანი კვირა უსურვო და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალ ორშაბათს დროებით. წარმოშვა თუ არა პრობლემები პანდემიამ შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში და რა პრაქტიკა გვაქვს უკვე დღეს. დავით კრიაშვილი, იურისტი, ნატია ხანთაძეს, საქართველოს სამართლის აღმასრულებელ დირექტორს უმასპინძლებს სამართლის და ეკონომიკის რუბრიკაში რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მათთვის ყველას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი რიტმი. შოკირებული ვარ. ეს ჩემი ლუდია.
ბოლო თაობის იტალიური კოსმეტიკა ვეა ოჯახის ყველა წევრისთვის. გამოიყენება როგორც ჯანმრთელი კანის მოვლისთვის, ასევე დაზიანებული სახსადგენად. დერმატიტი, კანის სიმშრალე და გაღიზიანება, მეძუძურთა ნახეთქები, სტომატიტი, ტუჩის ნახეთქები. ვეა იცავს და აძლიერებს კანს. დამზადებულია ჯანსაღი კომპონენტებისგან. გამოიყენება დაბადების პირველივე დღეებიდან. ვეა პროდუქტი, რომელსაც შეგიძლიათ ენდოთ. როდესაც კარგ ამბავს იგებ, ყოველთვის გინდა გაუზიარო ყველაზე ახლობელ ადამიანებს. ჩვენთვის კი ეს თქვენ ხართ. დაუზოგავი შრომის შედეგად დავნერგეთ თანამედროვე ტექნოლოგიები და სიამაყით შეგვიძლია განვაცხადოთ. კომუნიკაციების კომისიის მიერ კახეთსა და შიდა ქართლში ჩატარებული კვლევის მიხედვით, სილქნეტის მობილური ინტერნეტის მომხმარებლები ყველაზე მაღალი საშუალო სიჩქარით სარგებლობენ, ხოლო ზარები ყველაზე შეუფერხებელია. ჩვენ მუდმივად გთავაზობთ ყველაზე მრავალფეროვან აქციებს ბაზარზე. საუკეთესო დაფარვით ქვეყნის ფარგლებში. გადმოდი სილქნეტზე. Skarda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkvili zapari, upros gaproli nam skhari, akhareb tis da patares, verapes vershe adare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Skarda abasadaris, aseti super ambavi, sandomis tkvili zapari, da gemrieli nam skhari zalian, upros patares, verapes vershe adare, sufta da gemrielia, gemoro melitshenia. Satna khawam dros ase sandos, vinari samdon ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს. გალფში საწვავის ჩასხმა კვლავ მომგებიანია. ყოველი 30 ლარის საწვავის ჩასხმისას თქვენ მიიღებთ გათამაშების ერთ ელექტრონულ ბილეთს და ყოველთვის ლაივ გათამაშებაში გექნება შანსი მოიგოთ უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 3 ავტომობილი, უახლესი RAV4, 9 საოჯახო საყოფაცხოვრებო ტექნიკის ნაკრები და 9 ცალი 1 ტონა საწვავის ვაუჩერი. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, მოითხოვეთ ბარათი გალფის ნებისმიერ ავტოგასამართ სადგურზე. გალფი ყოველთვის მომგებიანი არჩევანი. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66 ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენ ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ დღე რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. ფორმულა კონსტრაქშენი. პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. ახალი ხრუსტიმ ბაგეტი. არომატული საქონლის ხორცის გემოთი. ტერიაკის соуსში. გასინჯე ახალი მიმზიდველი გემო იაპონურად. ძნელია იმის დავიწყება, რაც გიყვარს. ბოთლის მაწვნის დაბრუნება სანტესგან. ახლა უკვე ვანილის გემოთი.
You gotta shake it. გიო, როგორ უნდა დავიცვათ თავი? მე ვსვავ ბევრზეს თაფლით. დედა ჩემის თქმით, თავის დასაცავად ხელები სეიფგარდით უნდა დავიბანოთ. ანტიბაქტერიული საპონი სეიფგარდი 50 წელზე მეტია იცავს ოჯახებს. დაიცავით თქვენი ოჯახი სეიფგარდთან ერთად. ეკონომიქსი ერთადერთი მაღაზია საქართველოში, სადაც შეგიძლიათ მეორადი და ახალი ტექნიკა შეიძინოთ ერთ სივრცეში. და რაც თავარია, ეს ყველაფერი ერთწლიანი გარანტიით და განვადებით. ნუ დაგოიმდები, შეიძინე უსაფრთხოდ. აღმოჩინე PSP-ში წამყვანი ევროპული ბრენდების მრავალფეროვანი ასორტიმენტი, ოქროსფერი და უსაფრთხო რუჯისთვის. გაირუჯე უსაფრთხოდ და ლამაზად PSP-სთან ერთად. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. ზაფხულის ცხელი სეზონი. TV პირველზე ბოლო წლების ყველაზე წარმატებული თურქული სერიალით იწყება. სიძულვილიდან სიყვარულამდე სულ ერთი ნაბიჯია. მოგზაურობა საოცნებო მიზნის მისაღწევად და გრძნობა, სადაც მესამე ყოველთვის ზედმეტია. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში რეიტინგების ლიდერი თურქული სერიალი. სიყვარულის თურქული რეცეპტი. მალე TV პირველის ეთერში. მე რუსუდან დუმბაძე ვარ, 24 წლის. დავიბადე დამოუკიდებელ საქართველოში. საბედნიეროდ, არასდროს მიმუშავია ცენზურის ქვეშ. მე ანა ახალაია ვარ, 24 წლის. დაახლოებით 5 წელია, რაც TV პირველის მიკროფონი მიჭირავს და რეპორტიორი ვარ. როდგება წინა პლანზე ახალგაზრდა თაობა გამოვიდეს. საბჭოთა თუ უსაბჭოთა კლიშეებისგან სრულიად თავისუფალი. მე ეს თავისუფლება მიყვარს და ზუსტად ვიცი მას ვერასდროს დავთმობ. თქვენთვის საინტერესო ამბებს ქუჩიდან ვეძებდი. გთავაზობდით ჩართვებს მოვლენების ეპიცენტრიდან. ახლა კი მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო და აქტუალურ შეკითხვებს სწორედ ამ სტუდიიდან დავსვამთ. დროდგება ქართულ მედიაში მთავარი საყრდენი თქواس თაობამ, რომელსაც არასდროს არავის ცენზურის ქვეშ არ უმუშავია. ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკურ გავლენებს არ სცნობენ და თავისუფლების გემოიციან. 3 წელია მთავარი პოლიტიკური ორგანო პარლამენტი ჩემი ყოველდღიური სამუშაო სივრცეა. ვატარებ იმ ტელევიზიის მიკროფონს, რომლის ღირებულებებით ჩემთან ყველაზე ახლოს დგას და რომელიც საჯარო ტრიბუნას ყველას თანაბრად უთმობს. შემოთავაზება მოულოდნელი იყო, თუმცა მიმზიდველი, რადგან როდესაც შენი პროფესია გიყვარს, ყოველი ახალი გამოწვევა პროფესიული ზრდის წინაპირობაა. კვირის პოლიტიკურ ეთერს TV პირველის ახალი თაობა იბარებს. თაობა, რომელმაც ჩვენ უნდა შევცვალოს. ყოველ კვირას 2 საათზე ერთმანეთს ამ სტუდიაში შევხვდებით. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ კვირას ზუსტად 4 საათზე აქ TV პირველზე.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სამართლის და ეკონომიკის რუბრიკით ბრუნდებით საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ვსაუბრობთ პანდემიის გავლენაზე, შრომით სამართლებრივ ურთიერთობებზე. დავით კლიაშვილი იურისტი, ნათია ხანთაძე, საქართველოს სამართლის ინსტიტუტის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობს. დილამშვიდობის, დავით. დილამშვიდობის, ბექამ, მივესალმები მაყურებელს. ზუსტად ერთი კვირის წინ საქართველოს სამართლის ინსტიტუტის ორგანიზებით ძალიან საინტერესო კონფერენცია გაიმართა, რომელიც ეხებოდა იმ სამართლებრივ გამოწვევებს, რომლებიც წარმოიშვა შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში. და ზოგადად შრომით სამართლებრივ ურთიერთობების სამსახურიდან ან თავისუფლება პირების ან დროებით უხელფასო შუებულებაში გაშვება ყოველთვის აქტუალური იყო ამ პერიოდში და დღეს უკვე შეგვიძლია გარკვეულწილად სურათი დავინახოთ თუ რა მდგომარეობა გვაქვს. ზუსტად ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი სტუმარია გამარჯობათ ქალბატონი ნათია, რომელიც არის საქართველოს სამართლის ინსტიტუტის დირექტორი. დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გვეწვიეთ და თავიდან ზოგადი კითხვით დავიწყოთ, რა სურათი გვაქვს გლობალურად, რა გამოწვევების წინაშე დადგა შრომით სამართლებრივი ურთიერთობები პანდემიის პერიოდში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და კეთილი იყოს ჩემი ფეხი. ეს პანდემია არის გლობალური პრობლემა და ეს გლობალური პრობლემა ხასიათდება რაღაც გარკვეული ტიპიური პრობლემებით. ხა და სხვადასხვა არის ეს პრობლემები დამსაქმებლებისთვის და დასაქმებულებისთვის. პირველი მთავარი სამ კატეგორიად დავყოთ გამოწვევები. ერთი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ზოგადად პანდემია ძალიან სწრაფად ვრცელდება და დასაქმების ადგილზე უსაფრთხოების ან ჯანმრთელობის უსაფრთხოების საკითხები არის გლობალური გამოწვევა. განსაკუთრებით ისეთ ქალაქებში, რომლებიც არის ინტენსიურად დასახლებული, სადაც ოფისებში უნდა იმუშაონ ადამიანები და დისტანციურად მუშაობა არის რთული, გავრცელების სიხშირე არის ძალიან მაღალი. განსხვავებით მაგალითად სოფლად მომუშავე ადამიანებისგან. კი და ურბანულად ინტენსიურად დასახლებულ ადგილებში ეს შრომის უსაფრთხოების პრობლემა არის მწვავე მთელ მსოფლიოში. საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედარებით ნაკლებად მწვავეა, იმის გამო, რომ ჩვენთან რაღაც დიდი ქალაქები, სადაც ესეთი ინტენსიური დასახლება სულ რამდენიმე გვაქვს. და ამ კუთხით გავრცელებისთვის ნაკლები რისკები გვაქვს. ეს ერთი გამოწვევა. მეორე ამ პროცესში მთავარი გამოწვევა არის რა შენარჩუნება შემოსავლის და შენარჩუნება სამუშაო ადგილის და ეს ორივე მწვავე გამოწვევა. ახლა შენარჩუნება შემოსავლის რატომ არის გამოწვევა და რითი ხასიათდება პანდემია ზოგადად, აი რა ახალი ტიპის რა პრობლემები წარმოქმნა შრომის ბაზრისთვის. იმით ხასიათდება, რომ ამ ხანგრძლივობის მასობრივი დროებითი შრომის უნარობა არ ახსოვს ამ საუკუნეში ხო არ გვახსოვს, მაგრამ წინა საუკუნეში მსოფლიოს არ ახსოვს. და შესაბამისად კანონმდებლობა ისევე როგორც ეკონომიკური სისტემები, ასევე კანონმდებლობა აღმოჩნდა სრულიად მოუმზადებელი. მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენი საქართველოს შრომის კოდექსიც, მაგრამ ერთი რამ უნდა ითქვას საქართველოს სასიკეთოდ, რომ ის რაც მაგალითად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ახლა წამოიწყო და ასევე არსებობს ესეთი ორგანიზაცია, ევროპის ეკონომიკური განვითარების ორგანიზაცია, OECD. მათ გააკეთეს ესეთი კვლევა, თუ პანდემიის დროს შრომით ან დასაქმების ბაზარზე და შრომით ბაზარზე რა შეიძლება ამ წევრი სახელმწიფოების მხრიდან გაკეთებული იყო პოლიტიკის დონეზე, რომ აი ეს სამი ძირითადი გამოწვევა, რაც დავასახელეთ, გადაელახათ მდგრადად სახელმწიფოებს. და ეს არ გვეგონოს ჩვენ, რომ არის მარტო დასაქმებულებს, ამიტომ გაუსვი ხაზი, ხო? ორივე მხარის გამოწვევა არის დამსაქმებლებისაც, დასაქმებულებისა და სახელმწიფოსთვისაც. რატო ვართ წინ საქართველო? იმიტომ რომ საქართველოში მოგეხსენებათ, რომ შრომის კოდექსი ითვალისწინებს დროებით შრომის უნარობას და მოგეხსენებათ, რომ 40 დღე ზედიზედ 60 ოღონდ 6 თვის განმავლობაში, ოღონდ რა არის პრობლემა? ეს პანდემია ხასიათდება იმით, რომ ძალიან ხანგრძლივია შრომის უნარობა. აი მაგალითი ავიღოთ კონკრეტული ადამიანი. საქართველოში ვიცით, რომ იტალიის კლასტერი იყო ერთ-ერთი პირველი, რამაც შემოიტანა და ერთი სამსახურის ერთი ორგანიზაციის თანამშრომლები იყვნენ, ხო ეს ადამიანები. რა მოხდა? შემოვიდა ადამიანი, სიმპტომები არ ჰქონდა, შესაბამისად მივიდა სამსახურში. აი პირველი გამოწვევა, რაც თქვით, რომ შრომის უსაფრთხოება სამსახურში არის ძალიან მნიშვნელოვანი, მან არ იცოდა იმის გამო, რომ ვირუსის შესახებ ცნობილი არ იყო ინფორმაცია, ხო? არ ვიცოდით, რაც ეხლა ვიცით, დღეს როგორ ვრცელდება ესე დეტალურად ეს ვირუსი. მივიდა სამსახურში და ავტომატურად გადაედო იქ და სხვა ადამიანებიც წავიდნენ, ჯერ წავიდნენ თვითიზოლაციაში.
ეს თვითიზოლაციაში რაღაცა პერიოდი დახვეს, ხო? მე აღმოჩნდათ ვირუსი. ვირუსი როგორც კი აღმოჩნდათ, მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი 4 თვის განმავლობაში იყო ეგრეთ წოდებული ინტენსიური მოვლის პალატაში. 4 თვეზე ჩვენი შრომის კოდექსი და არც ერთი მსოფლიოში, რა თქმა უნდა. არის თვალისწინების შრომის უნარობა. და რა მოხდა ასეთ შემთხვევაში, ხო? ეხლა ის ადამიანი ისევ არის დასაქმებული კონკრეტულად, მაგრამ ხო, თქვენ გახსოვთ. კი, მაგრამ ესეთი ხანგრძლივი პერიოდი, რადგან გათვლილი არ აქვს შრომის კოდექსი, რა მოხდება? ავტომატურად გამოიწვევს 37 მუხლის ამუშავებას, შეწყვეტას. და ხშირ შემთხვევაში შეიძლება საერთოდაც არ უნდოდეთ არც დამსაქმებლებს და არც დასაქმებულებს შრომითი ურთიერთობების შეწყვეტა. და მათი ამოცანა საერთოდ არ იყო შეწყვეტა, პირიქით ორიენტირებულები იყვნენ გამოჯამრთელებაზე. ეხლა ეს ისეთი მაგალითი არის, რომ როდესაც დროებით შრომის უნაროა ადამიანი, იქ ვიცით, რომ ეს 97 ბრძანება არსებობს ჯანდაცვის მინისტრის და ამ ბრძანების საფუძველზე ის მიიღებს ანაზღაურებას და დასაქმებული საქართველოში, განსხვავებით მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებისაგან, ვალდებული არის, რომ მთელი ამ დროებითი შრომის უნარობის პერიოდში გადაუხადოს სრულად ხელფასი. ხარ რა გააკეთეს ამერიკაში? დავაზუსტოთ, თუ კი ეგ არის საუბარი იმაზე, რომ ხარ დასაქმებული, დაგიდგინდა ვირუსი, ვერასრულებდი შენს მოვალეობას შენი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ამ შემთხვევაში მოქმედებს კოდექსი და დამსაქმებელი ვალდებულია გადაგიხადოს სრულად ხელფასი. კი ბატონო, ეს წერია ჩვენს 97-ენ ბრძანებაში, რომელშიც 20 წელს ეხლა შევიდა ცვლილებები, მათ შორის კარანტინშიც, როდესაც შეიძლება არ აღმოგაჩნდეს ვირუსი, ხო? მაგრამ დროებით შრომის უნარო იყო კარანტინში. ასევე რაც მოხდა სამართლებრივად ის არის, შედარებით გამარტივდა, იცით, რომ ცნობის აღება რთული პროცედურა იყო საავადმყოფოდან. ხა ჯანდაცვის სამინისტრო უფრო მარტივად გასცემს საავადმყოფო ცნობებს, რაც წინაპირობა იმისა, რომ დამსაქმებელმა აანაზღაუროს დროებითი შრომის უნარობის პერიოდში და შემოსავალი არ დაკარგოს დასაქმებულმა. ამიტომ საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებზეც ვიტყვი, რაღაც გაგებით უფრო წინ აღმოჩნდით. რატომ? იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც დაიწყო პანდემია, შტატების დონეზე არსებობდა ეგრეთ წოდებული paid leave, ანუ როდესაც შენ შრომის უნარ ხარ დროებით, მაგრამ მაინც ანაზღაურებას ინარჩუნებ და იქაც 70% როგორც წესი, 70% ინარჩუნებდნენ ხოლმე დასაქმებულები თავისი ანაზღაურების და ეხლა ერთ-ერთი პოლიტიკა, რაც გაატარეს, რომ ეს შრომის უსაფრთხოების საკითხი ერთი მხრივ გადაჭრილი იყო და მეორე მხრივ ასევე შემოსავალი შეენარჩუნებინათ, ორივესთან არის ეს დაკავშირებული ერთნაირად. იყო ის, რომ ეროვნულ დონეზე შემოიღეს ეს დამსაქმებელს იქაც დაავალდებულეს, ოღონდ ცოტა გვიან აპრილის ბოლოსკენ. დამსაქმებელი იქაც დაავალდებულეს, რომ ასეთი ანაზღაურება გადაიხადა და მე იქ უკვე ან ფედერალური მთავრობა ანაზღაურებს და ეს გააკეთა ბევრმა სახელმწიფომ, ბევრმა განვითარებულმა სახელმწიფომ. ამ ხრივ გაგვიმართლა საქართველოში. თუმცა ეხა რა პრობლემები გვაქვს და რა უნდა გადავწყვიტოთ მომავალში, ანუ ამოწევა რა არის ამ წუთში და რაზე უნდა იზრნოს კანონმდებელმა, რომ ეს პრობლემები არათუ გაიზარდოს, არამედ შემცირდეს, რომ ბოლოს ეს აღნიშნოთ. ანუ გამოწვევებზე ვისაუბროთ. აი ეს სამი გამოწვევა არის უნივერსალური და ჩვენთვისაც არის. თუმცა ერთი რაღაცის დაზუსტება მინდა. სინამდვილეში არის სფეროები, რომელიც პანდემიის გამო ეკონომიკურად, ფაქტიურად კოლაფსში მოექცა. ესეთი სფეროები არის მაგალითად ტურისტული სფერო საქართველოშიც და სხვა ქვეყნებშიც, სადაც სასტუმროები, მაგალითად რესტორნები, საერთოდ დაკარგეს შემოსავალი და იქ გასაგებია, რომ ეკონომიკური მდგომარეობის გამოძიების გამო მასობრივი გათავისუფლება მოუწიათ და ამას კანონმდებლობაც ვერ უშველის და ეს რაღაც ეკონომიკური ისეთი სიტუაცია. თავარი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ და სასამართლო პრაქტიკას სწორედ უნდა წარიმართოს, პირველი უნდა მოვემზადოთ სასამართლოებში დავებისთვის. და ეს მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ? იმიტომ რომ ეხლა ეს დავები არის შეჩერებული, საერთოდ არ მიმდინარეობს და ერთბაშად მოხდება და ჩვენ გვაქვს პრობლემა, რომ ზედმეტად გადატვირთულია ჩვენი უნარიანობა შეიძლება ნაკლებად. სასამართლოები და ეს აუცილებლად ძალიან დიდ გამოწვევას და სოციალური ძალიან დიდი პრობლემები მოყვება. მეორე რაც აუცილებელი არის ჩემი აზრით, ხშირ შემთხვევაში კარანტინში ადამიანი თუ კი მოთავსებულია მოგზაურობის გამო და მას არაფერი სიმპტომები არ აქვს, შეიძლება მას თავად სურდეს, რომ იმუშაოს და საშუალება უნდა მიეცეს. და მესამე რაც ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე გამოწვევა არის ის, რომ ეს სიტუაცია ბოროტად არ გამოიყენოს ზოგიერთმა დამსაქმებელმა და დისკრიმინაციულად არ გაუშვას ის თანამშრომლები. სასამართლოში ამოწევს უკვე, როდესაც და თუ კი სარჩელები წავა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გამოწვევებს ადეკვატურად უყუროს როგორც სახელმწიფო მისე სასამართლო სისტემა ჩვენ დაველოდოთ და უკვე გარკვეული დროის შემდეგ კიდე მოგვეცემა შესაძლებლობა ვისაუბროთ და შევაფასოთ რამდენად ადეკვატურად მოხდა გამკლავება ამ გამოწვევებს. ძალიან დიდი მადლობა. ეს თემაა. მადლობა დათო, მადლობა ათია სტუმრობისთვის, რომელიც არის განგზობადი ამ თემაზე განახლებული ინფორმაცია შეგვიძლია რომ მივაწოდოთ მაყურებელს პერმანენტულად. დავით კლდიაშვილი, იურისტი, ნატია ხანტაძე, საქართველოს სამართლის ინსტიტუტის
მასწავლებელ დირექტორს მასწავლებლად და საქმიანობის ბოლო ბლოკში. მათთან ერთად გემშვიდობებით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს საქმის კურსის გამოშვებებში ვხვდებით ერთმანეთს ჩვენ დღის განმავლობაში. პროექტი. გადაცემის სპონსორია